მოგესალმებით. ყოველი დღე ისეთი ის არის დილა რა თენდება. ყოველ დღეს არის ახალი, რაღაც ახალი ეს სხეულის გაგვიძება. თუ სტიმულატორები არ ჩართე გამორიცხულია რა, ძლივს აათრევ სხეულს საწოლიდან. ხოლოდ ბავშვები და ახალგაზრდები ვერ გძნობენ ამას, აი თქვათ თინეიჯერის ასაკი, მათ ჩინებელობა უფრო წინ პლანზეა წამოწეული და ნაკლებად არის გონება, აზროვნებას ჩართვა. ნებელობას ემსახურება გონება. რო იჯდება ადამიანი, ეს არის ნიშანი კიდე გადის, რომ გონების პრიმატი ხდება და ეძებს სად ჩაერთოს გონება, აი სად მიაპას გონება, გარდა ფიზიოლოგიისა, ფიზიოლოგიაზე არც უნდა იყოს გონება მიბმული. და სწორედ ამის ძიებაში იყო რა კაცობრიობა მოყოლებული აი ადამიანიდან დღემდე და ზოგი ერთი ზახის მეორენი მეორეს, მაგრამ ბიბლია უფრო სწორ პასუხს გვაძლევს ამაზე. თუ გონებრივი ადამიანი და გონება არ უნდა მოწყვიტოთ მაღალ არსებულ ღვთაებას და ავტონომია არ მივანიჭოთ განმანათლებულების ეპოქაში, ავტონომია მიანიჭეს და ამ გონებამ ღმერთი კი აღიარა, მე-17 საუკუნიდან მოყოლებული მთელი ეს საერთ საუკუნე მაინც და დეისტური ფორმა მიიღო ღმერთის წმენამ. ეს იმას ნიშნავს, რომ გონება ღმერთთან ამორთული იყო და ღმერთი აღიარებული იყო როგორც სამყაროს შემოქმედი და თავისთვის იყო და დასული სამყარო მან შექმნა. ცენტრში ადამიანმა ადამიანური გონებას დააყენა და ამას ხოტბაში ასხეს. გამტყუნდა ეს იდეებიც მეგობრებო, რომ იცოდეთ. ათეიზმი, იგივე თავისებური ფორმის, ლიბერალური ფორმის ათეიზმია. ხო, ღმერთს აღიარებდა მას არიცავ პრინციპებს, ეს რა ვიცი რა, იგივეა, მშობლებს აღიარებდა სახში ბავშვი და არაფერს მშობლებისას არ იზიარებდეს. ლექტორთან დადიოდა და ლექტორის მითებს არაფერს არ ასრულებდა. ექიმთან დადიოდეს პაციენტი და აღიარებდა, რომ შენი მკურნალია და არაფერს მის მითებს არ ასრულებდა. რაღაც ამდაგვარი იყო ამ თეისტებისა. მანამდე კიდე ამ რენესანსის ეპოქამაც თავისებური გაგება შემოიტანა ღმერთთან ურთიერთობის. ბოლომდე მაინც ყველა გაურბოდა იმას, რაც ბიბლიის ძველი და ახალი აღთქმები გვეუბნება. განსაკუთრებით მაცხოვარი უკვე განსხეულებული, რასაც გვეუბნება ის, რომ მთლიანად ადამიანი უნდა დაიბადოს და მთლიანად ჩაბარდეს ღმერთს. ეს სიტყვა ისე მოქმედებს ადამიანზე, რომ თითქოს და იგი კარგავს ავტონომიას, თითო კარგავს თავისუფლებას და ცრუ წარმოდგენები შემოდის იმისა, რომ დეტერმინიზაციას აქვს ადგილი, რომ განსაზღვრული ხარ რაღაცა ერთი დიქტატორი ღმერთისგან და რა თქმა უნდა ბუნებრივი აჯანყება მოდის. უჯანყდები ესე იგი ღმერთს და თითქოს ამით რამეს მიაღწევს ადამიანი. ახლა თანდათან როცა დაშორება დაიწყო ღმერთისა, მერე სხვადასხვა ფორმით აღიარება მისი და დეიზმი იცვლება უკვე პირდაპირ გაგებით ათეიზმით, თუ დეისტები აღიარებდნენ სამყაროში გონიერ არსებას ღმერთს, რომელმაც სამყარო შექმნა და მერე თავისთვის დამოუკიდებელი გახდა და ჩვენ მივატოვა, მე-19 საუკუნიდან უკვე ამან ისეთი გაგრძელება ჰპოვა, რომ მთლიანად აშკარად ღმერთის უარყოფა დაიწყეს და შემუშავდა ახალი მიდგომა სამყაროს მიმართ. ამ ახალ სიტყვა ფრანგულიც მოუძებნეს და მთელი 200 წლიანი ისტორია გაიწელა საერთო სახელწოდებით მონაკვეთიარი 200 წლის ისტორიისა მოდერნიზმი და მოიცვა ყოფიერების ყველა სფერო, არა მარტო ყოფიერებისა, ასევე ფორმებს შეეხო და მოგეხსენებათ ადამიანი ყოფიერების უამრავი ფორმების მატარებელი არის, ყველაფერი აბსოლუტურად. როცა აი ამ ახალ იმაში ეგრეთ წოდებულ მოდერნში აფუძნებ იდეების ერთობლიობას, უკვე ეს იდეოლოგიათ არის ცნობილი და მიემატა მას იზმი, მოდერნიზმი. მოდერნიზმი ეს არის იდეების ერთობლიობა, როგორც იდეოლოგია აღიარება და მოდერნი რაღაც გარკვეული მონაკვეთის დროის აღნიშნული სიტყვა არის. და დაიწყო აი ამაში ცხოვრება დაახლოებით 200 წელი, ესე იგი 1799 წლიდან. ეს ათვლები პირობითია, ისე როგორც ჩვენ ბიბლიაში და სხვა ქრონოლოგიას ვსწავლობთ, რომ გამოვყოთ ერთი მეორისაგან და არ დავიბენათ და რითი ხასიათება. ყველა ეპოქას თავისი მახასიათებელი აქვს, ხო? და რაღაც გარკვეული დომინანტი თვისებები გააჩნია და ასე ხასიათება დღევანდელი 21 საუკუნის არის მე-20 საუკუნის 7-დან დღემდე აი კიბერნეტიკის ეპოქაში ვარ, თქვა ტექნიკური ტერმინით რო გამსაძღვროთ, ხო თქვა მე თუ რაღაც ასე ახალი მოხდა იმას, აი კომპიუტერის ეპოქაში ვარ, ხო ასე გაისმის. ახლა ეს არის უფრო გაბატონებული ტერმინი, ინტერნეტი, კომპიუტერი, აი ეპოქა ეს დაგავადრო და ალბათ ამასაც ასე დაახასიათებენ. მაგრამ ეს არის იმ ყოფიერების რაღაც გამოვლინება, რომელსაც იდეოლოგია აერთიანებს და ერთი სახელწოდება დაერქვა მოდერნი და იქცა იზმად. როცა ეს მთელი ყოფიერების ფორმა მან დაიპყრო. და ამაში ღმერთის ადგილი ამ მონაკვეთში სად არის და სუმთლად თუ არ გააქრეს. თანდათან დეისტებმა განმანათლებლის ეპოქამ საერთოდ ღმერთი კი გამოაცხადა სამყაროს შემოქმედად, როგორც აღნიშნა, მაგრამ გონების პრიმატი აღიარა. მოკლედ
ადამიანურ გონებაზე დამოკიდებული ღმერთი, კაი ვარიანტში. მაგრამ ვოლტერი და ასე შემდეგ ეს განმანათლებლები დაუძინებელი იყვნენ ღმერთის პიროვნულობის დასაბუთება აღიარებისა და მათთვის ბიბლია იყო რაღაცა ზღაპრებით გაჯერებული წიგნი. მე ვაღარ გავიგე მაშინ აბსტრაქტულ ღმერთს რა დანიშნულება აქვს და რით დამამშვიდებთ ახლა რომ რომელი დეისტი დამამშვიდებს იმაში რომ ღმერთმა სამყარო შექმნა და წავიდა. პირიქით უფრო ავჯანყდები. როგორ შემქმნიდა მიმატოვე ეგ იგივეა ბავშვი გააჩინოს დედამ და სამშობლო სახლი იმაში დატოვოს. გავადრო და იშვილი მე ეძებს და თავს აძრობს, ხო იცით ეგრე, ხო? გადაგდებული და მიტოვებულება არავის არ მოწონს და აჯანყებულია თავისი. ასე რომ მე ვერ გავიზიარებ იმას, რომ დეისტების შეხედულება ამ ხრივ სწორი იყოს და ამოუდგნენ ფილოსოფოსები, ფსიქოლოგები და თითქოს ეს რაღაცა ბედნიერება მიაგნეს. რა გაგრძელება პოვა ამან და ვნახოთ, აბა ეს სადამდე მივიდა, რომ დაიწყეს ამ თითქოს და ესეთი კულტი შეიქმნა, რომ ადამიანს ყველაფრის მიღწევა შეუძლია. შეუძლია სამყარო, რომელიც ღმერთმა შექმნა, ამის გარეშე გადაწყვიტავს პრობლემებს და არ ჩაერიოს იქა და დაგვანებოს თავი. ამიტომ დეისტების გარკვეული ამბოხებაც გასაგები არის მოსაზრებით, რომ ღმერთი თუ ერევა, მაცალე რა, მე შეიძლება ხელი შემიშალოს. ამიტომ ადამიანური გონება ისე არის გაღმერთებული, ღმერთის სადგმელი დაიკავა, იქამდე კი ვერ მივიდნენ, რომ სამყარო ადამიანის შექმნილი არ არის. ეს კი აღიარეს, რომ სამყარო ღმერთის შექმნილი, მაგრამ ღმერთი აღარ ერევა ჩვენში. წარმოგიდგენთ, მაშინ ეს ისეთ გაგრძელებას პოვებს, რომ მე აუჯანყდები მას და აჯანყებაც დაიწყო. დაიწყო აჯანყება მე-19 საუკუნის 40-იანი წლებიდან, როცა იწერება ნაშრომები, შემოდიან და მკაცრად კიდებენ ხელს კრიტიკას ღმერთის არსებობის შესახებ და იწერება უკვე ისეთი წიგნები, როგორც ფოიერბახის არის და ამას მე მარქსი მოყვება და მე პოლიტიკური ის არის ამისი გავრცელება ათეიზმისა. და მთლიანად აქ გაბატონდა ესე, რა თქმა უნდა, ლიბერალი თეოლოგები ართმობენ პოზიციას, მაგრამ ღმერთი დატოვეს როგორც რაღაცა ესეთი ადამიანის რაღაცა კულტურა და წარმოდგენები. აი, იქიდან მოყოლებული დღემდე ამას ვადევნებ თვალყურს და სად არიან ჭეშმარიტი მიმობნეული ქრისტიანები, ეს მარტო ღმერთმა უწყის. ან ორომტრიაში იყო მორწმუნე ნიშნავს, არ მოყვე გავლენაში, განმანათლების გავლენაში, მოდერნიზმში და მერე მოდერნიზმი იცვლება პოსტმოდერნიზმით. თვითონ ტერმინი შემოიღო, ესეთი პიროვნება იყო ინგლისელი ისტორიკოსი, ძალიან ძლიერი, კაი პიროვნება, ისტორიის ფილოსოფოსი იყო, იგი და აი წიგნების ავტორი არის არნოლდ ტოინბი. ეს ინგლისელი იყო, ბრიტანელი. სერათაც მოიხსენება, სერ არნოლდ ტოინბი, რომელსაც აქვს 21 ცივილიზაცია განიხილა. და რა განაპირობებდა ცივილიზაციის დაცემას და დაღუპას, როგორ ნადგურდებოდან. იქ კარგად არის აღწერილი მის ამთავარ ნაშრომში. ამან შემოიღო ტერმინი, ეს 1975 წელს გარდაიცვალა, საკმაოდ ხანდაზმული კაცი იყო. მან დიდი კვალი დატოვა აი ამ აზროვნების ისტორიის ფილოსოფიაში და 1940 წელს პირველად იხმარა ამან ეს ტერმინი. პოსტმოდერნიზმი, რომელიც დღეს იდეოლოგიად იქცა და პოსტმოდერნიზმად მეაქცენტუე გადაიქცა. გარკვეულ მონაკვეთის აღნიშნული ტერმინი იქცა უკვე მთელი იდეოლოგიის ერთობლიობის ამსახველ ტერმინად და ამიტომ იზმი. ყოვლის მოწმე. ჩვენ ამ ხანაში ვცხოვრობთ. აი კულტუროლოგიის სფეროში ჩახედულ ადამიანისთვის რომ გაუნათლებელი ადამიანს შეიძლება მოიჩვენოს რაღაც ესეთი მუსიკალურად ჩვენი საუბარი, მაგრამ ვინც ოდნავ ჩახედულია, ეპოქების დახასიათება აღწერა ისევე აუცილებელი, როგორც ადამიანის დახასიათება, ხო? ჩვენ წერთ ადამიანებზე რეკომენდაციას, დახასიათებას და ცხოვრობთ ჩვენ ახლა ეპოქაში და რითი ხასიათდება ეს ეპოქა, რა არის წამყვანი? აი მოდერნმა 200 წლის შემდეგ ადგილი დაუთმო პოსტმოდერნიზმს. თუ მოდერნიზმში მთელ 200 წლიან მანძილზე ასე თუ ისე აბსოლუტური ჭეშმარიტებას ადგილი ჰქონდა და აღიარებდნენ აბსოლუტური ჭეშმარიტება არის, პოსტმოდერნიზმში აბსოლუტური ჭეშმარიტება მოირყა. აბსოლუტური ჭეშმარიტება არ არსებობს და ეთიკაც და ყველაფერი დაადგა ამ გზას. და დღეს აქ ვართ, აი რელატივიზმი, ეხსნება გზა რელატივიზმ, შემოდის პრაგმატიზმი, უტილიტარიზმი ეთიკაში, ბიჰევიორიზმი ფსიქოლოგიაში. დასავლეთში ვინც ცხოვრობს და ოდნავ ინტელექტუალურ წრეებში მოსეირნობს, იმისთვის ეს გასაგებია. და ჯოგისთვის არაფერი არ არის გასაგები, მარკეტში იყიდოს საჭმელი, წავიდეს ჭამოს, გაძღეს, მარიხუანა მოწიოს, მერე სექსით დაკმაყოფილდეს, დილით წავიდეს კონცლაგერში ქარხანაში, იმუშაოს, ქარხანას სიმბოლურად სამუშაო ადგილს ვეწარხი მე ყოველ ნებისმიერს. ჯოგის ინტერესები ცხოველის ინტერესებს ემთხვევა. და სირცხვილია, როცა ადამიანად წოდებული ჯოგის კატეგორიაში გადის. ესე იგი, ცხოველის კატეგორიაში. ღმერთმა ადამიანის შექმნა არა ცხოველად, არამედ ადამიანად, მაგრამ როცა გაბატონდება ქვეყანაში ვიტალური, აბსოლუტურად ყველაფერი ფიზიოვიტალური ფენომენები, რა თქმა უნდა ცხოველად იქცევა. დღევანდელი სამყაროს უდიდესი უმრავლესობა ამ გზას დაადგა. ჩვენ დიდ ზოოპარკში ვცხოვრობთ და აქ გაისმის ხმა
აი ესეთი უკანასკნელი მოხიკანებისა, რომ ხალხო ვიღუპებით. აი სწორედ ამ დაუპვის სიგნალი ამცნო ჯერ კიდე 2000 წლის უკან ღმერთმა იოანეს პატმოსის კუნძულზე. სწორედ აი ამას ვსწავლობთ ჩვენ და დღევანდელი ჩვენი თავყრილობა თუ შეკრება დავარქვათ ამას ტექნიკური საშუალების მეშვეობით ეძღვნება სწორედ და კიდევ ერთხელ დაგვაფიქროს მე-11 თავებზე ვართ დღეს, ხომ? ესე იგი, როგორი სურათები დაანახა და რა განაპირობებს ამას. აი, როცა ჩვენ ამ წიგნთან ვართ ეს ესხატოლოგიის განეკუთვნება, ესეთი ჟანრი ესხატოლოგია, რომელიც სწავლობს სამყაროს დასასრულს აღწერს ეს წიგნი და მანამდე ფილოსოფოსებიც ამას აღწერდნენ. ისტორიის ფილოსოფოსების მოვალეობა არის, რომელიც განხილავენ მსოფლიოს ისტორიას მხოლოდ ფილოსოფიური ტერმინებით ხელმძღვანელობენ. მათი თემაც და საგანიც არის რა არის სამყარო, აი ეს რა განაპირობებს ისტორიის, ცივილიზაციებს აღმაფრენას და თქვათ დაცემას. და ფაქტიური გაგებით ამასაც მხოლოდ ისტორიული ფილოსოფიური თვალსაზრისით ესხატოლოგია ქვია. შპენგლერი და ტოინიბი და ასე შემდეგ. ცალკე დარგი არის ისტორიის ფილოსოფია. ფილოსოფიის ისტორია კი არა, ისტორიის ფილოსოფია. და სწორედ აი ეს ისტორიის ფილოსოფოსი არნოლდ ტოინბი იკვლევს რამ ცივილიზაციებს ისეთი პროფეტულ იმებს გვთავაზობს, თუმცა ახლა ბიბლიაში ვერ გამაკვირებს, უბრალოდ ის ცნებებით ოპერირებს და ბიბლიაში აპოკალიფსს როცა მივატეკით ჩვენ, აქ არის აბსოლუტურად სიმბოლო მეტაფორებით აღწერილობა იმ რეალობისა, რომელიც შორეულ მომავალში უნდა მოხდეს. შორეულ არ ვიცით დღე და რიცხვი და იმიტომ. შეიძლება ამ წუთშიც მოხდეს. აი ეს იმდენად გასაოცარია, გაოცდებით. ესე იგი, უადვილდება ადამიანს აპოკალიფსის გაგება, განათება თუ კარგად გრძნობს რეალობას. ამავე დროს არის მორწმუნე. მორწმუნება არ ნიშნავს იყო ცარიელი თავის მორწმუნე. თავცარიელი მორწმუნეების რწმენა საფილი აზრი არ აქვს, იმიტომ მოვა და სხვა შეგიფსობს ამ ცარიელ თავს და ეს სხვა ვიცით ვინ არის სატანა არის, ხო? ამიტომ რწმენა სიბნელეში არ უნდა დავტოვოთ. ქრისტიანობა არის ნათელი რწმენა, სინათლის რწმენა, რეალობის რწმენა და არა სიბნელის გაუგებრობის და დიქტატორებთან ურთიერთობის შედეგად მიღებული რწმენა. დიქტატორები ადგილობრივი გავსებული ტაძრების გამგებლები რო არიან და მე ამას დავარქმევდი უფრო ოფისის მენეჯერები. რელიგიური ოფისის მენეჯერები, რომლებსაც რელიგიური საქმე მოხდელი, ეგრეთ წოდებული გამწმენდელი. რა თქმა უნდა, გამწმენდელი ხარ წმინდა ყველანაირი შემოსავლისაგან, ფულისაგან, ყველაფრისაგან, ფიზიკური გაგებითა და მდულები გამწმენდელი, გამტყავებლები, უფრო შევავსოთ ასე, გამწმენდელი, გამტყავებლები არიან. წმინდა ყველაფერი იმისგან, რაც მართლაც ღვთაებრივია და სიქასაც გვაძრობენ. რომ გავერკვეთ ამ სინამდვილეში, ლაპარაკია ჩვენ სინამდვილეში, როგორც დასავლეთში, აღმოსავლეთ ჩრდილოეთში და ასე შემდეგ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს წიგნი, რომელიც ღმერთმა გვიბოძა და ეს ღმერთის დაწერილია. ეს არის ღმერთის მითითებით ჩაწერილი, დაწერილი ჩვენამდე მოსული წიგნი და ხაზგასმული ერთ ადგილზე, რომ ეს მთელი წერილი ღვთივსულიერია. ღვთივსულიერი ესე იგი, ღვთის სულით არის გაჯერებული. ღმერთის სულია. ღვთივსულიერი ნიშნავს არაფერი ადამიანური მანდ არ არის. გამოყენებული ადამიანი. თუ რამე ადამიანზეა ლაპარაკი, ადამიანური ისია წარმოდგენილი, როგორი დამოკიდებულება აქვს ღმერთთან. ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში. თუ მას ღმერთი სწამს, ღმერთთან დაახლოებული და მის კეთილდღეობას თვალყურს ვადევნებთ. მის მომავალს და მის აწმყოსაც. და თუ დაშორებულია, რა დღეში ეს დაშორებული ადამიანი, ესეც არის ჩაწერილი აღწერილი ამ წიგნში. მაგრამ განყენებული ამ ადამიანებისგან კარგად ჩანს თავად წმინდა ღმერთი, როგორი კეთილია, აბსოლუტური ცოდნის მატარებელია, ყველგან არსებულია და სამართლიანია. აი ეს თვისებებიც მემობნეულია ბიბლიაში და რა თქმა უნდა დაყრდნობა აი ამ სამყაროს შემოქმედზე უნდა იყოს უშუალო და პირდაპირ და არა ისე ვაღიაროთ ის და ჩვენი ტაშფანდურით ვიცხოვროთ. ღმერთს თუ აღიარებ და შენი ტაშფანდურით აღჩენებ ქვეყანას, არაფერი არ გამოვა. ღმერთს თუ აღიარებ, ღმერთთან ურთიერთობაში უნდა გააკეთო, რასაც აკეთებ, სახლის მშენებლობა იქნება თუ ომის დაწყება. თუ ომს იწყებ მაგის გარეშე, ვეღარ გამოვიდა რანაირი მორწმუნე ხარ. ბიბლიაში ჩვენ ვიცით ომის დაწყებას წინასწროდა ღვთისნიერი ადამიანების ლოცვა, ესე იგი ურთიერთობა ღმერთთან და დაკითხვა, რა გავაკეთო, წავაგებ, მოვიგებ, დავიწყო ომი, არ დავიწყო, ჩვენ ძველ აღთქმაში ეს ესე თუ ისე გავიარეთ და კიდე დაუბრუნდებით მაგ თემას. ამიტომ იყო მორწმუნე ნიშნავს რწმენა სადა გვაქვს ჩვენ ჩართული და რა მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ ირგვლივ მიმოვიხედავთ ჩვენ და უკვე იშვიათობას წარმოადგენს პიროვნება, რომელიც ამ წიგნით სარგებლობს და ამ წიგნის გარკვეულ პროპაგანდა არ მინდა სიტყვებით ხუმარობთ. მას ეწევა გავრცელებას. და ამის მაგალითებს ჩვენ ვადევნებთ, ვინც ბიბლიაზე დაყრდნობით საუბრობს ან წერს, იმას თავდასხმა არ აცდება.
აი გიორგი ლაცაბიძეც ეს ახალგაზრდა კაცი, რომელიც ამ წიგნით არის დაინტერესებული და არანაირი დენომინაციის წევრი არ არის, არავის გავლენას არ განიცდის, გარდა ბიბლიურისა. იმავე წუთში კითხვები ასეთია, რომელ ეკლესიაში დადიხარ? რა კითხვა ეს მე ვერ გავიგე ამ ქართველის ტვინში ჩამახედა რა. რას ქვია რომელი ეკლესია? ეკლესია ერთია. ჯგორო ეკლესიები არ არსებობს. არის ეკლესია ერთი და ეს არის იესო ქრისტეს სხეული. იესო ქრისტე არის ამ ეკლესიის თავი. ეკლესიის დამაარსებელიც იესო ქრისტეა. და მისი მიმცემი ყველანაირი აი ჭეშმარიტების ამ ეკლესიაში და ჩაწერილი და აღწერილი არის ეს ყველაფერი ბიბლიაში. საიდან წამოვიდა ყველაფერი, როგორ შეიქმნა სამყარო, რა მდგომარეობაში ვართ და რა მდგომარეობაში ვიქნებით. ვინც ამას აღიარებს, ის არის ჭეშმარიტად ეკლესიის წევრი. იყო ეკლესიის წევრი ნიშნავს ქრისტეს აღიარებდეს შენ უფლად და მაშინ მისი მითითებით უნდა იყო და რასაც გვეუბნება რომ მამა არ აკყავს არავინ, არავის არ უთხრათო, ამას არ ასრულებს ქართველი. მამაოებით გაივსო, უბან-უბან ჩამოაბრიგეს წვერიანი გაფანჩრული მამები. ხო და მღვდლები და მოძღვრები. არც მამა, არც მოძღვარი არავის არ უწოდოთ. მადმა და მოძღვარი ერთი ყავთ. ეს არის იესო ქრისტე, არავინ არ ასრულებს რა. მერე არ აქნა კერპი არაფრისაგან. დარღვეულია ესეც კაცო, პირველი მცნება, მეორე მცნება საქართველოში კი არა, მსოფლიოში აღარ არის. ხო, კათოლიკებმა საერთოდ ამოიღეს მეორე მცნება, საერთოდ ამოიღეს. და ადრეც ვილაპარაკეთ და დამატებითი სხვა ის მე-10 მცნება 2 დაგაყვეს და ციფრი 10 ისევ დატოვეს, მაგრამ მეორე მცნება არ არის. ფაქტურად შინაარსით არც საქართველოში მუშაობს მეორე მცნება. პირველი პოზიციაზე ლაპარაკი ზედმეტია. პირველი მცნების ადგილზე არის სულხარამე საქართველოში და გადახედეთ როგორი წარმართული ფორმით რწმენა არის და დამატებით ჩვენ ქრისტიანი მართლმადიდებლები ვართ. და მათ მიერ დაარსებული ყველანაირი დღეები გააწმინდავეს. ყველანაირი დღეები ერთმანეთს ულოცავენ ნინობას, ქეთინობას, ჟუჟუნობას, ფოთოლობას, უშანგობას, გიორგობას, ვახტანგობას. ვერ გაიგებთ რა ხდება რა, ეკლესია ხარობს. მოდის და მოდის შემოსავალი. აი სანთლები შეიარაღება, აი იყიდე, გაყიდე, აბა იყიდე და აბა ნათლობა ხოს რა ვიცი, მოკლედ. წყალიც აღარ არის უკვე საკმარის საქართველოში, მთელი საქართველოს ჭუმპალობს ამ ეგრეთ წოდებული მონათლარო დაარქვეს. აი ეს არის ყველაფერი პოსტმოდერნიზმის ეპოქის ნიშან-თვისება რელიგიაში. რომ კარგად გავერკვეთ ამაში, ჩვენ გვჭირდება უფრო გულისყურით მიუდგეთ საკითხს და ჩვენ არ ვიყოთ მონაწილე ამ რელიგიური ცირკ-ჯამბაზობისა. ამისთვის საჭიროა ამ წიგნთან უფრო ინტიმური ურთიერთობა, ინტელექტუალური ინტიმი იგულისხმება, არ დაგვრჩინოს ვიღაცებმა არიან ჩასაფრებული ქვის-როლია ხალხს რადალებს, ინტელექტუალური ინტიმურობით განმარტოებით ამ წიგნთან ურთიერთობით და მასთან მყოფი ადამიანების გააზრებული, ვისაც აქვს მართებს მოსმენა მაგ პიროვნებისა. საბედნიეროდ ჯერ კიდე არის ასეთი ხალხი, მართალია დიდი პროპაგანდა აგიტაცია ამ ხალხს არ აქვს, როგორც დასავლეთში ისე ყველგან, მაგრამ არის. მოვადრო რა არ იქნება და ამას გამოიკიდებიან. მოვადრო როცა საერთოდ დედამიწაზე ეკლესია აღარ იქნება. ეკლესია გითხარი ტაძრები არ არის, განვასხვაოთ ტაძრები და ეკლესია. ძველ აღთქმაში ტაძარი იყო, ახალი აღთქმა ტაძარი იცვლება ეკლესიით. ტაძარი კიდე მოგეხსენებათ, ისეთი ღმერთის მითითებით იყო ეს პროექტი აშენებული და მან ფუნქცია შეაჩერა მას მერე, როდესაც ტაძარმა სხვა შინაარსი შეიძინა და ღმერთის დიდება როგორც დამსწრე არსება, მნიშვნელობა დაკარგა იქ და ეს შეხინა ეგრეთ წოდებული, მისი გამოვლენა, მისი დიდება დატოვებული იქნა ტაძრიდან ჯერ კიდე ეზეკიეს დროს. ეს არის მე-5-6 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით. მას მერე ტაძარში ღმერთი აღარ არის. ძველი აღთქმის ტაძარი გულისხმობდა და ამან თავისი გაგრძელება პოვა. 560 წლის მერე, არ 650 წელი დაახლოებით, ესე იგი ათვლარი 586 წელი ძველი წელთაღრიცხვი და ახალი წელთაღრიცხვი 70 წელი. აი ამდენი, აი შუალედი იარსება მეორედ აგებულმა ტაძარმა, რომელიც პირველი სოლომონის სახელს რო უკავშირდება 967 წელს აგებული, ბაბილონმა რომ მიწასთან გაასწორა, გაძარცვა 586 წელს. 70 წლის მერე ისე მოდის იქიდან ხალხი და მის აჩრდილს აშენებენ. ტაძარს დანიშნულება ჰქონდა ძველ აღთქმაში, დანიშნულება ჰქონდა ვიდრე ქრისტემდე, იმიტომ რომ ტაძარი ეს არის მატერიალური სიმბოლო იესო ქრისტეს სხეულისა. თუ დააკვირდებით ზემოდან რაღაცა ადამიანის ფორმა აქვს მას, ესეთი ჯვარადებული ფორმა, ხო, ესეთი წაგრძელებული განსაკუთრებით უკვე დარღვევა რო იქნა ქრისტეს პრინციპებისა და ახლებური გააზრებით პოსტმოდერნისტულ და მოდერნის ეპოქაში, ეს 200 წლიანი ეპოქა არის, ეკლესია ნაგებობებს რო აშენებდნენ ტაძრებს, მას ჯვრის ფორმას აძლევენ და ჯვრის ფორმა ადამიანის ფორმიდან არის აღებული. ხო, ხელები გაშალეთ, დადექი. ესე იგი, ეს რაღაცაზე მიგვანიშნებს,
თავდაპირველად ცოტა სხვა კონსტრუქცია ჰქონდა ღმერთის მიერ მითითებულ ტაძარს, გახსოვთ ალბათ, ხომ? ეს არის სწორედ სიმბოლო იესო ქრისტესი. და როცა იესო ქრისტე მოვიდა, ტაძარმა ეგ მნიშვნელობა დაკარგა. ტაძარს აღარ აქვს მნიშვნელობა და ტაძარი გარდაიქმნა ეკლესიად. ეკლესია კი ცოცხალი ადამიანთა ერთობლიობა მთელ მსოფლიოში. წმინდა ტაძრის მნიშვნელობა უკვე შეიცვალა ისეთი ნაგებობა შენობებით, გადახურული ნაგებობა შენობებით, რომელიც ცოტა განსხვავებულია ყოფითი შენობისაგან, რათა შეიკრიბოს ადამიანები და ღმერთის სიტყვა მოისმინონ და განადიდონ. აი ამ გზას ვინც დაადგა და გარკვეული გაგებით დაუპირისპირდნენ პროტესტანტები ამ ოფიციალურ ეკლესიას კათოლიციზმს, ისინი თავიანთ მრევლს, ადგილობრივ მრევლს იმ შენობაში შეკრებავენ, თუ აქვთ საკუთარი ძალები და აშენებენ, თუ არა და იქირავებენ. მნიშვნელობა არ აქვს სად შეიკრიბებ. ისევე როგორც ახლა ჩვენ ვიკრიბებთ და მნიშვნელობა არ აქვს. ტაძარი არ არის, ეკლესია არის. და ვიყენებთ იმ საშუალებას, რომელსაც ტექნიკური საშუალება, ინტერნეტი და სკაიპი ქვია. აი, ეკლესია არის ეს. ახლა ემას ვერ დავიყვანთ ჩვენ ეგრეთ წოდებული ბიზნესმენ რელიგიის წარმომადგენლების თავში, ისინი თავის ინტერესებს იცავენ და გასაგებია ჩვენ თავისუფალი ხალხი ამ საკითხში, მათ დაუძინებელი მტერი ვართ, იმიტომ რომ ეს რო გავავრცელოთ, ახლა გარკვეული აი წარმოგიდგენთ რამხელა არმია, რელიგიური ბიუროკრატიული არმია, ამით რომ კეთილდღეობაში არის, დაკარგავს ამ ადგილს. გაუქმება, სამუშაოს დაკარგავს. როგორც საბჭოთა კავშირის კოლაფსის შედეგად ბევრმა სამსახურები დაკარგა, საკვლევ ინსტიტუტები. რას წარმოიდგენენ თუ ამას ეკრემოდა ადგილი, თუ კბილები დაიცავდნენ იმას. მათ ეგონათ უკეთესი ეკრემოდა. დარჩა უმუშევარი ფაბრიკა, ქარხანა და გამოიყარა ხალხი. ამას ინსტინქტურად ყველა გრძნობს. რა, მღვდლები ვერ იგრძნობენ მაგაზე, მაგათ მართლა იცაწუხებთ ჩვენ ქრისტიანი ვართ თუ არა ვართ? მათ თავისი ტყავი აწუხებს როგორც კათოლიკებს, ისე პროტესტანტებს, ისე აი ამას, რომლებიც საბჭოში გაერთიანებული ხალხი არის და ტიტულებზე არიან და არიან იქ ბართოლომე, იქ კირილე, აგაჟი, ჟიოლანტ ბიჭი, იქით პაპი და არიან ეს ვიგინდარა ხალხი, ჯერჯერობით დაჩუტული არიან და ელოდებიან, როდის დაეწყება მათი აი ესეთი შეტევა იმ ხალხზე, ვინც თქვათ ცოცხალ ღმერთს აღიარებს. მაგრამ ნუ რას უკაცრავად, ვერ მოესწრებიან ესენი, ეკლესია ატაცებული იქნება. მაგრამ იქ დარჩენილი ადამიანები, ვინც უკვე დაიწყებენ ამის მიღებას, აი მათ ტყავი გაძვრებათ. ამას გადმოგცემს აპოკალიფსი და აი ეს იოანეს, როცა დაანახა ღმერთმა, ეს ჩვენთვის დაანახა და ჩაგვაწერინა და დიდი ნუგეშიც დააყოლა ამას. ქრისტიანი იყო, ეს დიდი იმედი და რწმენა გაგდა, ნუგეში საცემი წიგნია და არანაირი შის არ იწვევს ჩემში აპოკალიფსის კითხვა. არანაირს. აქ სამართლიანობა ზეიმობს და მიხარია. ბოლოს და ბოლოს დავიტანჯი ჩამ უსამართლო დედამიწაზე ცხოვრებით და ამ გამოთაყვანებული თეორიების და ხან მარქსიზმი ვრცელდება, ხან ფაშიზმი და ხან რაღაცა კომუნიზმი და ხალხს ათაყვანებენ. რა ვიცი, იქნება თაობა, რომელიც იტყვის, რომ მე ცხოვრობდი ბედნიერ ეპოქაში. არა მგონია. არაფერი მატერიალური ბედნიერებაზე ხომ არ არის ხალხმა ლაპარაკი, ხო? რა არის ხა დღევანდელი პლანეტაზე იტყვის, ვინმე ეს ბედნიერების პლანეტაზე ვცხოვრობთ ჩვენ, აი გაუთავებელი პრობლემების წინაშეა მსოფლიო, მთელი მოსახლეობა, გადარბენები, გადმონები, ქვეყნიდან ქვეყანას ტოვებენ, გაცხრუებული, გამტყუნებული იმედები, ვინც გატოვებს ქვეყანას მეორე ქვეყანაში ის წამოეწევა, რაც დატოვა. და ასე გაუბედურებულები ბოლოს ამთავრებენ სიცოცხლეზე, ისიც არიციან სადმედიან. ასე რომ არავინ არ ათქვას, რომ დღეს პლანეტა არის ბედნიერი პლანეტა. არა, ეს ნაწინასწარმეტყველებია, ეს იგივე პლანეტა, როგორ იცვლის სახეს და მეოთხე ეკოსისტემის დროს, 1000 წლიანი მეფობის დროს იესო ქრისტე, როცა დაიწყებს მართვას იმ ქრისტიანების მეშვეობით, კანდიდებული სხეულით რო თანახლდება მას, მთელი დედამიწაზე მაშინ იქნება 64. და დაამტკიცებს ყველასთვის, რომ აი რასაც თქვენ აშენებდით, ჩემს გარეშე არ შეგიძლიათ. იგი გარდაქმნის ყველაფერს, მთლიანად დღევანდელი უდაბნოები პალესტინაში, ეგვიპტეში, მთელ რიმებში, სულ წალყოდათ იქცევა, ასეთი წინასწარმეტყველება არის ჯერ-ჯერ ძველ აღთქმაში. გაუცნაურია რა, ღმერთს ყველაფერი შეუძლია, ერთი სიტყვა და სულ ყველაფერი უკვე აღორძინდება. ერთი სიტყვა, იმიტომ რომ არაფრისგან შექმნა მან სამყარო. იყო მორწმუნე ამის თუ არ გჯერა, რადგან ახლა დეისტური რწმენა და რადგან პანენთეისტური და ისე უბრალოდ იყო თეოლოგი. ვიღაცები როიდან დაირქვეს თეოლოგი, პაგონები და თავიც არიელი აქვს. რა თეოლოგი ხარ და რა ღმერთზე მოძღვრებას ადამიანი როგორ დამიწეს. ღმერთმა დაგვიდო და მოგვითხრობს ღმერთის შესახებ და აქ უკვე თეოლოგიის ინსტიტუტის არსებობა მკრეხელობად მიმაჩნიეთ. გაიხსენეთ, რამდენი მუქთამჭამელი შეიქმნა მას მერე, რაც იესო ქრისტემ მოკრძალებული ცხოვრებით იცხოვრა დედამიწაზე. არც თეოლოგი ყოფილა, არც ისინი უწერია წიგნები. არც ფულს იღებდა ამ სიტყვის გავრცელებაში, არც ხალხის მკურნალობისგან ფულს იღებდა და დარსაც აცოცხლებდა და წყალსაც არ ალევინებდნენ. პრომეტის ტრაგედია ის იყო, რომ ეს ხალხი ეტაკა და ჯვარზე გააკვრა. ვერ გავიგერ ისთვის.
ამდენი კარგი საქმე გააკეთოს ადამიანებმა და თუ ღმერთი ვერ დაინახე, ადამიანი ვინც ვერ დაინახე ამ ქრისტეში და არ შეგეცოდა რომ რა დახმარება გაგიწია და რამდენი იყო იქ ხალხში პიროვნებები რომლებიც განკურნა და ისინი ზბღაოდნენ ჯვარსაც ვეგე და ბარაბა გვინდა ეს არ გვინდაო. განთავისუფლების ერთი შანსი ჰქონდა იესო ქრისტეს და ხალხი ვღაოდა არა ბარაბაო, აჩაღი ავაზაკი ბარაბა ირჩია ხალხმა ღმერთს იესო ქრისტეს. არაფერი არ შეცვლილა. იგივე მდგომარეობა საქართველოს სივრცეში ყაჩაღები ირჩია ქართველმა ერმა რწმენის საფუძვლად ვიდრე იესო ქრისტე. ეს დანამატი არის მანდ როგორც დეისტებს ჰქონდათ ღმერთი ესე და ჩვენ მაცალე ღმერთო შენ კი ხარ მაგრამ მე მაცალე ეს თუ გამაჩინე. ახალება გვეუბნება რომ ადამიანის შექმნილი ისეა რომ უნდა აღდგეს ღმერთზე დამოკიდებულება და ახალი შემოიტანა მაცხოვარმა სული წმინდა თითეული მორწმუნის გვამში მუშაობს ისე რომ ნაყოფით თუ გაიგებ და დაბადების ახალი ისინი შემოგვიტანა არა ბიოლოგიური, არამედ თეოლოგიური დაბადება, სული წმინდით დაბადება. აი ეს არის ახალი აღთქმა. და ეკლესიას რა მნიშვნელობა აქვს? უკვე ეკლესია შენი სხეულია. შენი სხეული ეს ტაძარი, რომელიც უნდა ისევე დაინგრეს, როგორც დაინგრა მატერიალური ტაძრები. შენი სხეულიც დაინგრევა და ახალი შემოვა. ისევე როგორც ის ძველი რო დაინგრა, დაიწყება აშენება, უკვე არის ეგ თეორია. და იერუსალიმი დღეს ნახეთ რა გათელილია წარმართების ხელში. ლუკა მახარებელთან ბოლოში გახსოვს 21 თავში იცით რომ ქრისტე რას წინას წარმატყოლებს რომ გათელავენ წარმართობის ხანა ესე იგი წარმართები გათელავენ აი ამ ტაძრის იმ ადგილებს დღეს მართლაც ესე იერუსალიმში ბღავილი არის მოლასიც ყველასიც და ეს ეკუმენისტური მოძრაობა არის ყველა წმინდა ქალაქად გამოხს ყველა რელიგიის წარმომადგენელი ჩემულებს ეს ქალაქი ჩემიაო ამ დროს თავის დროს ეს ებუსეველებს გამოსტაცა დავითმა და მე-11 საუკუნეში დავითის ქალაქად იქცა ესა როგორც მსოფლიო რელიგიური ცენტრი და ასევე პოლიტიკური ცენტრი იერუსალიმი და წმინდად ამიტომ გამოცხადა რამე თუ ღმერთი ესწრებოდა მაგას მაგიტომ არის წმინდა სადაც ღმერთი ისწრებს ის არის წმინდა ადგილი და ახლა ყველა ადამიანი წმინდა იმიტომ არის წმინდა არ მარტო შიოლაშვილი თუ იწამე იესო ქრისტემ ცოდვა გამოისყიდა შენი და შენს სხეულში რომ სული წმინდა შემოდის წმინდა ადამიანი არა ხარ და რატომ არის ადამიანი წმინდა მიქელა წმინდა ესა და ოფიციალურად მიმნიჭებელი წმინდანობისა გარდაცვლილ ადამიანებზე რო განაგებს ეს საპატრიარქო. აი ეს ყველაფერი არის სატანური. ამიტომ ესენი ამზადებენ სატანას, ხვდებიან ესენი ანტიქრისტეს, რომელიც ქრისტეს წინ უსწრებს, ტაძარი აშენდება, ამაგისი პროექტი ეგ დაჯდება, ჯერ და დაიწყებს აი 7 წლიან მართლობას, რომელიც დამთავრდება კრახით და იმ 7 წლიანი მართლობის პერიოდი არის აღწერილი ამ 22 თავიან წიგში და დიდი ადგილი გამოყოფილი აქვს სწორედ აი ამ პროფეტულ წინასწარმეტყველურ მოვლენებს რომელიც უნდა მოხდეს დედამიწაზე. 13 თავი გვასწავლის ამას. დაწყებული მე-6 თავიდან. მე-4-დან უკვე საშუქდება მოქმედება. ხო მე-4 თავი ვისწავლეთ. ჩვენ უახლოვდებით და მივედით მე-11 თავთან, რომელი თავიც არის ჩანართი. გადახვევას აქვს აქ ადგილი, როგორც მე-8 თავი გახსოვთ, მე-7 თავი, მე-6 ბეჭდის ახევის მე-7-მდე ესეთი შვალეთში არის ჩანართი. და ეს 154,000 იმაზე ვილაპარაკეთ. აი იგივე ახლა მე-11 თავის 14 მუხლი ჩათვლით არის ჩანართი და მე უკვე მე-7 საყვირი დააყვირებს. აი ეს ჩანართი, აი ეს გადახვევა რა ხილვებით ხასიათება, ამას გავეცნობით ახლა და მოვისმინოთ მე-11 თავები და შევუდგეთ ამის დაახილოს მეგობრება. თავი მე-10. ვიხილე სხვა ანგელოზი ძლიერი, ციდან ჩამომავალი, ღრუბლით შემოსილი თავზე ცისარტყელით. მისი სახე იყო როგორც მზე და მისი ფეხები როგორც ცეცხლის სვეტები. ხელთ ჰქონდა გადაშლილი მომცრო წიგნი. მარჯვენა ფეხი ზღვას დააბიჯა, ხოლო მარცხენა მიწას და დაიძახა დიდი ხმით, როგორც ლომი ღრიალებს. და როდესაც დაიძახა, თავთავისი ხმით ალაპარაკდა 7 ქუხილი. როცა 7 ქუხილი ლაპარაკობდა თავთავისი ხმით, ჩაწერა დავაპირე და ჩამომესმა ხმა ციდან, რომელმაც მითხრა: "დაბეჭდე, რასაც ლაპარაკობდა 7 ქუხილი და ნუ დაწერ ამას." ანგელოზმა კი, რომელიც ვიხილე ზღვასა და მიწაზე მდგომი, ცისაკენ აღაფრო თავისი მარჯვენა ხელი და დაიფიცა უკუნითი უკუნისამდე ცოცხალი, რომელმაც შექმნა ცა და რაც მასშია, მიწა და რაც მასშია, ზღვა და რაც მასშია, რომ აღარ იქნება დრო. ანგელოზის ხმის დღეებში, როცა ის დააყვირებს საყვირს, ახსრულდება ღვთის საიდუმლო, როგორც მან ახარა თავის მსახურთ წინასწარმეტყველებს. ხმა, რომელიც მოვისმინე ციდან, კვლავ დამელაპარაკა და მითხრა: "მიდი დააიღე გადაშლილი მომცრო წიგნი, რომელიც იმ ანგელოზის ხელშია, ზღვასა და მიწაზე რომ დგას." მივედი ანგელოზთან და ვუთხარი მას: "მომეცი მომცრო წიგნი." მან მითხრა: "აიღე და შეჭამე იგი და მწყარეს გახდი შენს მუცელს,
მაგრამ შენს პირში თაფლივით ტკბილი იქნება. ავიღე მომცრო წიგნი ანგელოზის ხელიდან და შევჭამე იგი და თაფლივით მეტკბო პირში. როდესაც შევჭამე იგი, მუცელი გამიმწარდა. მითხრეს, შენ მოგიწევს კვლავი წინასწარმეტყველო, ხალხებსა და ერებზე, ენებსა და მრავალ მეფეზე. თავი მე-11. მომეცამე კვერთხის მსგავსი ლერწამი და ითქვა ჩემს მომართ. ადექი და გაზომე ღვთის ტაძარი და სამსხვერპლო და მასში თაყვანის მცემლები. ხოლო ტაძრის გარე ეზო გამორიცხე და არ გაზომო, ვინაიდან წარმართებს მიეცა იგი. ისინი 42 თვეს გათელავენ წმიდა ქალაქს. მივცემ ჩემს ორ მოწამეს და ისინი წინასწარმეტყველებენ 1260 დღეს ძაძებით შემოსილნი. ესენია ზეთისხილისხე და 2 სასანთლე, რომლებიც დედამიწის უფლის წინაშე დგას. თუ ვინმე მოინდომებს ავნოს მათ, ცეცხლი გამოვა მათი პირიდან და შთანთქავს მათ მტრებს. და თუ ვინმე მოინდომებს ავნოს მათ, ის უნდა მოიკლას. მათ აქვთ ხელმწიფება დაგმანონცა, რათა არ მოვიდეს წვიმა მათი წინასწარმეტყველების დღეებში. აქვთ ხელმწიფება წყლებზე, რომ აქციონ ისინი სისხლად და შემუსრონ დედამიწა ყოველგვარი წყლულით, როცა კი მოისურვებენ. როცა ისინი დაამთავრებენ თავიანთ მოწმობას, უფსკრულიდან ამომავალი მხეცი შეებრძოლება მათ, გაიმარჯვებს და დახოცავს მათ. მათი გვამები ეკრება დიდი ქალაქის ქუჩაში, რომელსაც სულიერად ქვია სოდომი და ეგვიპტე, სადაც ჯვარს ეცვა მათი უფალიც. სამნახევარ დღეს ხალხთაგან და ტომთაგან, ენათაგან და ერთაგან უყურებენ მათ გვამებს და არ მისცემენ მათი გვამების სამარხში დაკრძალვის ნებას. დედამიწაზე მცხოვრებნი გაიხარებენ მათზე და იმხიარულებენ და გაუგზავნიან ერთმანეთს საჩუქრებს, ვინაიდან ეს ორი წინასწარმეტყველი აწამებდა დედამიწის მკვიდრთ. სამნახევარი დღის შემდეგ კი შევიდა მათში სიცოცხლის სული ღვთისაგან და ფეხზე დადგნენ. დიდი შიში დაეცა ყველას, ვინც მათ უყურებდა. იყო დიდი ხმა ციდან, რომელმაც უთხრა მათ, ამოდით აქ. ისინი ღრუბლით ავიდნენ ზეცას და მათმა მტრებმა დაინახეს ისინი. იმავე საათს მოხდა მიწისძვრა და ქალაქის მესამედი დაიქცა და მიწისძვრისაგან დაიღუპა 7000 კაცი. დანარჩენები კი შიშმა მოიცვა და დიდება მიაგეს ზეციერ ღმერთს. მეორე უბედურებამ გადაიარა და აჰა, მესამე უბედურება მოვა მალე. მეშვიდე ანგელოზმა დააყვირა საყვირს და გაისმა ცაში დიდი ხმები, რომლებიც ამბობდნენ, წუთისოფლის სამეფო გახდა ჩვენი უფლისა და მისი ქრისტესი და იმეფებს იგი უკუნითი უკუნისამდე. 24 ხუცესი, რომლებიც ღვთის წინაშე ისხდნენ თავიანთ ტახტებზე, პირქვე დაემხო და თაყვანისცა ღმერთს და თქვეს, გმადლობ ჩვენ უფალო, ღმერთო ყოვლის მკრობელო, რომელიც ხარ, რომელიც იყავი და რომელიც მოხვალ, რომ მოიღე შენი დიდი ძალა და გამეფდი. გამძინვარდნენ წარმართები და მოვიდა შენი რისხვა და ჟამი, რათა მკვდრები განიკითხულ იქნენ და საზღაური მიეცეთ შენს მონებს, წინასწარმეტყველებს და წმიდებს და მათ, რომელთაც შენი სახელის ეშინიათ, დიდებს და პატარებს და მოსპო დედამიწის მომსპობნი. გაიღო ღვთის ტაძარი ცაში და გამოჩნდა მისი აღთქმის კიდობანი მის ტაძარში და იქმნა ელვანი და ხმანი, ქუხილნი და მიწისძვრა და დიდი სეთღვა. გამარჯობათ, ძვირფასო ადამიანებო, გითხოვთ უფლის ამ ბოლო წერილს ჩვენს მიმართ და ძრწოლა გვიპყრობს. გავივლით კი ამ წუთისოფელს ისე, რომ არ მოხვდეთ იმ ადამიანების რიცხვში, ვისედაც უფლის რისხვა იქნება და შინაგანი ხმა თითქოს ჩაგვძახის. იფხისლე. სასარგებლო იქნება ჩვენთვის მუდამ გვახსოვდეს მე-12 მუხლი, 1 კორინთელთა წერილის მე-10 თავიდან. ამიტომ ვინც ფიქრობს, რომ დგას, იფხიზლოს, რომ არ წაიქცეს. ჩვენ მარტები ვართ, როგორც საკუთარი თავის, ასევე ჩვენს გარშემო ადამიანების წრაბ შეფასებაში და ხშირად გვავიწყდება იესოს სიტყვები, რომელსაც ვკითხულობთ ლუკას სახარებაში, თავი მე-13, მუხლი 30 და აჰა, არიან უკანასკნელნი, რომლებიც პირველნი იქნებიან და პირველნი, რომლებიც უკანასკნელნი იქნებიან. უფალო იესო, ვაღიარებთ, რომ ჩვენს თავს უმეტესად სხვა ადამიანებზე წინ ვაყენებთ. საკუთარ თვალში ჩვენ ყოველთვის ვართ სხვებზე მეტად ერთგულები, მართლები, გამტანები, კეთილები, გულუხვები, სამართლიანები,
მეტად მორწმუნენი, მეტად სულიერნი და საბოლოოდ ვიმსახურებთ უფრო მეც, ვიდრე დანარჩენები. და ვაი, რომ ასეთი ადამიანები შენ უკანასკნელთა რიგებში ჩააყენე. გთხოვთ, ვიდრე ამ ცოდვილ ხორცში გვიდგასული და ვიდრე არ არის გვიან, მოგვეცი თანდაბლობის სული და გვაკეთებინე საქმენი, შენი მოსაწონი, რომ როდესაც წარსდგებით შენს წინაშე, არ შევცხვეთ. და იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, ამაში, წეში და სული წმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებთ გამოცხადების წიგნის მე-10 და მე-11 თავებზე. ფაქტობრივად ჩვენ ამ მთელი წიგნის ნახევარს ვასრულებთ დღეს. მე-12 თავიდან უკვე იწყება ძირითადი ისეთი მოვლენები, რომლებიც ოდნავ განსხვავებულია და მას პირობითად უწოდებენ გამოცხადების წიგნის მეორე ნახევარს. აქ ამ პირველ ნახევარში გამოცხადების წიგნისა თავარი რაც იყო და ღერძი რაც არის, ეს არის საუბარი 7 ბეჭედზე, 7 საყვირზე. და მალე მე-16 თავიდან საუბარი იქნება 7 რიცხვის თასზე. ზოგი თვის, რომ ეს მოვლენები, ბეჭდების ახსნა, მერე საყვირების დაყვირება, შემდეგ კი რიცხვის თასების გადმოხრა თითქოს ქრონოლოგიურად მიმდინარეობდეს. ჯერ თითქოს ბეჭდების ახსნა დასრულდება, შემდეგ საყვირები, შემდეგ კი რიცხვის თასი გადმოიღვრებაო. მაგრამ არსებობს სხვა შეხედულებაც, რომელიც გონებასთან უფრო წილნაყარია და ახლოს არის ვფიქრობ ჭეშმარიტებასთან. და ამ მეთოდს ქვია ტელესკოპის პრინციპი. ახლა რაშია საქმე? მივაქციოთ ყურადღება, რომ თითოეული ამ 7 თაგანი არის დაჯგუფებული. 4 ერთად, შემდეგ 3 ცალ-ცალკეა. პირველი 4 ბეჭედი, შემდეგ პირველი 4 საყვირი. მე ვნახავთ რიცხვის თასებს ერთმანეთს გავს. ხოლო ბოლო 3, ესე იგი მე-5, მე-6, მე-7 ბეჭდები, მე-5, მე-6, მე-7 საყვირები განსხვავდება წინა საყვირებისაგან ან წინა ბეჭდებისაგან და ისინი უფრო დაწვრილებით არის განხილული. ესე იგი ჯგუფად არის 4 + 3. გარდა ამისა, ბეჭდებისა და საყვირების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს თითქოს შესვენება, ამოსუნთქვა, ჩანართი, სხვანაირად მე-6-ის შემდეგ. ბეჭდების შემთხვევაშიც და საყვირების შემთხვევაშიც. თავარი მიზანი ამ ჩანართისა არის გამხნევება იმ ადამიანებისა, რომლებიც იმ პერიოდში იქნება და დიდი გამხნევება ქრისტიანებისა, ვინც ამას წაიკითხავენ და კიდევ დარწმუნდებიან, რომ ღმერთი არის ძალიან მოწყალე, რომ ამ დიადიურვის ხანის დროსაც კი, როდესაც ესეთი საშინელებები ხდება დედამიწაზე, ღმერთი აძლევთ მათ საშუალებას, რომ მოინანიონ და ღმერთი დიდ მოწყალებას გამოხატავს. ბეჭდების ახსნისას 1/4 მოსახლეობისა გაწყდება. საყვირებისას კი დედამიწის 1/3. ისე მთლიანობაში, როგორც ადრეც ვახსენეთ, მთელი დედამიწის მოსახლეობის ნახევარი გაიჟუჟება. ესე იგი, ეს იქნება არნახული კატაკლიზმები, რომელიც დედამიწას ჯერ კიდევ წინ აქვს და ეს ნამდვილად მოხდება. ეს 7 წლიანი პერიოდი, როგორც ადრე აღვნიშნეთ, იყოფა 2 ნაწილად. პირველი 3 წელიწადნახევარი მოჩვენებითი მშვიდობა და მეორე 3 წელიწადნახევარი, როდესაც უკვე ანტიქრისტე განაცხადებს თავის თავს, აღიარებს როგორც ღმერთ და თაყვანისცემას მოითხოვს. ამიტომ პირობითად პირველ ნაწილს ურვის ხანა ჰქვია, ხოლო მეორე 3 წელიწადნახევარს კი დიადი ურვის ხანა. მაგრამ ზოგადად იხსენიებენ ხოლმე მთლიან ამ 7 წლიან პერიოდს როგორც დიადი ურვის ხანას. შემდეგ როცა დაწვრილებით ჩვენ რიცხვის თასებს გავეცნობით, ნახავთ, რომ იქ ჩანართი როგორც ასეთი ერთი თავი ან რამოდენიმე თავი უკვე აღარ არის. მაგრამ მადლობა ღმერთს, ისევ მისი დიდი წყალობაა, რომ მე-6 თასის შემდეგ გვაქვს კიდევ ამოსუნთქვა და მუხლი, მაგრამ რა მუხლი? წაგიკითხავთ. აი, მოვდივარ, როგორც ქურდი ამბობს იესო. ნეტარია ვინც ფხიზლობს და იცავს თავის სამოს, რათა შიშველმა არ იაროს და არ დაინახონ მისი სირცხვილი. ესე იგი, ღმერთი კიდე მოუწოდებს ამ ჩანართშიც კი ერთმუხლიან ჩანართში რიცხვის თასების გადმოხრისას, რომ ნეტარები იყვნენ, მოუწოდებს რომ იფხიზლონ და ყველა ადამიანი არის თავის ცოდვის გამო შიშველი და შიშიშვის დაფარვა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ იესოს სამართლიანობით და მაშინ ცოდვის სირცხულს ჩვენ აღარ განვიცდით. და ტელესკოპის პრინციპი რომ ახსენე, ეს მაგარდობთან მოვისმინე ეს არის ესეთი პრინციპი, როგორც წარმოიდგინეთ, რომ ტელესკოპში იყურებით და შორს სადღაც დიდ მანძილზე რაღაცა ტერიტორია იმას ათვალიერებთ. და შემდეგ დათვალიერების შემდეგ უკვე თითქოს მე-6 ეტაპის შემდეგ თქვენ გადაწყვიტავთ, რომ გაზარდოთ მასშტაბი და უფრო გაადიდოთ ტელესკოპის სიძლიერე.
და უკვე მეშვიდე ბეჭედი მოიცავს 7 საყვირს და უფრო დეტალურად განვიხილავთ ამ უბედურებებს. საყვირების დაყვირების შემდეგ 6 საყვირო დაიყვირებს. თითქოს ტელესკოპის ლინზები უფრო დიდდება და უფრო დიდი მასშტაბით, როგორც გაადიდებენ ხოლმე მიკროსკოპში, უფრო დაწვრილებით აკვირდებიან იმ ბოლო პერიოდს. და უკვე მეშვიდე საყვირის დაყვირება იწყება ის პერიოდი, როდესაც უკვე 7 რიცხვის თასი უნდა გადმოიხوارოს. და ფაქტურად გამოდის, რომ ეს სამივე წყება, 7 ბეჭედი, 7 საყვირი, 7 რიცხვის თასი თითქოს ერთდროულად მთავრდება, როდესაც კულმინაციას აღწევს დედამიწაზე ეს ურვის პერიოდი და საშინელებების ბოგინი და მთავრდება გამარჯვებით. იესო ქრისტეს გამარჯვებით და მისი მოსვლით. იმიტომ რომ როგორც ბეჭდების ახსნაში იგულისხმება, ბეჭდების ახსნით მისი მეფობა უკვე მყარდება დედამიწაზე, იგი სრულუფლებიანი მფლობელია დედამიწისა და მას თავზე დაადებენ მეფობის გვირგვინს. იგი გახდება სრულუფლებიანი. ქრისტიანები იესო ქრისტეს ისედაც თავის მეფედ აღიარებენ, მაგრამ თითქოს ეს თვალნათლივ არ ჩანს. დროებით დედამიწა მაინც ამ წუთის სოფლის აზნაურს აქვს ჩაბარებული და შემაკავებელი რომ არ იყოს, საშინელებები ახლაც მოხდებოდა. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ეხლა დღეს აი ამ საუკუნეში ჩვენ ცხოვრობთ მადლის ეპოქაში და დიდად ეშმაკის ბოგინი, რომელიც ჰაერში თითქოს ბატონობს, არ მძლავრობს იმდენად, რომ მას კიდე შეზღუდვები აქვს დათმობილი. მაგრამ როდესაც ეს შემაკავებელი მოშორებული იქნება, მერე ისინი დიდად გაბარბაშდებიან. მე-6 თავიდან მოყოლებული მე-11 თავამდე და შემდეგ მე-15 თავიდან გაგრძელებული, ეს არის ცათასასუფევლიდან დანახული მოვლენები, ანუ ხედვა ზეციდან, ღვთისასუფევლიდან, უფლის თვალსაწიერიდან ქვემოთ. შემდეგ კვირიდან რომ გავეცნობით, მე-12 თავიდან დაწყებული მე-14-ის ჩათვლით, ეს არის 7 წლიანი პერიოდის ხელმეორედ მიმოხილვა დედამიწაზე მიმდინარე მოვლენების აღწერით. ანტიქრისტეს 7 წლიანი კარიერა იქ უფრო დაწვრილებით მოცემული. მე-12, მე-14 თავებში. ანუ ეს არის ხედვა გაპარტახებული, ცოდვით დამძიმებული მიწიდან ზემოთ. ისე აქამდე ჩვენ ზეციდან ქვემოთ გვაყურებინებდა ღმერთი, იმიტომ რომ იქ აყვანილი იყო იოანე, რომელსაც ეუბნება რომ ჩაწერეო. მე-16 თავიდან იწყება რიცხვის თასების გადმოხრა, რაც ძალიან სწრაფად მიმდინარეობს. ისე იგი 7 ბეჭედი თითქოს მთელი 7 წლის განმავლობაში არის გავრცობილი და გადაჭიმული, ასე ვთქვათ, დროის მიხედვით. საყვირი სადღაც მეორე ნახევარში მძლავრობს უფრო, ხოლო რიცხვის თასებს შესაძლებელია მხოლოდ რამოდენიმე კვირა, ან სულაც რამოდენიმე დღე ეთმობა ამ 7 წლიანი პერიოდის დასასრულს. აქ ჩვენ აი ამ მოვლენებს შეგვიძლია თითქოს ორი კუთხიდან შევხედოთ. სამსჯავრო და სასჯელები ერთი მხრივ, სადღესასწაულო ზეიმი მეორე მხრივ. მრისხანების გადმოღვრა ერთი მხრივ, სიხარულის ხმამაღალი ყეჟინაკი ზეცაში. წყევლაკურვლა და ურვა ერთი მხრიდან, გამეფება და დაგვირგვინება მეორე მხრივ. უბედურება და მწუხარება დედამიწაზე მცხოვრებთათვის, მაგრამ ღმერთის, უფლის, სულიწმინდი თაყვანისცემა ზეცაში. მუქარა და უარესის მოლოდინი დედამიწაზე მცხოვრებთა შორის, მაგრამ მეორე მხრივ მადლიერება და განდიდება ღმერთისა, რომ მან საბოლოოდ შური იწია. იგი დედამიწაზე მცხოვრებთა კუთხიდან ხდება საშინელებანი, მაგრამ გამოსყიდულთა თვალით ღვთის ტახტის წინაშე ისინი ცათასასუფეველში შემოქმედს აადიდებენ. დავიწყოთ პირველ მუხში. რა წერია? დავიხილე სხვა ანგელოზი. აქ სიტყვა სხვა შემთხვევით არ არის დაწერილი. ვინც შეცდომით თვლის, რომ შეიძლება თვითონ იესო ქრისტე იყოს, მას ეშლება, იმიტომ რომ პირველ რიგში სიტყვა სხვა, ბერძნული სიტყვა აქ ნახმარია ალას, რაც ნიშნავს სხვას, მაგრამ იმის მსგავს, ვინც ადრე უხსენებიათ. ამას უპირისპირდება მეორე ბერძნული სიტყვა სხვა, რაც ნიშნავს ჰეტეროს. დედანში არის ჰეტერო და იგულისხმება სხვა და თან სრულიად განსხვავებული თავისი ბუნებით. ასე რომ აქ რომ წერია სხვა ანგელოზი, ეს უბრალოდ ანგელოზია და არა ძეხვთისა, ძველ აღთქმაში რო ხდება უფლის ანგელოზის სახელით, მას უბრალოდ სხვა მისია აკისრია. თუმცა აქ ხაზგასმულია, რომ ეს არის ძლიერი ანგელოზი. შემდეგ მივაქციოთ ყურადღება ანგელოზის აღწერილობას. იგი ღრუბლით არის შემოსილი, თავზე ცისარტყელა აქვს. მერე მისი სახე არის როგორც მზე, ფეხები როგორც ცეცხლის სვეტები. ნახეთ როგორ არის ერთმანეთში შეხამებული სამსჯავრო, მსჯავრი, მრისხანება და თან წყალობა ღმერთისა. ღრუბელი, ჯექაქუხილი ღრუბლიდან რო გამოდის, უფრო რისხვაზე მიუთითებს, მაგრამ ცისარტყელა მორწმუნეებს ჭეშმარიტად ღმერთის მოსიყვარულებს გაახსენებთ ღმერთის აღთქმას,
რომ დედამიწა მთლიანად არ გადაიბუგება და არ ამოიშლიტება წყალდიდობით პირველ რიგში და ღმერთი ყოველთვის მოსიყვარულე დარჩება ადამიანებისა. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ წყალდიდობით არა წყლით, მაგრამ ცეცხლი დაიწვება საბოლოო ჯამში. მაგრამ ცისარტყელა მაინც მორწმუნეთათვის არის მადლის დაპირების აღთქმის სიმბოლო. მე სახე რო ანგელოზ მზესავით ქონდა, მზე ხო სინათლე არის. და აქ ამიტომ ეშლებათ, როცა ფიქრობენ, რომ ეს ანგელოზი თვითონ იესო ხო არ არისო. სახე უნათებდა მოსესაც, რომელიც ღმერთთან პირადად საუბრობდა. მაგრამ აქვე მზესთან შედარების შემდეგ ჩვენ ვხვდებით ფეხებს, როგორც ცეცხლის სვეტებს. გახსოვთ ალბათ პირველ თავში იესოს ფეხები შედარებულია გავარვარებულ სპილენძს. ეს გაგვახსენებდა სპილენძის სამსხვერპლოს, სადაც ცოდვის შესაწირებები არის აღვლენილი. და აქაც ცეცხლის სვეტები ესეც სამჩაროზე მიუთითებს. იგი ამ პირველ მუხლში ანგელოზის აღწერილობაშიც არის ორივე ერთმანეთში ჩაქსოვილი ღმერთის წყალობაც, მადლიც და თან დამსახურებული სამსჯავროც. მეორე მუხლში რო წერია, რომ მომცრო წიგნი ეჭირაო ხელში, აქ ბერძნული სიტყვა გამოყენებული ბიბლიონი, რაც ნიშნავს პატარა წიგნს. არ შეგვეშალოს, ეს ის წიგნი არ გვეგონოს, ის გრაგნილი, რომელიც ტახტზე მჯდომარეს ეჭირა ხელში და არავინ არ მოიძებნებოდა იმის ღირსი, რომ ბეჭდები აეხსნა. ეს სხვა წიგნია. იქ ჩახედვის უფლებაც კი არ ქონდა იოანეს, ხოლო რაც შეეხება ამ ბიბლიონს, შემდეგი მუხლებიდან გავიგებთ, რომ მას ეტყვიან ეს პატარა ბიბლიონის პატარა წიგნი მან შეჭამოს. აი თვითონ ის ფაქტი მეორე მუხლში რო წერია, რომ მარჯვენა ფეხი ზღვას დააბიჯა, ხოლო მარცხენა კი მიწასო. ესეც გამომხნევებელი უნდა იყოს, იმიტომ რომ მანამდე ზღვაზე გადმოღურილ უბედურებებს რისხვას ვეცნობის წინათავებში და მიწაც როგორი 1/3 გადაბუგულია, ბალახი მთლიანად გადატრუსული, მაგრამ აქ, როდესაც ანგელოზი აქეთ და იქით ფეხს დააბიჯებს ზღვაზე და მიწაზე, ეს ნიშნავს, რომ იქ ბოგინი ბოროტისა უკვე დასასრულს უახლოვდება და ამას ყველაფერს ღმერთი აკონტროლებს. ეშმაკის პარპარს მალე ბოლო მოეხება. მესამე მუხლში წერია, რომ დიდი ხმით დაიღრიალაო. დიდი ხმით ღრიალი მიანიშნებს იმაზე, რომ რაღაცა საშინელებები გაიგონა ისევ იოანეს. ვიღაცა ასეთ კითხვას დასვას, ამაზე მეტი საშინელება რა უნდა იყოს, რაც წინათავებში არის აღწერილიო, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, იყო ისეთი საშინელება, რაც 7 ქუხლისას გაისმა, რომ ღმერთმა არ ჩათვალა საჭიროდ იოანეს ესენი ჩაეწერა. თუმცა იგი მომზადებული იყო, რომ ჩაწერა დავაპირეო მეოთხე მუხლში ამბობს, მაგრამ მას ეთქვა დაბეჭდე. 7 ქუხლის ნათქვამი და ნუ ჩაწერო. ნახეთ, გამოცხადებაში წიგნის სახელი არის გამოცხადება, გამჟღავნება. მაინც ღმერთი ტოვებს ისეთ ადგილს, როდესაც იგი თვლის, რომ არ არის საჭირო ადამიანებმა ეს გაიგონ. ბევრი ქრისტიანები უფრო მწიფარი მაინც აწუხებენ თავიანთ მოძღვრებს, ქადაგებლებს და ეუბნებიან, მაინც რას ჩაწერდა იოანე, რაზე ალაპარაკდა 7 ქუხილიო. არის ისეთი სექტები, რომლებიც თვლიან, რომ მხოლოდ მათ იციან 7 ქუხლის დროს რა იქნა გამჟღავნებული. არა და არა, ღმერთმა რადგან თქვა, რომ დაბეჭდე 7 ქუხლის ნათქვამი ნუ ჩაწერო, ესე იგი, მან ეს ჩვენთვის სასიკეთო ჩათვალა, არ იყო ეს საჭირო, რაც დაფარულია ღმერთისთვის არის, მაგრამ რაც განგვიცხადა, ეს ჩვენთვის არის გამჟღავნებული. ასეთი დაფარვა, რაღაცა ნაწილის ღმერთის მიერ ჩათვლა, რომ არ არის საჭირო, გაიგონ ადამიანებმა, დანიელთანაც ხდება. დანიელ წინასწარმეტყველის მერვე თავის 26 მუხლში ვკითხულობთ. ხილვა მწუხრისა, ანუ საღამოსი და დილისა, რომელიც შენი ხილე, დანიელ, ჭეშმარიტია, მაგრამ დაიმარხე, დამალე ეს ხილვა შენს გულში, ვინაიდან შორეულ დღეებს ეხება იგიო. აი ნახეთ, მწუხრისა და დილის ამბავი დანიელს ეთქვა, რომ არ ჩაეწერა. მე-6 მუხლში წერია, რომ ანგელოზი დაიფიცებს უგუნითი უგუნისამდე ცოცხალს, რომელმაც შექმნა ცადა, რაც მასშია. ადამიანებს ეთქვათ, ნუ დაიფიცებთო, ნუ რაფრით, ნუ ცით, ნუ მიწით, ნუ რაფრით. მაგრამ აქ ხედავთ, რომ ანგელოზი იფიცებს. განსხვავება დიდია. ღვთის ანგელოზი ღმერთის დავალებით იფიცებს. იფიცებს უფრო აღმატებულით, ვიდრე თავად არის. და ეს დაფიცება, რაც მან თქვა, უფრო ამყარებს და აძლიერებს იმას, რასაც ამბობს. ხოლო მყიფე ადამიანს, რომლისთვის დამახასიათებელია მერყეობა, არ არის ნებადართული, რომ დაიფიცოს. იმიტომ რომ ადამიანი ერთხელ დაიფიცებს და მერე გადათქვას. ან შეინანიებს. ასე რომ ბიბლიიდან ამას სწავლობთ. და თქვენი ხო იყოს ხო და არა, არა. ასე რომ ანგელოზებს ნუ შევედრებით. ისინი ღმერთის პირდაპირ დავალებას ასრულებენ. ხოლო ამ მუხლში რომ წერია, რომ აღარ იქნება დრო, ეს ბევრისთვის დამაბნეველია და ფიქრობენ, რომ დრო გაჩერდება, აღარ იქნება არც წარსული, არც მომავალი. ამაზე არ არის აქ საუბარი.
დედანიდან ორიგინალში ეს ითარგმნება როგორც დაყოვნებას აღარ ექნება ადგილი, რომ ეს აუცილებლად მალე მოხდება. ალბათ თქვენც ხშირად გიხმარიათ ან მოგისმენთ ესეთი გამოთქვა. აღარ მაქვს დრო არ მაქვს, ჩქარა. ეს ნიშნავს, რომ აღარ არის დაყოვნების დრო. ეს მალე უნდა მოხდეს და ძლიერი ანგელოზი ამას იფიცებს. მეშვიდე მუხლში ნახსენები არის ღვთის საიდუმლო და ანგელოზი ესე გვაუწყებს, რომ მეშვიდე ანგელოზის ხმის დღეებში, როცა ის დააყვირებს საყვირს, საუბარია მეშვიდე საყვირზე, ახსულდება ღვთის საიდუმლო. ორიგინალში სიტყვა არის ნახმარები მისტერიონი, მისტერია ბერძნულად, დაინა ბოჟეა რუსულად. ეგ ახსულდება ღვთის საიდუმლო. თავის მსახურს წინასწარმეტყველებს, რომ ახარაო. ის ადამიანები, ვინც თვლიან, რომ ქრისტიანები დიადიურის ხანას მოესწრებიან და მათი ატაცება მოხდება დიადიურის ხანის სადღაც მიწურულს, ამ მუხლს ესესხებიან და ამბობენ, რომ ღვთის საიდუმლოში თითქოს ქრისტიანების ატაცება იგულისხმებოდეს. იმიტომ რომ ისინი თვლიან, ხომ ხედავთ აქ საყვირის დაყვირებაზეა საუბარიო და მოხავთ ადგილები 1 კორინთელთა წერილიდან მე-15 თავის 51 მუხლიდან დაწყებული და 1 თესალონიკელთა წერილიდან მე-4 თავის მე-15-18 მუხლია წაგიკითხავთ. და მიაქციეთ ყურადღება იმ პატარა ნიუანს, რომელიც დაგვარწმუნებს, რომ მათი შეხედულება არ არის სწორი. აი დავიკითხოთ. 1 კორინთელთა მე-15 თავში წერია. აჰა, გეტყვით თქვენ საიდუმლოს. ყველანი როდი მოკვდებით, მაგრამ ყველანი შევიცვლებით ერთ წამში. თვალის დახამხამებაში როცა ახმიანდება უკანასკნელი საყვირი, რადგანაც ახმიანდება და მკვდრები აღდგებიან უხრწნელნი. ხოლო ჩვენ შევიცვლებით, რადგან ამ ხრწნადმა უნდა შეიმოსოს უხრწნელობა და ამ მოკვდავმა უნდა შეიმოსოს უკვდავება. იგი აქ ჩაებღაუჭებიან ესენი ამ ფრაზას, როცა ახმიანდება უკანასკნელი საყვირიო და ამბობენ, აი, ამიტომ თვლით, რომ მეშვიდე საყვირის დაყვირების შემდეგ ხდება ატაცება და ერთ წამში შეცვლაო. არ არის სწორი. ხო, წავიკითხავ შემდეგ მუხლსაც. 1 თესალონიკეს მე-4 თავში. ამას გეუბნებით თქვენ უფლის სიტყვის ამბავ, რომ ჩვენ ცოცხლად დარჩენილნი უფლის მოსვლისას გასვენებულებს ვერ დავასწრებთ, ვინაიდან თვითონ უფალი გადმოვა ზეციდან ბრძანების სიტყვით, მთავარანგელოზის ხმით და ღვთის საყვირით და ჯერ ქრისტეში გასვენებული აღდგებიან, შემდეგ კი ჩვენ ცოცხლად დარჩენილები მათთან ერთად ვიქნებით ატაცებულნი ღრუბლებში, რათა ჰაერში შევეგობოთ უფალს და ამგვარად უფალთან ვიქნებით სამარადისო. ასე რომ ამ სიტყვებით ანუგეშეთ ერთმანეთიო. ეს ძალიან ძვირფასი ადგილია და ამიტომ ჩავთვალე საჭიროდ, რომ მთლიანად წამეკითხა. იგი აქ არის ნახსენები ღვთის საყვირით ხმის მას. მაგრამ მათ ეშლებათ, ვინც ამას უკავშირებენ ატაცებას, რომ საყვირით დაყვირება ბევრ მოვლენას ახლავს. ამაზე ადრეც ვისაუბრეთ. ძველ აღთქმაში არის ბევრი ადგილი, როდესაც საყვირს აყვირებდნენ, იმიტომ რომ რაღაც მნიშვნელოვანი მოვლენა უნდა მომხდარიყო. არანაირად ეს ადგილები ატაცებაზე არ მიუთითებს და მეშვიდე მუხლში ჩვენ თავში აქ რომ წერია მეშვიდე ანგელოზის ხმის დღეებში, როცა ის დააყვირებს საყვირს, ახსულდება ღვთის საიდუმლო. ღვთის საიდუმლოში ეს არ იგულისხმება ატაცება. ეხლა რატო? მიაქციეთ ყურადღება, იქ წერია ანგელოზის ხმის დღეებში. ნახეთ, არაფერი შემთხვევით არ წერია ბიბლიაში. ესე იგი, თუ წერია რომ დღეებშიო, ესე იგი განგრძობითი პერიოდია ნახსენები და ამის მსგავსი ადგილი გვაქვს ებრაელთა წევრშიც, მე-5 თავის მე-7 მუხლში, იესომ თავის ხორციელ დღეებში ძლიერი ღაღადი და ცრემლებით შესწირა ლოცვანი და ვედრება მას, ვისაც შეეძლო სიკვდილისგან ეახსნა იესო და შესმენილ იქნა მისი ღვთისმოშიშების გამო. იქ წერია ხორციელ დღეებში. რანაირად შეგვიძლია შევაძლებოთ ეს სიტყვები დღეებში, იმასთან რაც კორინთელთა მე-15 თავში წერია 1 კორინთელთა ერთ წამში. თვალის დახამხამებაში, როცა ახმიანდება უკანასკნელი საყვირიო, ასე რომ დღეების განმავლობაში არ მოხდება ატაცება, ეს მოხდება ყისიერ. თან ატაცებას არაფერი არ უსწრებს წინ, არანაირი მოვლენა. ეს მოხდება სრულიად მოულოდნელად. ხომ წერია რომ მოდივარ როგორც ქურდიო, ეს იგი ყოველთვის მზად არიან ქრისტიანები და ნებისმიერ მომენტს ელოდებიან. მთელი ეს უბედურებები სწორედ ეს 7 წლიანი სწორედ ატაცების მერე დაიწყება და ეს ნიშნები უფრო და უფრო თვალნათელი გახდება იმ ადამიანებისთვის, ვინც ბიბლიას არიან გაცნობილები, მაგრამ ბიბლიის მცოდნემაც არ იცის ზუსტად ის დრო, როდესაც მოხდება ატაცება, იმიტომ რომ იმას წინ არაფერი ხელჩასაჭერი და ნიშნეული არ ახლავს წინ. ჩვენ ახლა სოფლიოში მიმდინარე პროცესებს რო ვაკურდებით, ვიცით რომ დრო მოახლოვებულია, მაგრამ ასეთი მოახლოვებული დრო პავლესაც ჰქონდა განცდაში, როდესაც იგი პირველ პირში ამბობდა, რომ ჩვენ ვიქნებით ატაცებულებიო, კორინთელთა წერილში ამბობს. ესე რომ ქრისტიანები ყოველთვის მზად უნდა იყვნენ, არანაირად არ უნდა გადადონ და ნებისმიერ დროს უნდა ელოდებოდნენ. მით უმეტეს რაც უფრო დრო გადის, უფრო ვუახლოვდებით ქრონოლოგიურად ამ ზღვარს. მას რაღა იგულისხმება? ამ ძალიან მნიშვნელოვან სიტყვებში მე-7 მუხლში რო წერია, ახსრულდება ღვთის საიდუმლო, ესე იგი მისტერია. საიდუმლო არის ის, რასაც ადამიანები დასაბამიდანვე ღმერთს ეკითხებოდნენ.
როცა რაღაცა საშინელება, უბედურება მოხდება, განაპირობებელი კითხვა ადამიანს ეს არებადება, რომ რატომ ხდება ეს და როდემდე გაგრძელდება ტკივილი? რატომ არ ერევა ღმერთი? რატომ ახანებს და რთავს ბოროტებას ნებას? როდემდე მუხლით ჩვენ განვიხილეთ მეექვსე თავის მეათე მუხლში, როდესაც სამსხეპლოს ქვეშ ღვთის სიტყვისა და მოწმობისთვის მოკლთა სულები დიდი ხმით ღაღადებენ და ამბობენ ხელმწიფეო, წმინდაო და ჭეშმარიტო, როდემდე არ განიკითხავ და არ იძიებ შურს დედამიწის კვიდრებზე ჩვენი სისხლისთვისო. მაგრამ მოკლე პასუხი მათ ამავე თავში შემდეგ მუხლშივე გაეცემა, ვიდრე მათი თანამსახური და მათი ძმები არ გაასრულებენ რიცხვს და მათსავით არ მოიკლებიანო. მაგრამ ადამიანი კიდევ გასვავს კითხვას, როდის მოხდება ამ რიცხვის გასრულებაო? ეს მხოლოდ ღმერთმა იცის. ღმერთმა უწყის, ვინ არის ის ბოლო ადამიანი, ჩაფიქრებული ღმერთის მიერ, რომ ის უნდა მობრუნდეს, ღმერთის სახელი აღიაროს, თუნდაც რაღაცა პატარა დროის მონაკვეთში, როგორც ჯვარზე გაკრული ავაზაკი იყო, ერთ-ერთი ავაზაკი მორიდან და იმან იწამა და ღმერთმა იესომ უთხრა, ჩემთანვე ამაღამე ჩემთან იქნებიო. ელოდება ღმერთი იმ ადამიანს და მისი სულგრძელობა, დიდხანს მოთმინება და ის რომ კიდევ ელოდება და იმათ ვინც უსწრაფები არიან, იმათ არ უსმენს, ჩვენ დიდ მადლად უნდა ჩავთვალოთ, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთაგანს მოგვეცა იმის საშუალება, რომ დავიბადეთ, ბუნებაში ჩავარდით, იესოს შესახებ გავიგეთ და მერე გულით ვაღიარეთ და ღმერთს სიყვარულს ჩავებხაუჭეთ. როდემდეო ამ კითხვას მარტო ტანჯულები არ სვავენ. მეორე პეტრეს წერილში მესამე თავის მესამე-მეოთხე მუხლებში დაწერილია დამცინავ ადამიანთა სიტყვები. პეტრე მოციქული წერს, იცოდეთ რომ უკანასკნელ დღეებში მოვლენ დამცინავნი, რომლინც საკუთარი გულის თქმებისამეები ქცევიან და იტყვიან, სად არის მისი მოსვლის აღთქმა, რადგან მას შემდეგ მომები რომ მიიცვალნენ, ყველაფერი უცვლელად რჩება, როგორც დასაბამიდან იყო. ასეთი ნიჰილისტები, აბუჩა დამგნევები უფრო და უფრო მრავლობს, რაც დრო გადის. ისინი ამრეზით უყურებენ ქრისტიანებს, ავადმყოფებად მიიჩნიან და ფანტაზიორებად, მაგრამ მათ დაუდგებათ ისეთი დრო, როდესაც ხმას ჩაიკმენდავენ და ენას ვერ გაანძრებენ, არ მოუბრუნდებათ პირში, სალაპარაკოთ არაფერი, იმიტომ რომ თვალით იხილავენ და ნამდვილად ნახავენ. მაშ რა მოხდება ამ პერიოდში? მეშვიდე საყვირი ხმა რო გაისმის და შემდეგ თასებიც რო გადმოიხრება. მოხდება ის, რასაც მთელი სამყარო ქრისტიანობა ელოდება. ქრისტე ამჯერად მკვეთი დამდგარი მეორედ მოვა. ღმერთის მეფობა დამყარდება დედამიწაზე. ჩვენ ხო ვლოცულობთ მამაო ჩვენოს, როგორც მე 6 თავში წერია მათესთან მეათე მუხლი. მოვიდეს მეფობა შენი და იყოს ნება შენი როგორც ცაში, ისე ქვეყანასა ზედა. ნეტავი ავტომატურად არ ვლუღლუღებოთ ამას და გაცნობიერებული გქონდეს რომ ცაში ღმერთთან მესამე ცაში სათესასწრაფოში ღმერთის ნება რო 100%-ით სრულდება. ესე ხომ არ არის ახლა დედამიწაზე და ამას ვლოცულობთ ჩვენ მამაო ჩვენით რომ მალე მოხდეს ეს და მოვიდეს ღვთის მეფობა, უფლის მეფობა დედამიწაზე, როგორც ეს ცაში არისო და ეს მოხდება. გამეფთება იესო. იგი იქნება დედამიწის სრულუფლებიანი მმართველი. კიდევ რა მოხდება და სატანა თავის დემონებთან ერთად შებუჭილი და დამწყვდეული იქნება. სამართლიანობა დამყარდება დედამიწაზე. ღვთის შემეცნება აავსებს ამ პლანეტას. წყალმოშორებული იქნება ქმნილებებისაგან. ეხლა რო გმინავს ეს ქმნილება და ელოდება განთავისუფლებას. უდაბნო აყვავდება როგორც ვარდის წალკოტი. ადამიანთა სიცოცხლის ხანგრძლივობა დედამიწაზე იქნება გრძელი. მოხუცი მოკვდება როგორც ახალგაზრდა. ცხოველებს შორის მტრობა, შუღლი აღარ იქნება. სიწმინდე ჭარბად იქნება. ცოდვი გამოწვეული, გატეხილი გულები, გაწყვეტილი მეგობრობა, დამსხვრული ოცნებები, შებილწული ქორწინებანი, დანგრეული ოჯახები, გაპარტახებული ქალაქები, დაავადებული ერები, განკურნებულები იქნებიან დედამიწაზე 1000-წლეული მეფობის დროს. ვიფიქრებთ, რომ 1000-წლეული დროს სიკვდილი არ იქნება. სიკვდილი იქნება. თავისი ადგილი ექნება მიჩნეული ამ დროულ სიკვდილს, დროულ სისხლისა და ცრემლის ღვრას და რა კარგი იქნება, რომ თუ 1000 წლების განმავლობაში ვიღაცა ამბოხს მოაწყობს და დანაშაულს ჩავიდენს, მაშინვე ადგილზევე იქნება დასჯილი. ეს იქნება საოცრად კარგი ხანა 1000 წლების განმავლობაში. საიდუმლოა ამ მოხში რომ წერია და მისტერიონს რო ნიშნავს, ითარგმნება როგორც დაკეტვა და დახშობა. ჯონ მაკარტურს ამოკრეფილი აქვს და ახლა მეც მოგაწოდებთ მისტერიის მაგალითები ახალ აღთქმაში. ყველაზე უფრო კარგად და ზოგადად ამას რომაელთა მიმართ წერილში მე-16 თავის 25 მუხლში ვეცნობით. ფაქტიურად ეს მუხლი არის განდიდება ღვთისა, მაგრამ იქ გაჟღერებული არის საიდუმლო და მიაქციეთ ყურადღება. მას, ვისაც შეუძლია ჩემი სახარებისა და იესო ქრისტეს გადაგების მიხედვით განგამკიცოთ დაფარული საიდუმლოს გამოცხადებით, რის გამოც დუმდნენ საუკუნენი, ახლა კი გამოცხადდა წინასწარმეტყველური წერილებითა და
მარადიული ღვთის ბრძანებით ეუწყა ყველა ერს, რომ დაემორჩინო რწმენას ერთადერთ ბრძენ ღმერთს, იესო ქრისტეს მეშვეობით დიდება უგუნით უგუნისამდე. ამინ. აი, პავლე ასე ადიდებს ღმერთს და ამ განდიდებისას ახსენებს დაფარულ საიდუმლოს, რომელიც საუკუნეების განმავლობაში დადუმებული იყო და ეუწყა ყველა ერს. ნახეთ, ებრაელი სავლე ამაღლდა, გახდა ქრისტიანი და მცირებული პავლე და ერებს აუწყებს. აგერ ქართველებს მოგვეცა იმის საშუალება, რომ ქართულად წავიკითხოთ ღვთისწერილები და იქიდან ღმერთის საიდუმლოს გვანცნობს და გვახარებს, რომ გადარჩენილები ვართ. ამ საიდუმლოზე არ ლაპარაკი. კონკრეტული საიდუმლოების, რაც ახალ აღთქმაში ახსენები, შემდეგია. ცათასასუფეველის, ანუ სამეფო საიდუმლოებანი მათეს ახარებაში. ეს მე-13 თავში იგავებში ნათლად არის მოცემული. ისრაელის სულიერი სიბრმავის საიდუმლო, ეს რომელთა წერილის მე-11 თავში არის გაშლილი. ზეთისხილის რტოთა მაგალითზე წარმართები გაქრისტიანებული რომ დაემყნობიან ზეთისხილის ხეს, თუმცა ისინი წარმოშობით ველურები არ. შემდეგ ცოცხალ ქრისტიანთა ატაცების საიდუმლო, აი აქაც საიდუმლო მისტერიონი არის ნახსენები პირველ კორინთელთა მე-15 თავში. ხომ ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ადგილებია. 42 მოხში წერია ითესება ხრწნილებით და აღდგება უხრწნილებით. ამავე თავის 52 მოხშია ერთ წამში თვალის დახმამხამებაზე უკანასკნელი საყვირის აყვირებისას ახმიანდება საყვირი და უხრწნელად აღდგებიან მკვდრები, ხოლო ჩვენ შევიცვლებით. აი საიდუმლო ეს არის ცოცხალ ქრისტიანთა, ცოცხალ დარჩენილები იქნებიან ატაცების საიდუმლო. უბრალოდ ეს სიტყვა იქაც ნახმარი. შემდეგ ურჯულოების საიდუმლოც არის ნახსენები. როგორც იქ სიბრმავის საიდუმლო იყო რაღაც უარყოფითი ელფერით, რომელთა წერილის მე-11 თავში ნახსენები. აქ არის ურჯულოების საიდუმლო. მეორე თესალონიკელთა წერილში მეორე თავის მე-7 მოხში წერია რუსულად დაინა ბეზაკონია. ურჯულოების, უკანონობის საიდუმლო. ეხლა იქ რა წერია? ურჯულოების საიდუმლო უკვე მოქმედებს. ოღონდ ახლა არის შემკავებელი, სანამ გაყვანილი იქნება შუაგულიდან. ნახეთ, ესეც იმ ურჯულოების საიდუმლოებზე მივხვდეთ. ესეც მისტერია. ესეთი რამეები დახურული, დახშული იყო ძველი აღთქმით წამკითხველებისთვის და ეს ნელ-ნელა იხსნება და ჩვენთვის აპოკალიფსუს ხდება, გახსნილი, განცხადებული ხდება. ეფესელთა წელში ქრისტეს საიდუმლოს ვეცნებით. მე-3 თავის მე-3 მუხლიდან მოყოლებული. საკმაოდ დიდი მუხლია და მხოლოდ ამონ არის წაგიკითხავთ, რომ წარმართებიც თანამემკვიდრეები გახდებიან. სხეულის ნაწილები და აღთქმის თანაზიარნი ქრისტეში, ხარების მეშვეობით. აი ეს არის ქრისტეს საიდუმლო. შემდეგ ეკლესიის საიდუმლო არის გაჟღერებული კოლასელთა მიმართ წერილში, პირველი თავის 26 მუხლიდან მოყოლებული. პირდაპირ სიტყვა ნახმარი წავიკითხავ. ეს არის საიდუმლო, რომელიც დაფარული იყო საუკუნეებისა და თაობებისაგან და ახლა გაემხილათ მის წმიდებს, რომელთათვისაც ღმერთმა ინება ეცნობებინა, რა არის ამ საიდუმლოს დიდების სიმდიდრე ერებს შორის. ნახეთ, საიდუმლოს დიდების სიმდიდრე ერებს შორის, მათ შორის ქართველებისთვისაც. ბაგზელე, რომელიც არის ქრისტე თქვენში, ქრისტიანებო, დიდების იმედი, რომელსაც ვქადაგებთ ჩვენ, რათა შევაგონოთ და ვასწავლოთ ყოველ ადამიანს, ყოველგვარი სიბრძნე, რათა ყოველი კაცი წარვადგინოთ სრულქმნილად ქრისტე იესოში. აი ესეც ეკლესიის მისტერიონი. შემდეგ საიდუმლო განსხეულებული იესოსი. ეს წერია პირველ ტიმოთეს წერილში მე-3 თავის მე-16 მოხში. უცილებლად დიდია ღვთისმსაობის ეს საიდუმლო. ორწერტილი ღმერთი გამოჩნდა ხორცში, გამართლებული იქნა სულში, დანახული იქნა ანგელოზების მიერ, ნაქადაგები იქნა ერებს შორის, წმენით იქნა მიღებული ქვეყნიერებაზე და ამაღლდა დიდებაში. აი, ეს არის საიდუმლო განსხეულებული იესოსი. შემდეგ კიდევ ერთი მისტერიონი, ქვეყნიერების შექმნამდე ქრისტიანთა კურთხევის საიდუმლო. თავისი ესე იგი ღმერთის ნების საიდუმლო. ეს ძალიან ძვირფასი ადგილია ეფესელთა წერილში წერია. ცოტა მძიმე ენაა, მაგრამ შეეცადეთ თითოეულ ფრაზას ჩაუკვირდეთ. ეფესელთა პირველი თავის მე-3 მუხლიდან. კურთხეულია ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ღმერთი და მამა, რომელმაც გვაკურთხა ქრისტეში ყოველგვარი სულიერი კურთხევით ზეცაში, როგორც ამოგვირჩია მასში ქვეყნიერების შექმნამდე. ნახეთ, ქრისტიანები დასაბამიდან ვიყავით ჩვენ ღმერთის მიერ ჩაფიქრებულები, ბაგძელებ, რათა წმინდანი და უბიწონი ყოფილიყავით ღვთის წინაშე სიყვარული, წინასწარ განსაზღვრა, რომ ვეშვილებინეთ იესო ქრისტეს მეშვეობით თავისი ნების სათნოებისამებრ, თავისი მადლის დიდების საქებრად, რომელიც მადლით მოგვანიჭა თავის საყვარელძეში, რომელშიც გვაქვს გამოსყიდვა მისი სისხლით, ცოდვების მიტევება მისივე მადლის სიმდიდრით, რომელიც უხვად მოგვცა ყოველგვარი სიბრძნითა და გონიერებით და გვაუწყა თავისი ნების მისტერიონი, თავისი ნების საიდუმლო, თავისი სურვილით, წინასწარ რომ
განიზრახა იესო ქრისტეში. აი ესეც ღვთის ნების საიდუმლო ქრისტეში რომ უხვად გვიბოძა მადლი. უკვე გვაქვს, უკვე მიგვედგომება ამ ზეციურ საგანძურთან. ხომ წერია რომ ყოველგვარი მადლითო. ჩვენ ახლა ის გადაგვჩენია რომ ეს მადლი მოვინდომოთ, ხელი გავიწოდოთ, ღმერთს ლოცვაში ვთხოვოთ და ის აუცილებლად გვაკურთხებს სულიერი ნიჭებით. ანგელოზი ეუბნება იოანეს: მიდი და აიღე გადაშლილი მომცრო წიგნი, რომელიც ზღვასა და მიწაზე მდგარ ანგელოზს უჭირავს ხელში და შემდეგ მივედი ანგელოზთან და ვუთხარი: მომეცი მომცრო წიგნი და მითხრა: აიღე და შეჭამე. აი ესეთი ფრაზა აიღე და შეჭამე ეზეკიელსაც ხვდება და ამის წამკითხველს ან ამის გამგონე ებრაელს აუცილებლად გაახსენდებოდა ეზეკიელ წინასწარმეტყველის მეორე თავის მერვე მუხლიდან დაწყებული. ესე წერია: შენ კი ძეო კაცისავ, მიმართავს ღმერთი ეზეკიელს, მოისმინე, რასაც მე გეტყვი, ნუ იქნები ურჩი ამ მეამბოხე ხალხივით, გახსენი პირი და ჭამე, რასაც მოგცემ. ეზეკიელი ამბობს: გავიხედე და ვიხილე ჩემსკენ გამოწვილი ხელი, წიგნის გრაგნილი ეჭირა, გაშალა ჩემ წინაშე, გრაგნილის შიგნიდან და გარედანაც იყო დაწერილი. გოდება, ჭირი და ვაება ეწერა. ასე მთავრდება მეორე თავი და მესამე თავში აზრი გრძელდება. ეზეკიელთა მესამე თავის პირველი მესამე მუხლები. მითხრა: ძეო კაცისავ, ჭამე, რასაც შენ წინ ხედავ, შეჭამე ეს გრაგნილი. მერე წადი და ელაპარაკე ისრაელის სახლს. ეზეკიელი ამბობს: გავაღე პირი და მან შემაჭამა ეს გრაგნილი. მითხრა: ძეო კაცისავ, შეჭამე გრაგნილი, რომელსაც მე გაძლებ და მისით აივსე მუცელი. მეც შევჭამე და თაფლივით დამიტკბა პირში. ასე რომ ეზეკიელთან რა წერია ამისი პირდაპირი პარალელი არის აქაც გამოცხადების წიგნში, ხომ ამ შემთხვევაში უკვე იოანეს მიმართავს ღვთის მითითებით ანგელოზი და ეუბნება: გამოართვას ის ბიბლიონი, ხელში რომ უჭირავს ძლიერ ანგელოზს და მერე შეჭამოს. ეხლა რო წავიკითხო რომ მე შევჭამე და თაფლივით დამიტკბა პირშიო, არ შეიძლება არ გაგვახსენდეს ადგილები ფსალმუნიდან, რომელიც ღვთის სიტყვაზე წერია. ფსალმუნი 118, 103 მუხლი. 118 ხომ ყველაზე დიდი ფსალმუნია. იქ წერია: რა რიგ ტკბილია ჩემი სასისთვის შენი სიტყვები, თაფლზე ტკბილია ჩემი პირისთვის. მე-19 ფსალმუნში წერია: შიში უფლისა წმინდაა, მარადიული, უფლის განსჯანი, ჭეშმარიტი მართალნიერთობ, სასურველი არიან ოქროზე და თვით ბაჯაღლოზე მეტად და უტკბილესნი თაფლისა და გოლეულისა. აი ესეთი არის ღვთის სიტყვები ქრისტიანისთვის. ძალიან ტკბილია ჩვენს ბაგეებში, მაგრამ რატომ წერია რომ მერე მუცელში გამწარდებაო? საქმე იმაშია რომ თავიდან სიხარული რომ მოაქვს ღვთის სიტყვას და რომ გამხნევდები, რომ დაფიქრდები და უკვე წინ უმზარ მარადიულობას, იქ ღმერთთან ყოფნას გადახედავ შენს გარშემო ადამიანებს და გული დაგწყდება და სევდიანდები, იმიტომ რომ დაინახავ რომ ძალიან ბევრი რაოდენობა ადამიანის ეს გამოთქმა რომელიც ტონობით ხალხი მიდის ჯოჯოხეთში, იმიტომ რომ მათ ასეთი არჩევანი გააკეთეს. აი ესეთი მუცელში გამწარება ქონდა ალბათ მძაფრად განცდილი პავლე მოციქულსაც, როდესაც რომაელთა წერილში დაწერა მე-9 თავის პირველ-მეოთხე მუხლებში. ჭეშმარიტებას ვლაპარაკობ ქრისტეში, არ ვცრუობ, ამბობს პავლე. ჩემი სინდისი მიმოწვევს სულიწმინდაში, რომ დიდია ჩემი მწუხარება და განუწყვეტელია ჩემი გულის ტკივილი. ნეტავ მე თვითონ ყოფილიყავი ქრისტესგან მოკვეთილი ჩემი ძმების, ჩემი სისხლისა და ხორცის გამო, რომლებიც ისრაელიანები არიან და რომლებსაც შვილებაც ეკუთვნით და დიდებაც, აღთქმანიც და რჯუმდებლობაც, მსახურებანიც და დაპირებანიც. აი, ასეთი ტკივილი აქვს ქრისტიანს და სევდიანობს, როდესაც საუბრობს, მოუწოდებს ადამიანს. ფაქტიურად თავის საუბარში ევედრება, რომ ღმერთი იწამოს და ხედავს, რომ იქიდან არის დაცინვა, ამრეზა, ჯერ ტყუილი, პირფერობა, ვითომ ქრისტიანობა და საქმეზე რომ მიდგება, წვდისოფლის სიყვარული იქ ჩახუტება და აქეთ მოვრუნება ჩირქის სხმა და ტალახის სრვა. მაგრამ ქრისტიანები ჩვენ მაინც იმას ჩავებაუჭებით, რომ ღვთის სიტყვა, ღვთის განსჯანი უტკბილესნი არიან თაფლისა და გოლეულისა. ამაზე იერემიაც წერდა. ეს ის იერემია, რომელიც აღიარებულია როგორც მგოდებელ წინასწარმეტყველად. მე-15 თავის მე-15 მუხლში იგი ასე წერს: შენი ციუფალო, გამიხსენე, მომინახულე და შურიძიე ჩემს გამო ჩემს მდევნელებზე. შენი სრუგზოლობით ნუ განმირისხდები, შენიცი რომ შენს გამო ვიტან დამცირებას. ვპოვე შენი სიტყვები და ვჭამე ისინი, ამბობს იერემია. სხვაგან წერია: შევიგნე შენი სიტყვები და შევითვისე ისინიო. სიხარულად მეკცა შენი სიტყვები და გულის მხიარულებად, ვინაიდან შენი სახელით ვიწოდები უფალო, ცაბაოთ ღმერთო. აი ნახეთ, იერემიას უფრო თვალნათლივ წერია, თუ ეზეკიელთან წერია ჭამე. აქ უფრო თითქოს გაშლილია და საუბარია, რომ ვპოვე შენი სიტყვები, ანუ შევიგნე მე შენი სიტყვები, მერე ისინი შევითვისე მეო. და ამ თავის დასასრულს ბოლო მუხლში ეს პატარა თავი არის სულ 11 მუხლისგან შედგება, მოწოდება ესეთია: იოანეს ეუბნება ანგელოზი, რომ
კვლავ მოგიწევს იწინასწარმეტყველო ხალხებსა და ერებზე, ენებსა და მრავალ მეფესეო. ესე იგი, მოკლედ, დედამიწაზე მცხოვრებებზე კიდევ მრავალი წინასწარმეტყველება მოუწევდა შემდეგ თავებში იოანეს. არ დაგვეუბნიო სიტყვა წინასწარმეტყველება. საქმე იმაშია, რომ ძველ აღთქმაში, რომ იყვნენ წინასწარმეტყველები და წინასწარ უბნობდნენ, ამბობდნენ იესოზე, წინასწარმეტყველებდნენ, ახალი აღთქმით უკვე ისინი, ვინც იესოზე საუბრობენ და თითქოს უკან იხედებიან წარსულში ჯვარც იესოს უმზერენ, ამას უკვე ქადაგება ქვია. მაგრამ ის მოქადაგებს, ვინც ქრისტიანია, ის რომ ქადაგებს ფაქტურად მომავალსაც წინასწარმეტყველებს და ბიბლიაზე ახალ აღთქმაზე დაყრდნობით გვამცნობს, გვეუბნება, რაც ახალი აღთქმიდან ამოიკითხა, მომავალში რა მოხდება. ასე რომ ფაქტურად ეს ორი გაგება, წინასწარმეტყველება, ახალი ეს ძველი აღთქმის ტერმინია, ხოლო ქადაგება ახალი აღთქმის ტერმინი ფაქტურად ერთი და იგივეს ნიშნავს. და იოანეს რომ მოუბრება იწინასწარმეტყველებ ხალხებსა და ერებზეო, ესე იგი, რა შენთვის იქნება ნათქვამი, შენ გეცოდინება, გაგანდობენ ამას შენ მერე ჩაწერ და სხვებს უკადაგებ, სხვებს გააგებინებ. გადავდივართ მე-11 თავზე. აქ საკუთარი სახელები. მეორე მოხში გვხვდება სოდომი, რაც ნიშნავს გაპატახებულ ადგილს, მეორე მნიშვნელობა არის დემონები, ეგვიპტე არის ნახსენები ამავე მოხში, ნიშნავს შავს. კიდევ ტას ერთ-ერთ კერპი ყავდათ, იმით ტაძარსაც ნიშნავს მეორე მნიშვნელობა, ხოლო მესია ბევრჯერ ვახსენეთ, ეს არის იგივე ქრისტეს შესატყვისი და ნიშნავს მირონცხებულს. სულ რამოდენიმე საკუთარი სახელია ამ ორ თავში. იგი მე-11 თავის პირველ მოხში საუბარი არის იმაზე, რომ იოანეს ეთქვა ადექი, გაზომე, ღვთისტაძარი და სამსხვერპლო. ნახეთ, სიტყვა ადექი მიუთითებს იმაზე, რომ აქამდე სანამ ეს მას ეთქმოდა, იგი იშდა. რა თქმა უნდა, იოანე იჯდა, იმიტომ რომ იგი წერდა, რასაც მას ეუბნებოდნენ, რასაც ისმენდა და რასაც ხედავდა. ამის ჩაწერა ხდებოდა. მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ისეთი ხილვა, რომ იგი თითქოს ნაბლუდაწელი მეთვალყურე ყოფილიყოს, უყურებდეს მთელი თავების განმავლობაში. არა. იოანე არის ფაქტურად ამ ხილვის აქტიური მონაწილე. აგერ წინა თავში იყო შეჭამეს ბიბლიონიო. ეხლა უბნებიან ადექი და გაზომე ღვთისტაძარი. ეს იგი ის აქტიურად მონაწილეობს იმაში, რასაც მას დაანახვებენ. ტაძრის გაზომვა ისევ ძველ აღთქმას გაახსენებს ბიბლიის კარგად მცოდნეს, იმიტომ რომ ტაძარს ზომავდნენ აგერ ეზეკიელ წინასწარმეტყველთანაც. ეხლა გაზომვა ორ ამას უნდა ნიშნავდეს. იზრმება ძირითადად ორი მიზნით. პირველი, დასახუპად მზადდება და ღმერთის საზღვრებს დებს, ანუ ზომავს თუ რა უნდა დაინგრეს და რა უნდა განადგურდეს. და მეორე, რამიზანსაც გაზომვა ემსახურება, იზომება, რათა გამოცალკევებული, გამოყოფილი იყოს და იქნას უფლის განსაკუთრებულ საკუთრებად აღიარებული. გამოყოფილი. იგი აქ წერია ადექი, გაზომე, ღვთისტაძარი და სამსხვერპლო. დედანში, ორიგინალში, ბერძნულად ნახსენებია სიტყვა ნახოს. და ნახოს თურმე ნიშნავს და გულისხმობს წმინდათა წმინდას, სადაც მხოლოდ მღვდელმთავარს ჰქონდა უფლება წელიწადში ერთხელ შესულიყო, ისიც სისხლით, სხვადასხვა შესაძირავით, სხვერპლისა და წმინდა ადგილს, სადაც მხოლოდ მღვდლებს შეესვლებოდათ. ესე იგი, წმინდათა წმინდა და წმინდა ადგილი ერთად მოიაზრებოდა ბერძნულად როგორც ნახოს. აქ რომ წერია ამ მოხში, რომ გაზომე ღვთისტაძარი, ესე იგი ნახოს და სამსხვერპლო. ესე იგი, სამსხვერპლო უკვე სამსხვერპლო ამ სიტყვით მოიაზრება ის ადგილი, რომელსაც ხანერად შიდა ეზო ჰქვია, სადაც სპილენძის სამსხვერპლო იყო აგებული და ამ ეზოში მხოლოდ ებრაელებს შეეძლოთ შესვლა. თავიდან სამკაცრი წესები რო იყო, სადაც სოლომონის ტაძარი იქნა აშენებული. ამ ტაძარში შესვლის, აი ამ ეზოში, სადაც სპილენძის სამსხვერპლო იყო აშენებული, ქალებს ეკრძალებოდათ შესვლა. მაგრამ შემდეგ, როდესაც ჰეროდეს დროს აიგო ტაძარი, იქ უკვე ქალებს რთავდნენ ნეფასი. იმ სამსხვერპლოს ამ ებრაელთა ეზოში შესვლას, იმიტომ რომ იქ ანაც არის მოხსენიებული, იესოც რომ მიიყვანეს იქაც ტაძრის ეზოში შეიყვანესო ჩვილი ბავშვი. თუ ვინმე ამ წესს დაარღვევდა და სადაც სპილენძის სამსხვერპლო იყო, სადაც ებრაელებს ჰქონდათ მხოლოდ ნებადართული რომ შესულიყვნენ, თუ ვინმე წარმართი შევიდოდა, ადგილზე სიკვდილი იყო განაჩენი ამ წესის დამხვევისათვის. სხვადასხვა ენებზე, რომაულად, ლათინურად, სხვადასხვა ენებზე გამოკრული იყო წარწერები, რომ მათ სასტიკად ეკრძალებოდათ იქ შესვლა. საქმე მოციქულად ალბათ გახსოვთ პავლე მოციქულს რა დააბრალეს, თითქოს მან ბერძენი შეიყვანა იმ ტერიტორიაზე, რაც იყო სუფთა ცილისწამე. ხა ტაძარს რაც შეეხება, რადგან აქ საუბარია რომ გაზომე ღვთისტაძარი და სამსხვერპლო, მოდი რამოდენიმე სიტყვა თქვათ სწრაფად ტაძარზე. ეხლა სოლომონს ღმერთმა პირველი ტაძარი ააშენებინა, მაგრამ ჩვენ ვიცით, ესა მეფეთა წიგნებში აღწერილი და ნეშთა წიგნში რომ ქალდეველებმა, ბაბილონელებმა დაანგრიეს. მერე ზერუბაბელის დროს იქნა მეორე ტაძარი აგებული.
ჰეროდე ააგო მესამე ტაძარი, რომელსაც განსხეულებული უფალი იესო ქრისტე მოესწრო. რომაელებმა ეს ტაძარი დაანგრიეს ჩვენი წელთაღრიცხვით 70 წელს და ისტორიულად ისე მოხდა და ეს დაფიქსირებულია ებრაულ კალენდარში, რომ მოხდა წელიწადი ზუსტად იგივე თვეს და იგივე დღეს, რა დღესაც ქალდეველებმა დაანგრიეს პირველი ტაძარი. ესე იგი, რომაელებმა სწორედ იმ დღეს, სწორედ მიწისან ეს ტაძარი. ეხლა ისტორიული გადმოცემებით ცნობილია, რომ ებრაელები 70 წლიდან მოყოლებული, როცა კი მათ ისტორიულად მომენტი ჩაუვარდებოდათ, ცდილობდნენ, რომ ტაძარი კვლავ განეახლებინათ და იქ აეშენებინათ. მაგალითად, ცნობილია ესეთი რამ, რომ იულიანე რომის იმპერატორი, ჯულიანი წერია ინგლისურად, იგი მხოლოდ 2 წელი იყო იმპერატორი 361 წლიდან 363 წლამდე. იმ პერიოდში რომის იმპერატორმა იულიანემ 362 წელს ნება დართო, რომ იქ აეშენებინათ ებრაელებს ტაძარი. ეს არის მე-4 საუკუნე. მაგრამ ასეთი ჩანაწერები არსებობს, რომ უკვე აშენებული იყო კედლები, დასრულებული არ იყო, თუმცა მისი აგება, რომ მოხდა ისეთი უცნაური მიწისძვრა, რომ მიწისძვრას მოყვა მორიას მთიდან ცეცხლის გამოვარდნა. და ეს ებრაელებმა დააფიქსირეს და გაუცებულები იყვნენ, რომ საიდანო გაჩენილი იყო მორიას მთაში ცეცხლი. მაგრამ ესეთი გეოლოგიური ახსნა მისცეს თანამედროვე მეცნიერებმა, რომ შეიძლება რაღაც მიწის ქვეშ დაგროვდა ბუნებრივი გაზი, აირები, როდესაც მოხდა მიწისძვრა, იქ ნაპრალები გაჩნდა და მორიას მთიდან რო გამოვიდა, იმას ცეცხლი წაეკიდა და ფაქტი ის არის, რომ ადამიანებმა კი არ გადაწვეს, არამედ ღმერთის უშუალო ჩარევით ამ 362 წელს დაშენებული კედლები აშენებული რომ იყო, გადაიბუგა და რაც კი დახვეებული სამშენებლო მასალა ჰქონდათ იქვე გვერდზე დადებული, რომ მით უნდა დაესრულებინათ, ისიც მთლიანად გადაიწვა. და ესე მოხდა. შემდეგ იყო ესეთი მცდელობა, რომ 638 წელს აეშენებინათ. ეს მოხდა იუდეო-არაბული ალიანსის ჩამოყალიბების დროს. ხო გაგიკვირდებათ, არაბები და იუდეველები ამყარებენ ალიანსს, მაგრამ ისინი უპირისპირდებოდნენ ბიზანტიელებს, დაიპყრობენ იერუსალიმს და ებრაელები იწყებენ ხის ნაგებობის აშენებას. ეს მოხდა ხალიფი უმარ იბნ ალ-ხატიბის მებართვით იმ პერიოდში. და ესეთი გადმოცემა არსებობს, რომ პატარა ზომის ხის ტაძარი იქნა აგებული 638 წელს, ეს არის მე-7 საუკუნეში. მაგრამ სულ რაღაც 50 წლის მერე მოხდება ის, რაც ღმერთმა თავისი რისხვით ჩაიფიქრა და აშენდა ომარის მეჩეთი. მას ეძახიან კლდის გუმბათს, ინგლისურად Dome of the Rock, უპელსკალი რუსულად. ესე იგი, ეს მოხდა აბდ ალ-მალიკის დროს. ესე იგი, სულ 50 წელი არის გასულები და უკვე იმ ტაძრის, ესე იგი, წმინდა ტაძრის ტერიტორიაზე იქიდან მოყოლებული, ესე იგი, 688 წელს დაიწყო მისი მშენებლობა და 692 წელს დასრულდა და ააგეს ეს კლდის გუმბათი და იქვე რამოდენიმე მეჩეთი წამოუშენეს. ასე რომ ამ ადგილს, ამ ტაძრის მთაზე, ხან ეძახიან ომარის მეჩეთის ადგილს, ხან კიდე ალაქსას მეჩეთის ადგილს, ინგლისურად უფრო ცნობილია ეს გამოთქმა Dome of the Rock. და ესე იგი მე-7 საუკუნის ბოლოდან მოყოლებული 692 წელს რომ დასრულდა ამის მშენებლობა, იქიდან მოყოლებული უკვე იქ ტაძარი არ არის აშენებული. ესე იგი, თუ პირობითად ვიტყვით, ეს უკვე მე-5 მცდელობა ცუდად დამთავრდა. ურვის პერიოდში, არა დიადი ურვის პერიოდში, არამედ თქვა 7 წლის პერიოდის პირველ 3 წელიწადნახევრის განმავლობაში ტაძარი იქნება. და ამას ჩვენ ვგებულობთ იმ ბიბლიის ადგილებიდან, სადაც ნახსენები არის მსხვერპლშეწირავი. მსხვერპლშეწირავენ ებრაელები, თუ იქ ტაძარი არ იქნება აგებული. ეს არის ფაქტურად პირობითად მე-6 ტაძარი ამ პერიოდში. ეხლა არ არის აშენებული, მაგრამ დადგება დრო, რომ იმ ადგილას ტაძარი იქნება აშენებული და სწორედ ამ ტაძარში, ამ მე-6 ტაძარში შედის ანტიქრისტე და თავს ღმერთად გამოაცხადებს. და გვაქვს მე-7 ტაძარი, 1000 წლების დროს იქნება იესოს მიერ აგებული ეს ტაძარი. ეს აღწერილი ეზეკიელ წინასწარმეტყველის ბოლო მე-40 თავიდან დაწყებული 52 თავის ჩათვლით. ტაძრის დეტალური აღწერილობა არის, მაგრამ ეს არის სპეციფიურად თავისი ზომებით განსხვავებული და სიდიადით ტაძარი და ეს ყველანი აღიარებენ, რომ ეს არის 1000 წლების დროს რომ აიგება ის ტაძარი. ეს უკვე მე-7. ეს მე-5 და მე-6 რაც გითხარით, მე აქამდე არ ვიცოდი იულიანე რომის იმპერატორის და შემდეგ იუდეო-არაბული ალიანსის დაპყრობის შემდეგ ეს ნაკლებად ცნობილი ფაქტებია. თქვათ მაგარტურს აქვს ნათქვამი, რომ ეს სულ 5 ტაძარი არის ქრისტიანულ სამყაროში მოაზრებულიო, თქვათ ურვის ხანაში მე-4 და 1000 წლის განმავლობაში 5, მაგრამ ეს ყველაფერი პირობითია. აი ესეთი დალაგება, რომელიც აბრაამ ფასტმა მომაწოდა, უფრო გონებასთან წილნაყარია, იმიტომ რომ მაინც რიცხვი 7 ფიგურირებს. ხლა ურვის პერიოდში რომ ტაძარი იქნება აშენებული ამ 7 წლიან პერიოდში, ეს თესალონიკელთა წერილში წერია. მეორე თესალონიკელთა მეორე თავის მესამე მხრიდან მოყოლებული აქვს დრამეს ვეცნობით. გამოჩნდება ურჯულოების კაცი, ძე გატიალებისა, წინააღმდგომი და აღზევებული ყველაფერზე მაღლა, რაც კი რამ სახელდებული ღმერთად,
და სათაყვანებლად, ისე რომ ღვთის ტაძარშიც კი დაჯდება იგი, როგორც ღმერთი და თავს ღმერთად გამოაცხადებს. ესე იგი, თუ დიადიურის პერიოდში იგი ტაძარში უნდა შევიდეს და თავი ღმერთად გამოაცხადოს, ესე იგი, ცირვე პირობითად ომარის მეჩეთის ადგილას ებრაელების ტაძარი იქნება აგებული. ამავე ტაძარზე არის საუბარი დანიელის წიგნშიც. მე-12 თავის მე-10 მოხში დანიელთან ვკითხულობთ. მრავალნი განიწმინდებიან, გათეთრდებიან და გამოიბრძმედებიან, თუმცა ბოროტნი იბოროტებენ და ვერ მიხვდება ვერცეთი ბოროტმოქმედი. გონიარნი კი მიხვდებიან. მუდმივი მსხვერპლის აკრძალვისა და გატიალების სიბილწის დამკვიდრებიდან 1250 დღე გავა. ნეტარია ვინც მოელის და მიაღწევს 1335 დღეს. შენ კი დანიელ, წადი შენი აღსასრულისკენ და მოისვენე და აღდგები შენი წილის მისაღებად დღეთა დასასრულს. ასე მთავრდება დანიელ წინასწარმეტყველის წიგნი მე-12 თავის ბოლო მუხლებია ეს. და ნახეთ, იქ წერია, რომ მუდმივი მსხვერპლის აკრძალვისა და გარტიალების სიბილწის დამკვიდრებიდანო და დღეების რაოდენობა წერია. იქ რატომ არის 1250 და შემდეგ ვახსენებია ნეტარია ვინც მიაღწევს 1335 წელს. ამაზე ჩვენ დაწრილებით შემდეგში ვილაპარაკებთ და რომ მივაღდგებით იმ თავებს გამოცხადებისასაც უკვე ამ ბოლო ეტაპის აღწერილობა იქნება. იქ დანიელის წიგნსაც გავიხსენებ. იმედია შემდეგ გადავალთ დანიელის წიგნის დაწვრილების შესწავლაზე და იქ უფრო ქრონოლოგიას და დღეებს მივაქცევთ ყურადღებას. კი აქ მივაქცევთ ყურადღება იმ მომენტს, რომ გატიალება ნიშნავს იქ კერპი იქნება დაყენებული, ესე იგი თვითონ კერპად ღმერთად, ტყუილ-ღმერთად თავს გამოაცხადებს ანტიქრისტემ და მუდმივი მსხვერპლის აკრძალვა მოხდება. რადგან მსხვერპლის შეწირის აკრძალვა მოხდება, ესე იგი იქ ტაძარი უნდა აშენებული ყოფილიყო. ჩვენ ვთქვით ეზეკიელ წინასწარმეტყველთან არის 1000 წლების დროს აგებულ ტაძარზე საუბარია, მაგრამ იქ უფრო ნათლად და კარგად წერია ზაქარიასთან. ნახეთ, იქ პირდაპირ წერია ზაქარიას მე-6 თავის მე-12 მუხლიდან. ეტყვი ასე ამბობს თქო, ცაბაოთ უფალი. აჰა კაცი, მორჩი, ნიშნავს პატარა ტოტს. აჰა კაცი, მორჩია, მისი სახელი. თავისი ადგილიდან აღმოცენდება და ააშენებს უფლის ტაძარს. ის ააშენებს უფლის ტაძარს და ატარებს სამეფო დიდებას. დაჯდება ტახტზე, იმეფეს და მღვდლობასაც გასწევს თავის ტახტზე. ერთმანეთთან შეთანხმებული იქნება ეს ორი მსახურება. ნახეთ, როგორ ნათლად წერია, რომ ეს იქნება რაღაც არაჩვეულებრივი, ებრაელებისთვის აქამდე უცნობი რამ. აგერ ზაქარიასთან არის ნახსენები, რომ მოვა დრო, რომ მორჩი, ანუ იესო ქრისტე, მესია მოვა, რომელიც ააშენებს უფლის ტაძარს. ესე 1000 წელზე ლაპარაკი, დედამიწაზე იქნება ეს ტაძარი აშენებული და იგი იქნება არა მარტო მეფე, ატარებს სამეფო დიდებასო, არამედ იგი იქნება მღვდელმთავარიც. იგი შეათავსებს შეთანხმებული იქნება მასში მეფოდობა და მღვდელმთავრობა. ეს სიტყვით წინასწარმეტყველები არის ზაქარიასთან მე-6 თავის მე-12 მუხლიდან. რაც შეეხება იმ გაზომვას, რო ავალებენ იოანეს, ეს გაზომვა ეზეკიელთან თქვი, რომ ნახსენები არის მეთქი. ეზეკიელთან ბევრი გაზომვა არის, ბევრი. იქ სულ დაწვრილებით არის აღწერილი 1000 წლების ტაძრის ყველა დეტალები და თქვენ წარმოიდგინეთ, მთელი ეს წიგნი 52 თავის ბოლო მუხლი არის 35 მუხლი. იქაც გაზომვა ნახსენები და მარტო ამ ბოლო მუხლს დავიკითხავ. გარშემოწერილობა 18000 წრთა იქნება. 18000 არის დაახლოებით 8.2 კილომეტრი. ესე იგი გარშემოწირულობა მთელი ამ ტერიტორიისა 18000 წრთა იქნება. იმ დღიდან ქალაქს ერქმევა იეჰოვა შამა, ანუ უფალი არის იქ. ნახეთ, აი ესე მთავრდება ეზეკიელის წიგნი. გაზომვით და მერე იმის განცხადებით, რომ იქ იქნება ქალაქი, იქ იქნება უფალი, იქ იქნება ტაძარი აგებული და აქ აუცილებლად ნაგულისხმები არის 1000 წლიან ამ პერიოდში აგებული იესოს მიერ აგებული ტაძარი. მეორე მუხლში ამ ჩვენ თავში წერია, რომ ტაძრის გარე ეზო გამორიცხეო. არ გაზომო, რადგან წარმართებს მიეცემა ეს გარე ეზო, რომლებიც 42 თვის განმავლობაში გათალებენ წმინდა ქალაქს. ნახეთ, აი ამ მუხლიდან უკვე გულისხმობთ იმას, რომ იოანე, რომელიც არის ახალი აღთქმის პერსონაჟი, ესე იგი იესო ქრისტეს მოციქული, სადაც განსხვავება არ არის ქრისტიანსა და იუდეველს შორის, სულში, აქ უკვე გამოცხადების წიგნში ისე ვუბრუნდებით ისეთ პერიოდს, სადაც ფოკუსირება ხდება, ესე იგი აქცენტი ესმება ისე ებრაელობას. და მე-12 თავში სწორედ ებრაელ ხალხზე არის საუბარი, ამას დაწვრილებით შემდეგ კვირას განვიხილავთ. ესე იგი უკვე ჩვენი ვაკვირდებით და ესე ვუღრმავდებით იმ მომენტს, რომ ეს პერიოდი, დიადიურის პერიოდი არის ებრაელებისთვის და არა ქრისტიანებისთვის. ქრისტიანები კიდევ ერთი დასტური, რომ მათზე საერთოდ არ არის ლაპარაკი, ეკლესია არ არის საერთოდ ნახსენები, იმიტომ რომ ქრისტიანები ატაცებულები არიან. ქრისტიანების წარმომადგენლები არიან 24 უხუცესნი, 1000 სოფელში. იოანეს რომ
დაელაპარაკებიან და იონე რომ იხილავს. მაგრამ აქ უკვე იონეს გარკვევით ერთქმევა, რომ წარმართები იქნებიან გარე ეზოში, რომლებიც მან არ უნდა გაზომოს. ესე იგი, ღმერთის წყალობის, მისი ფარველობის ქვეშ არ იქნება ეს ტერიტორია, არამედ ებრაელები, სადაც არის წმინდათა წმინდა და სადაც არის სამსხვერპლო, იქ არის მთავარი ღმერთის თვალები მიქცეული. და 42 თვე რო არის ნახსენები, ეს არის იგივე 3 წელიწადნახევარი, იმიტომ რომ რო გადაამრავლოთ 3 წელიწადნახევარ 42 თვე არის იგივე რაც 12 თვით 3 წელიწადნახევარი. აი ამ 42 თვის განმავლობაში ფეხქვეს გათელავენ წმინდა ქალაქსო. 6 დღიანი ომი რომ მოხდა ჩვენს მე-20 საუკუნეში და რომ შევიდნენ ებრაელები იერუსალიმში, ეგონათ რომ უკვე ეს პერიოდი იწყებოდა, მაგრამ არანაირად. ეს პერიოდი 42 თვის განმავლობაში რო ფეხქვეს გათელავენ წარმართებიო ეს პერიოდის შემდეგ მომავალში იქნება და არ უნდა ვიფიქროთ რომ ეს უკვე მოხდა. ეს უფრო მომავალს უმზერს. მესამე მუხლიდან ჩვენ ვეცნობით ორ მოწმეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი ამ მე-11 თავში. ვინ არიან ეს მოწმეები? არსებობს სხვადასხვა თეორიები. ზოგი თვლის, რომ ეს არის უბრალოდ ორი პიროვნება, რომელიც იმ პერიოდში იქნება დაბადებული, გაზრდილი, ისინი ატაცებულები არ იქნებიან ქრისტიანებთან ერთად, არამედ იქ იმ პერიოდში იქადაგებენ. უბრალოდ ისინი იქნებიან ისეთი ღვთისმსულით ინსპირირებენ, აღმაფრენ სულიწმინდით, რომ ისინი იქადაგებენ. უბრალოდ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები იქნებიან. არის მეორე შეხედულება, ამ შეხედულებას მაგ კი იზიარებს, რომ ერთი იქნება ენოქი და მეორე იქნება ილიაო. და ამის დასტურად მოყავთ ერთი ადგილი ებრაელთა წერილიდან, რომ ადამიანისთვის არის ადგენილი ერთხელ სიკვდილი და შემდეგ გასამართლება. და ენოქი და ილია არიან ის პიროვნებები, რომლებმაც ჩვენ რაც წავიკითხეთ და ძველ აღთქმაში გავეცანით, სიკვდილი არ გაიარეს. ენოქი ღმერთმა წაიყვანა, ილია ატაცებული იყო და თვლიან რომ აი ამ ნიშნით ისინი უკან დაბრუნებულები იქნებიან. მაგრამ არსებობს სხვა მოსაზრებაც. თვლიან რომ ეს ორი მოწმე შესაძლოა იყოს მოსე და ილია წინასწარმეტყველი. ხლა ამ მოსაზრებას უფრო ბევრი მომხრევავს. ხლა რატომ? პირველ რიგში მეოქციოთ იმას ყურადღება რომ მოსე არის რჯულის, ღვთის კანონის წარმომადგენელი, ხოლო ილია წინასწარმეტყველი არის წინასწარმეტყველებში ერთ-ერთი ყველაზე ბუმბერაზი და ცნობილი პიროვნება. ესე იგი, როცა ახსენებენ ილიას, აქ მოიაზრება ყველა წინასწარმეტყველი, ხოლო მოსე ფაქტურად უტოლდება იგივე რჯულს, რჯული და წინასწარმეტყველები. მერე ფერიცვალების მთაზე იესოს სწორედ ეს ორი პიროვნება გამოეცხადა და ისინი ესაუბრებოდნენ და ამხნევებდნენ იესოს და ამიტომ თვლიან რომ ეს ისევ მოსე და ილია, რომლებიც აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ ამ პერიოდში. გარდა ამისა, მოსე და ილია იყვნენ ის პიროვნებები, რომლებიც ღვთის დახმარებით ახორციელებდნენ დასჯას იმ პიროვნებებისა და იმ ერებისა, რომლითაც ისინი უპირისპირდებოდნენ. და ამ ორი მოწმის აღწერილობაც ამ ჩვენს თავში არის სწორედ ასეთი. ესე იგი, როგორი იყვნენ ახლა ჩვენი თავის მუხლებს ვკითხულობ. თუ ვინმე მოინდომებს ავნოს ამ მოწმეს, ცეცხლი გამოვა მათი პირიდან. გაგახსენდებათ ალბათ ილია წინასწარმეტყველი, რომ გადაბუგავს 50,000-იანთმა თავიანთ 50 ჯარისკაცთან ერთად რამოდენიმეჯერ. მერე შთანთქავს მათ მტრებს, თუ ვინმე მოინდომებს მათ ვნებას. მერე ვინც მოინდომებს მათ ვნებას, უნდა მოიკლას. შემდეგ ამ ორ მოწმეს აქვს ცის დაკეტვის ხელმწიფება, რათა არ იწვიმოს მათი წინასწარმეტყველების დღეებში. განა ეს ელია წინასწარმეტყველს არ გაგვახსენებს, რომ მან ილოცა და წვიმა შეწყდა, შემდეგ ილოცა ზუსტად 3 წელიწადნახევრის შემდეგ და წვიმა ისევ წამოვიდა. ესე იგი, აქაც ცის დაკეტვის ხელმწიფება ელია წინასწარმეტყველზე მიუთითებს, გვახსენებს. ასევე ამ მოწმეს აქვს ხელმწიფება წყლებზე, რომ სისხლად აქციონ. წყლების სისხლად ქცევა აუცილებლად მოსას გაგვახსენებს, როდესაც ღმერთმა მისცა იმის ძალაუფლება, რომ ფარაონისთვის აშკარად ეჩვენებინა თუ ღმერთი რა სასწაულებს მოახდენდა და ეგვიპტეში წყლები, მდინარეები, წყაროები სისხლად გადაიქცა. ესე იგი, ეს ადგილი აქ რომ წერია, რომ აქვთ ამ მოწმეებს ხელმწიფება წყლებზე, რომ სისხლად იქცენო, ისევ მოსეზე მიუთითებს. შემდეგ რა უფლებამოსილებაც მათ აქვს, რომ მათ შეუძლიათ შემოსრონ დედამიწა ყოველგვარი წყლულებით, როცა კი მოისურვებენო. წყლულებიც აუცილებლად მოსეს უნდა გვახსენებდეს, იმიტომ რომ ეგვიპტი რო იქნა დასჯილი, იქაც წყლულები იქნა. გავრცელებული ადამიანებზეც, საქონელზეც. მაგალითური ბოლოს ამას ასკვნის. ჩვენ დოქტრინალურად მკაცრები ამ შემთხვევაში ვერ ვიქნებით და ერთსახოვნად ვერ ვიტყვით, რომ ერთი არის მოსე, მეორე არის ილია. ასე რომ ღმერთს რო სტომებოდა, ჩვენ პირდაპირ ჩაგვიწერდა, რომ ესე იქნებოდა.
მაგრამ გონებასთან უფრო ახლოს არის, რომ ვიფიქროთ, რომ ეს იქნება უბრალოდ იმ დროს ღმერთის მიერ წინწამოული რწმენაში ამაღლებული ორი მოწმე, რომელთაგან ერთი იქნება მოსეს სულით, ესე იგი ისეთივე პიროვნება, როგორც მოსე იყო, მოშურნე, ძლევამოსილი, ღმერთის მოსიყვარულე, ღვთისმეგობარი და მეორე იქნება როგორც ელია წინასწარმეტყველი, იგივე თვისებების მატარებელი. ეს უფრო ახლო არის გონებასთან, იმიტომ რომ იოანე ნათლისმცემელიც ელია წინასწარმეტყველს არის შედარებული, როდესაც იესოს ეკითხებიან. კიდევ ერთ-ერთი მიზანი, რატომაც ფიქრობენ, რომ ეს შეიძლება მოსე იყოსო, გამორჩა და ეხლა ამოვიკითხავ, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ მოსეს სამარხი ხო არ არსებობსო, ხომ შეიძლება სწორედ მოსეს სიკვდილი არ გაევლოსო, მაგრამ მეორე ჯულის კანონში 34 თავში მე-5 მე-6 მუხლებში ასეთი რამ წერია, რომ მოკვდა მოსე მსახური უფლისა მოაბის ქვეყანაში უფლის სიტყვისამებრ და დამარხა მოსე უფალმა მოაბის ქვეყნის ველზე ბეთფეღორის პირდაპირ, მაგრამ დღემდე არავინ იცის მისი მისამართი. ცდარია ის აზრი, ვინც ამოგლიჯავს რაღაცას ბიბლიიდან და მარტო ერთ ფრაზას გამოიყენებს და უცოდინრებს მარტო იმას შეტენის. არანაირად ეს სწორი არ არის. რომ წერია, რომ დღემდე არავინ იცის მოსეს სამარხიო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოსე არ გარდაიცვალა, მაგრამ ყველაფერი ღმერთის ხელმწიფებაა და მან იცის, ვინ როდის როგორ განამწესოს. იუდას წერილში, ახალ თქმაში, რომელიც მხოლოდ ერთი თავისგან შედგება, მე-9 მუხლში ახსნის ნახსენები მოსე. იქ წერია, მიქაელ მთავარანგელოზმაც ეშმაკთან პაექრობისას მოსეს სხეულის გამო რომ ედავებოდა, ვერ გაბედა გმობის მსჯავრის წარმოთქვა, ეშმაკის მიმართ არამედ თქვა, შეგრისხოს უფალმაო. ესე იგი, ნახეთ, მიქაელ მთავარანგელოზი მოსეს სხეულზე ედავებოდა ეშმაკს. იქ იყო დავა. ღმერთმა არ ჩათვალა საჭიროდ, რომ ებრაელებს ცოდნოდათ მოსეს არ იყო დამარხული, იმიტომ რომ ებრაელებს მათი ცოდვა დაცემულობის გამო და ეს დამახინჯებული მიდრეკილება რა ჰქონდათ, თავისუფლად შეეძლოთ მოსეს საფლავი გაეკერპებინათ. ამისი მაგალითები ძველ აღთქმაში გვაქვს, რომ ნეხუშტანი ის სპილენძის ძელზე გამოსახული სპილენძის გველიც კი გააკერპეს. ასე რომ ეს ღმერთმა ჩათვალა საჭიროდ მოსეს სამარხი არ ყოფილიყო ცნობილი და არ უნდა ამოგვლიჯოს ეს ადგილი და არ უნდა თქვათ, რომ მოსეს სიკვდილი არ გაუვლიაო. წერია თვალნათლივ, რომ მოკვდა მოსე მსახური უფლისა და მოაბის ქვეყანაში იქნა უფლის მიერ დამარხულიო. ხა, ვინ იქნებიან ეს ორი მოწმენი? ესენი იქნებიან ადამიანები, სულიწმინდით აღჭურვილები, რომლებიც გაახსენებენ მაშინდელ დედამიწაზე მცხოვრებლებს, თუ რა იყო წინასწარმეტყველები და გარკვევით თვალნათლით ჩამოუყალიბებენ და გააგებინებენ, რომ ეს ყველაფერი ხდება ღვთის კანონზომიერებით. და კიდე უწინასწარმეტყველებენ ეს ორი მოწმენი, თუ მომავალში რა მოხდება. ეს არის ღმერთის დიდი მადლი, როდესაც ისინი წინასწარ გეუბნებიან, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამით გიბიძგებენ, რომ მონანიება მოხდეს და ღმერთის სახელი აღიარო. თავიანთი ქადაგებისას ეს ორი წინასწარმეტყველი აუცილებლად იმასაც იტყოდა, რომ ისინი გაცოცხლებულები იქნებოდნენ, მოკლულებიც რომც ყოფილიყვნენ და მათ ღმერთი აღადგენდა მკვდრეთისაგან. ამიტომ იქ რომ წერია, რომ როცა დაასრულებენ თავიანთ მოწმობას, უფსკვლიდან ამომავალი მხეცი შეებრძოლება ამ ორ მოწმებს, გაიმარჯვებს მოწმებზე და დახოცავს მათ. მოწმების მცხედრები დაიყრება დიდი ქალაქის ქუჩაში, რომელსაც სულიერად ჰქვია სოდომი და ეგვიპტე, სადაც ჯვარს ეცვა მათი უფალიც. აქ რა თქმა უნდა იგულისხმება იერუსალიმი. იერუსალიმში იქნა იესო ქრისტე ჯვარცმული, ამიტომ აქ სულიერად ნახეთ, შავ ეგვიპტეს არის შედარებული და სოდომ გომორას რაც ცოდვები ახასიათებს, ის ცოდვებიც ესე რო არის თუნდაც ახლა ჩვენს პერიოდში იერუსალიმში გავრცელებული ეს ჰომოსექსუალიზმი და გარყვნილება, აი ესეც ხედავს ღმერთი მიწიერ იერუსალიმის ახლა რომ ებრაელობა იქადის და ამოწმების ცხედრები იქნება დაყრილი ქალაქის ქუჩებში. ებრაელების მკაცრი წესი არის, რომ ზის ჩასვლასაც არ დაელოდნონ და ჩასვლამდე მიცვალებული იქნას დასაფლავებული, მაგრამ აი ამ მოწმეს აი ესე ცუდად მოეპყრობიან. ახლა რატომ არ იქნება ნებადართული, რომ ესენი დაიმარხონ? პასუხი ასეთია. ამ ორ მოწმეს ნაწინასწარმეტყველი რო ექნებოდათ, რომ მათ ღმერთი აღადგენდა და გააცოცხლებდა, უფსკვლიდან ამომავალ მხეცს უნდა დედამიწაზე მცხოვრებლებისთვის დაენახვებინა, რომ მკვდრეთით აღდგომა ქრისტიანების გამოგონილი მითი იყო და ალბათ ესეთი მოწყობილობები ექნებათ, როგორც ახლა უკვე არის შემოღებული სატელევიზიო გადაცემები, კომპიუტერში ახალი ამბები, კამერებს მიაბრუნებენ ამ გარდაცვლი ქუჩაში დაგდებული მოწმეების, მკვდარი მოწმეებისადმი და ხალხს შეეცდებიან, რომ დაარწმუნონ, უაი ნახეთ, ქრისტიანებმა რომ თქვეს, რომ იესო აღდგაო, ეს ტყუილია, იესოს გვამი თითქოს მოპარული იყო და ნახეთ, ესენიც მკვდრები არიან, თქვენთან დარწმუნდით, არანაირად ისინი არ არიან გაცოცხლებულებიო. მაგრამ წარმოიდგინეთ თვითონ ის ფაქტი, რომ ისინი დამარხულები არიან, ღმერთმა წინასწარას ექონა ჩაფიქრებული და აგერ ჩვენ ვკითხულობთ და ნაწინასწარმეტყველებია, რომ აი სწორედ 3 დღენახევრის შემდეგ, რომელიც ფაქტურად არის ადამიანის სხეული თითქმის ძალიან გახრწნილი, ესე იგი გაუბედურებული.
დამახინჯებული, უკვე გადაგვარებული, ღმერთი მოახდენს სასწაულს და მათ ფეხზე წამოაყენებს და ეს მოხდება მათ თვალწინ. ადრე ამ მუხლებს რო კითხულობდნენ, ვერაფრით ვერ წარმოედგინათ, როგორ შეიძლებოდა რომ დედამიწის მთელ მოსახლეობას დაინახა, რომ ისინი მკვდრები იქნებოდნენ. იმიტომ რომ სიტყვაში თუ ესეთი რამ წერია და უყურებენ სხვადასხვა ხალხებიდან და ტომებიდან, ენებიდან და ერებიდან მათ ცხედრებს სამდღე-ნახევრის პერიოდშიო. ესე იგი, როგორ ვერ ხსნიდნენ მაშინელი თავიანთი გონებით, რომ ყველა ხალხის წარმომადგენლები როგორ მოახერხებდნენ ამ მოკლე პერიოდში იერუსალიმში ჩასვლას და თავიანთი თვალით დანახვას. მათ მხოლოდ ესე წარმოედგინათ თვალით დანახვა, იმიტომ რომ წერია უყურებდნენო. მაგრამ ეხლა მას შემდეგ რაც ტელევიზია იქნა შემოღებული და ეს სკაიპები, თუ ჯიბის ტელეფონები, თუ ეს ყველაფერი თანამედროვე ტექნოლოგია, აქ უკვე ნათელი ხდება თუ როგორ მოხდება ეს. მაგრამ რასასწაულებრივად და ასე საოცრად ღმერთი მათ გააცოცხლებს და ეს გაცოცხლება მოხდება წრების თვალწინ. მე-12 მუხლში წერია რომ გაიგონეს დიდი ხმა ზეციდან, რომელმაც თქვა: ამოდით აქ და ისინიც, ანუ ეს ორი მოწმე, ღრუბლებით ავიდნენ ზეცას, მათი მტრები კი შეჰყურებდნენო. მაგალითად, ესეთი ცოტა იუმორისტული სურათი დაგვიხატა. აი წარმოიდგინეთ, ვიღაცა რეპორტაჟს გადმოსცემს და იბლაშტება ვიღაცა კორესპონდენტი, აჩვენებს ამ გარდაცვლილ და მოკლულ ცხედრებს, რომლებიც უკვე გახრწნილობას არის მიღწეული და იტყვის: აი ნახეთ, ესენი მოკვდნენ და ესენი კი წინასწარმეტყველებდნენ, რომ ჩვენ გავცოცხლდებითო და მათ თვალწინ მოხდება, რომ უცებ ისინი ფეხზე წამოდგებიან და დიდი შიშის ზარი დაეცემა მათ. და ალბათო, აი როგორც სპორტულ გადაცემებში ვიღაცა ბურთს რო ჩააგდებს კალათაში და იმ მომენტს ან ჰოკეიში გოლს რო გაიტანს ან ფეხბურთში რომ ხშირად დაატრიალებენ ხოლმე, ალბათ ამ კადრების დაატრიალება, ამ სასწაულების ხელმეორედ გაოცებულები და გაუგნებულები რო თვალებს არ დაუჯერებენ და კიდე უნდათ რომ დაინახონ, ამას ალბათ ბევრჯერ მოახდენენო და გაუგმდებიანო. მაგრამ ღმერთს ეს მომენტიც, ეს მოვლენაც ჩაფიქრებული აქვს, რომ თუ ვინმეს კიდევ გული აქვს მოსალბობი და შესაძვრელი, ისინი უნდა შინაგანად შეიძრან და ღმერთი აღიარონ. და მართლაც აი ამ მოვლენას, რომ ისინი ცაში იქნებიან ღრუბლით აყვანილები, მოჰყვება დიდი მიწისძვრა. ისეთი დიდი მიწისძვრა, რომ მთელი ქალაქის 1/10 დაიქცევა. 1/10 საკმაოდ დიდი ტერიტორია არის ისეთი ქალაქისა, როგორც არის იერუსალიმი. და მიაქციეთ ყურადღება, ამავე მოხში წერია, რომ 7000 სახელი კაცისა დაიღუპებაო. აქაც წერია 7000 ხალხი. აქ ხაზი არის გასმული, რომ სახელები. ინგლისურშიც ნახე ამოვიწერე და რუსულშიც, რომ 7000 იმენ ჩლავეჩსკიხ. რა უნდა იგულისხმებოდეს ამაში, რომ ხაზია გასმული 7000 სახელი კაცისაო. გადაგებული ამას გვეუბნება, რომ ფიქრობენ ეს უნდა ყოფილიყო წარჩინებულ ადამიანთა, ცნობად პიროვნებათა სახელები. აი ესენი დაიღუპებიან შერჩევითად ან მიწისძვრების დროს. აი ხომ არის თითქმის ყველა ქალაქში ცნობილი, სადაც ცხოვრობენ უფრო მდიდარი ადამიანები, ზებუის საზოგადოების წარმომადგენლები. ესე იგი ღმერთი ისეთ სასწაულებრივ მიწისძვრას მოახდენს ალბათ შერჩევითად, ან კიდე სადაც იქნება მათი გაერთიანება, ან სამთავრობო სხდომა, ან რაღაც კლუბები, სადაც აქვს სწორედ ისინი 7000 სახელის კაცი დაიღუპება მიწის დროს, მაგრამ დანარჩენებიო კი წერია შიშმა მოიცვა, მაგრამ ეს კარგი შიში არის, იმიტომ რომ ამ შიშს მოსდევს დიდება მიაგეს ზეცის ღმერთს. იმიტომ რომ ჩვენ სხვა თავებში შევხვდებით, არის ისეთი მომენტი, როდესაც ისინი ღმერთს დიდებას კი არ მიაგებენ, არამედ მიმართავენ თქვათ კლდეებს, დაგვეცით ჩვენო, აგida პირიქით უფრო ღმერთს აგინებენ და ისევ ტანჯვაში კვდებიან. აქ კი წერია, რომ აი ესეთი სასწაული რომ იხილეს, ამ ორი მოწმის გაცოცხლება, გაახსენებოდათ ეს ორი მოწმე რაზე ქადაგებდა, მათ კარგმა შიშმა მოიცვა, ღვთიურმა შიშმა და ისინი მიიყვანა ისევ ღმერთის განიდებაზე და ეს არის სწორედ ღმერთის საბოლოო მიზანი, ისიც იმიტომ რომ მისი შვილები ადამიანები კარგად იყვნენ. როდესაც ცოდვილი ადამიანი თავის შინაგან სიამაყეს მიატოვებს და ღმერთის სახელს აღიარებს, როდესაც იგი ღმერთს განადიდებს, ეს ღმერთისთვის ხამს, ღმერთს ეს შეეფერება და მართლაც ეთანადება, რომ ღმერთი უნდა შევაგოთ. მაგრამ ადამიანისთვისაც არის კარგი, იმიტომ რომ იგი როდესაც თავის შემოქმედს აღიარებს, მისი სული უკვე ღმერთისკენ მიდის და გადარჩენის გზაზეა. და აქ მთავრდება ეს ჩანართი, ჩვენი თავის მე-11 თავის მე-14 მუხლიდან უკვე იწყება მე-7 საყვირი. აქ წერია, რომ მეორე უბედურებამ გადაიარა და აჰა, მესამე უბედურება მოდის მალე და მე-15 მუხში უკვე მე-7 ანგელოზმა ჩახპერა და გაისმაცაში დიდი ხმები, რომლებიც ამბობდნენ, ქვეყნიერების სამეფო გახდა ჩვენი უფლისა და მისი ქრისტესი და იმეფებს იგი უკუნითი უკუნისამდე. ამ ადგილის პარალელური ადგილი არის ესაიასთან 24 თავის მე-13 მუხლიდან მოყოლებული, თუ წავიკითხავთ, ეს გაგვახსენებს სწორედ აი ამ მუხლებს ამ თავში რომ წერია.
გამოცხადების წიგნში. წავითხავ ესაიასთან 24 თავის მე-13 მუხლიდან. ისე იქნება შუაგულ ქვეყანაში ხალხებს შორის, როგორც ზეთისხილის ჩამობერტყვისას და ნამცვრევის აკრეფისას, როგორც რთველის შემდეგ. აიმაღლებენ ხმას, იმღერებენ უფლის დიდებას, ხმამაღლა იყიჟინებენ ზღვიდან. ამიტომ განადიდეთ უფალი აღმოსავლეთში და უფლის ისრაელის ღმერთის სახელი ზღვისპირეთში. ქვეყნის კიდიდან გვესმის სიმღერა. დიდება მართალს, შიში, ორმო და მახია თქვენ შორის ქვეყნიერების მკვიდრნო და იქნება უბედურების ხმაზე გაქცეული ორმოში ჩავარდება და ორმოდან ამოსული მახეში გაედნება, რადგან გაიღო ცის სარკმელები და შეირყა ქვეყნის საძირკველნი, შეიმუსრა დედამიწა, გაიპო დედამიწა, შეირყა ქვეყანა, თვრავლივით ბარბაცებს დედამიწა და ფიცრულივით ირყევა. დანაშაულმა დაამძიმა დედამიწა, დაეცემა და ვეღარ ადგება. იმ დღეს იქნება, რომ უფალი დასჯის ზეცის მხედრობას მაღლა და ქვეყნის მეფეებს დედამიწაზე. ერთად შეკრებენ მათ, როგორც ტუსაღებს დილეგში, საპყრობილეში გამოამწყდევენ და მრავალი დღის შემდეგ დასჯიან. მთვარე გაწბილდება და მზე შერცხვება, რადგან საბაოთ უფალი მეფებს სიონის მთაზე და იერუსალიმში და თავის უხუცესთა წინაშე იქნება მისი დიდება. ეხლა ვინმე უცებრო შემოგვიერთდეს და მხოლოდ ამუხლებს მოусმინოს, ალბათ იფიქრებს, რომ მათ ესმით გამოცხადების ამუხლები. საქმე იმაშია, რომ მთელი ბიბლია, როგორც ბევრჯერ თქვით, არის საოცრად კარგად ერთმანეთში ჩაწნული და აკინძული, როგორც მარგალიტები და აქ გამოცხადების ამ თავში ჩვენს გვაქვს ესაიას პარალელური ადგილი. გამოცხადებაში ხომ წერია მიწის ზღვაზეა საუბარი. აიქაც შედარება ესეთი ლამაზია, ფიცრულივით შეკანკალდება და შებარბაცდება. ესაისთან უფრო ლამაზი მიწათმოქმედების სურათებია დახატული, რომ იქ მსმენელები უფრო გაიგებენ. აქ გამოცხადების წიგნში უფრო ესეთი სურათებია დახატული, ბნელი, მოკუფრული, იმიტომ აქ ადგილი აქვს ღვთისმრის ხანებას. და ბოლო მე-19 მუხლი ამ თავისა მეორე თავის წესს რო განვიხილავთ, ასე მთავრდება. მაშინ გაიღო ღვთის ტაძარი, რომელიც ზეცაშია. აი სიტყვა გაიღო, გახსნა, გაღება, ბეჭდვის ახსნა ხშირად ხდება გამოცხადების წიგნში. განა თვითონ გამოცხადება, აპოკალიფსი გახსნას არნიშნავს და შემთხვევითი არ არის. ამას ჩვენ გავიცანით მე-4 თავის პირველ მუხლში. იქ რომ წერია, ამის შემდეგ ვიხილე აჰა ღია კარი ცაში. ცაში კარი გაიხსნა, რომ იქ იოანე ასულიყო. მე-6 თავში სულ ახსნაზე და გახსნაზე ესაუბარი, იმიტომ იქ ბეჭდებს ეხსნებათ, გრაგნილის ბეჭდები იხსნება. მე-9 თავის მეორე მუხლში იქ საუბარი სხვა რამის გახსნაზე არის. მე-9 თავის მეორე მუხლში გაიღო უფსკურის ჯურღუმული. ნახეთ, გახსნა იქაც. მე-11 თავის მე-19 მუხლში აქ ჩვენთან გაიღო ღვთის ტაძარი, ეს არის ამ ჩვენი მე-11 თავის ბოლო მუხლი. ღვთის ტაძარი გაიღო. ღვთის ტაძრის გაღება ნიშნავს, რომ უკვე მიედგომება ხალხს, მისასვლელი აქვს, доступი აქვს ღვთის მორწმუნეებს, ვისაც ღმერთი უყვართ და აი ბოლო წამებში ვინც მობრუნდება და ღვთიური შიშით შეპყრობილი კაი გაგებით, ამ ღვთის რთოლვით ყოფი ღმერთის სახელს აღიარებს და განადიდებს, მისთვის ტაძრის გზა იხსნებ. მე-15 თავის მე-5 მუხლშიც გვაქვს გახსნა. ამის შემდეგ ვიხილე აჰა გაიხსნა მოწმობის კარვის ტაძარი ზეცაში. ესე იგი, კარავი, მოწმობის ტაძარი არის დასტური იმისა, რომ ღმერთმა აღთქმა დადო ადამიანებთან, რომ მათ დაიფარავდა და მის მოსიყვარულებს აუცილებლად დაიცავდა. გამოცხადების მე-19 თავის მე-11 მუხლში კიდევ გახსნაზეა საუბარი და იქ წერია ვიხილე გახსნილი ცა. აქ ლაპარაკია ცათა სასუფეველზე. ნიბისა რუსულად უფრო კარგად ჟღერს და heaven ინგლისურად. ესე იგი, გაიხსნა ცათა სასუფეველი. მე-19 თავს მივადექით და იმიტომ. და მე-20 თავის გამოცხადების წიგნის მე-12 მუხლში წერია ვიხილე გადაშლილი, გადახსნილი წიგნები. აი ნახეთ, გახსნა, ახსნა, რამდენჯერ არის გამოცხადების წიგნში ნახსენები. და ბოლოს რითიც მინდა დავამცრო ჩემი საუბარი, ეს არის ისევ გავიხსენო, რაც დანიელის წიგნიდან ამოვიკითხეთ. იქ მეაქციეთ ყურადღება რა წერია, რომ რავალნი განიწმინდებიან, გათეთრდებიან და გამოიბრძმედებიან, თუმცა ბოროტ ნიბოროტებენ. ესე იგი, გამოცხადების წიგნი მთელი ბიბლია დაკეტილია ბოროტებისთვის, იმიტომ რომ დანიელთან წერია და ვერ მიხვდება ვერც ერთი ბოროტ მოქმედი. გონიერნიკი მიხვდებიანო. დანიელის წიგნის ბოლო თავის ბოლო მუხლებში წერია და მივაქციოთ ამას ყურადღება. ახლა კითხვა ასე უნდა დავცვათ, რომელ კატეგორიას ვეკუთვნით ჩვენ? ვართ ბოროტ მოქმედები, რომლებიც წავიკითხავ და მაინც ვერაფერი ვერ გავიგეთ გამოცხადების წიგნში, რომელიც ასე ანოზომერად, ესე ლამაზად, ესე კარგად არის დახატული. მთელი სქემები შეიძლება გონებაში კარგად ჩავიბეჭდოთ. ბეჭდებზე რო არის საუბარი საყვირებზე, მერე თასების განმოღვრაზე, ისე კარგად არის ცხრილების დახატვა და დაწერა შეიძლება და ჩამოწერა, რომ კარგად დავიმახსოვროთ. მერე ფსალმუნში რომ წერია, რომ სიხარულად მეკცა შენი სიტყვები და გულის მხიარულებადო, ვინაიდან შენი სახელით ვიწოდებითო. ეს არის იერემიასთან მაპატიეთ. იერემიას მე-15 თავის მე-16 მუხლში. შევიგნე შენი სიტყვები და შევithვისე. ვპოვე შენი სიტყვები და ვჭამე, ისინი რომ წერია. იქ სიხარულად უნდა გიცეს ის სიტყვები, რომელსაც ჩვენ ვეცნობით. გამოცხადებას ვკითხულობთ, გამოცხადებაზე
მოვისმენთ, მთელი საშინელებები არის იქ აღწერილი, მაგრამ ჩვენთვის მორწმუნეებისთვის ეს უნდა იყოს მაინც სიხარულის წყარო, იმიტომ რომ ღმერთი ასრულებს ის იმას, რასაც იგი დაგვპირდა. ფსალმურში რომ წერია, რომ უფლის განჯანი ჩვენთვის უნდა იყოს უტკბლესი თაფლისა და გოლეულისა. ჩვენ რო ბიბლიას ვკითხულობ, გვაქვს ესეთი განცდა, რომ ეს არის ჩვენთვის სასიამოვნო, საყვარელი, სასურველი და კაი განცდის და არა მარტო განცდების გრძნობებზე კი არ დავებად, გონებასთან წილნაყარი და აქედან რო შემოდის ღვთიური სიამოვნების განცდა და სიხარული და სიმშვიდე. იმიტომ რომ ბიბლიას რომ დავხურებთ ფიზიკურად, მაგ გორემბაში რომ ისე გადახსნილი გვექნება ღვთის სიტყვა სრულ გვემახსოვრება სამსახურში წავალთ თუ რაღაც საქმეებს გავაკეთებთ, ჩვენ გვექნება ეს გაყოლილი ეს ტკბილი განცდა, როგორც პირში დარჩება ტკბილი გემო, გონებაში გვრჩება ის თაფლისა და გოლეულის შემეცნების ის კეთილი განცდა, რომელიც გვეუბნება რომ ეს უნდა ხდეს უფლის განსჯის ჭეშმარიტების შემეცნებასო. და თუ ასე არ არის, მაშინ ცხოვრება და მარადიული მომავალი ურწმუნოებს და უსიყვარულოებს გადაექცევათ უწყვეტ მარადიულ ტანჯვად, წუხარებად, საშინელებად, რომელსაც ისინი უკვე თავს ვეღარ დააღწევენ. ეს როთებიც კარგად არის დახატული გამოცხადების წიგნში. ასე რომ, როგორც თასებს შორის არის ერთმუხლიანი ამონასუნთქი და ჩანართი, ისევ გავიმეორებ. აი, მოვდივარ როგორც ქურდი, გამოცხადება 6:15. ნეტარია, ვინც ფხიზლობს და იცავს თავის ამოსალს. კითხვა დასვათ, ნეტარები ვართ, თუ შიშვლები ვართ და არ ვიფარავთ, თუ სამარცხვინოს აქცელი ჩაგვიდენია და ყველანი დაინახავენ. ჩვენ უნდა შევიმოსოთ ქრისტეს სამართლიანობით, მისი რწმენითა და მისი სიყვარულით და სულ ფხიზლად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ არ ვიცით როდის მოხდება მისი მოსვლა ქურდივით. მადლობა. მე-11 თავები, როგორც ითქვა, შედარებით მომცრო თავი არის ეს. ერთ თავში 11 მუხლი არის, მე ის ბეჭდის ახსნის ის რო იწყება მე-14 მუხლიდან და უფრო ვრცელი ახსნა განმარტებასაც ითხოვდა. დააკვირდით, უცნაურია 11 თავი და დაახლოებით 1 საათი მოუნდა ამის ესეთი პარალელებით გახსნას იმ ტექსტისა. ერთი შეხედვით რომ ძალიან რთულად ჭყალებში რო ჩავსვა ეს სიტყვა, რთულად წარმოგვიდგება. არაფერი სირთულე არ არის, მთავარი არსი და დავიჭირეთ მთავარი თემა ბიბლიისა და მე უკვე როგორც ითქვა, ბიბლია ბიბლიით განიმარტება. სხვა საშუალებებით განმარტება არ იქნება სწორი, არანაირად. ეს რეალური სურათები, მე ერთი რამე გვახსოვდეს. გამოცხადების წიგნი არ არის ფანტასმაგორიული რაღაც იმეებით გაჯერებული სახეხატებით. რეალობა არის წარმოჩენილი, მაგრამ რეალობის აღსაწერად საჭიროებდა სწორედ იოანეს ესარგებლა ძველი აღთქმის სიმბოლოებით. სიმბოლო კი ბევრჯერ მithქვამს თქვენთვის რეალობის აღმნიშვნელი ნიშანი არის. თუ რეალობა არ არის, სიმბოლოს აზრი ეკარგება. წმინდა სიმბოლო კი როგორც ასეთი არ არსებობს, ხო აი წმინდა სიმბოლო. სიმბოლო ნიშანი არის და რაზე მიგვანიშნებს? თუ ობიექტური რეალობა ამ ნიშნის ქვეშ არ არის, მაშინ ეს ფანტაზია ყოფილა. ამიტომ არასოდეს არ იყოს ცდუნება იმისა, რომ გამოცხადების წიგნი ეს არის რაღაცა ადამიანის ფანტაზიით ნაწერი, რომელიც ექვემდებარება ან აიხსნება რაღაც ისტორიული ან სულიერი რაღაც ლიტერატურული სახეხატებით და მნიშვნელობებით. რის იმოცემი იქნება ეს? არაფერს. აქ არის რეალური სურათი მომავლისა დედამიწაზე რა უნდა მოხდეს. შემთხვევით არ არის რომ ეს წიგნი ბიბლიის ბოლო წიგნს განეკუთვნება. რიგით 66-ს. კიდევ გავფანტავ ესე იგი იმ ადამიანის ეჭვებს, რომლებიც დაეჭვებული კითხულობს ამ წიგნს და იცით სიძნელეებს აწყდება. ვიმეორებ, მომავლის განჭვრეტა და მომავლის რეალობის შემოტანა ემპირიაში მხოლოდ ღმერთს შეუძლია. ადამიანი ვერც მომავალს განჭვრიტავს და წარსულსაც კი სწორი ინტერპრეტაციას ვერ აძლევს. ხშირად ჩვენ ისტორიულ ნაწერებში უფრო ფანტაზიებს ვაწყდებით, ვიდრე რეალობის აღწერას. ძალიან ძნელია ადამიანმა რეალობას ცნობიერება ისე მიუახლოვოს, რომ ფაქტურად რეალობა აირეკლოს ცნობიერებაში და ამას ქვია ობიექტური ასახვა ჭეშმარიტების. ეს ადამიანს უჭირს მთელი რიგი მიზეზების გამო. ამიტომ ბიბლია არ არის ადამიანის ცნობიერების მიერ არეკლილი ლიტერატურული ერთობლიობა. არა. ეს არის შთაგონებით, სულით წმინდით, ნაკარნახევი შეიძლება ასე ითქვას, სულით აღძრული ადამიანები წერდნენ და რეალობას ჩაგვიწერდნენ. თან აწმყო, წარსული და ბიბლიაში ხო სამივე არის. წარსული არის, აწმყო და მომავალი. აი ეს არის ერთადერთი რეალობა. თან ღმერთი დროს არ ექვემდებარება და ის ღმერთი, რომელიც ედემის ბაღში ადამიანსა და ევას ელაპარაკებოდა, ის დღეს ჩვენთანაც ამ პლანეტაზე, აი ამ წუთში და ამ საათში და ამ რა ვიცი, წამებშიც გვისმენს და მისი სიტყვის მაშინ რო ვართ გახვეული შინაარსში და ვარჩევთ ამას,
არ დარჩება გურგლი ჩვენს მიმართ. კურთხევას და მადლს მოვანიჭებს, რომ უფრო კარგად გაჯდეს ძვალებელში საღვთო სიტყვა და ამით ახსილებმა ამ გაუსაძლეს ყოფიერებაში გაუსრველად ვიცხოვროთ. ამიტომ ახლა ჩვენ რო შეგვახედა მომავალში ის კი უნდა გვიხაროდეს გამიგროთ ტყავი გაცრებას ყველას. ეს არის ყველა ეპოქაში წასაკითხი. ამ წიგნს აქვს 2000 წლის ისტორია. ამას კითხულობდა ყველა ჩვენამდე არსებული ადამიანები, რომლებიც ქრისტიანები იყვნენ და ყველანი ელოდებოდნენ აი ატაცების პერიოდს. ისმის კითხვა, რომ არ მოხდა ეს ისინი საწავიდნენ რომ და ამ წიგნში ვგებულობთ, რომ სულ ყველა ის ხალხი, ვინც ამ წიგნს ეცნობოდა, იმ რეალობას დაუბრუნდებიან, რომელი რეალობაც აქ არის ჩაწერილი განსაკუთრებით მე-20 თავში. იესო ქრისტე მეორედ მოდის 1000 წლიან მართლობას მიეცემა დასაბამი, ცენტრად გამოცხადება იერუსალიმი, დღევანდელი იერუსალიმი, ჩვენ ვიცით იერუსალიმი ახლა რა დღეშია. ტაძარი აიგება, მაგის პროექტი უკვე არსებობს და ტაძარ რეზიდენციაში შევა მაცხოვარი და დაჭრება და დაიწყება მართვა მთელი მსოფლიოსი და ცენტრი აღარ იქნება როგორც ადრე იყო ხან ბაბილონი იყო, ხან სპარსეთი, მერე რომი, ბიზანტია, ათენი, მერე მოსკოვი და ახლა ვაშინგტონი და ინაწილებენ ესე. ესეთი რამე აღარ იქნება. იქნება ერთი. და მაგარი რამეა. ამის წინასახეები დამახინჯებული ფორმით, ხოლო წინ წირო უსწრებს ამას, უფრო სწორია თქვა, წირო უსწრებს ამ მოვლენებს, არის ანტიქრისტე. და ანტიქრისტეს ეპოქას ახლა ჩვენ ვეცნობით რა ემართება დედამიწას ანტიქრისტეს მეფობაში, იმ 7 წლიან მეფობაში, რომელიც ჩაწერილი ამ წიგნში და გამოყოფილი გარკვეული თავები აქვს ამას მე-6-დან მე-19-ს ჩათვლით. მთელი 7 წლის ისტორია არის მოცემული. მომავალში უყურებთ ჩვენ ამ წიგნის მეშვეობით და ჩამოგვდივართ აწმყოში. ხო, წარმოიდგინეთ რა სურათებია. თან ეს რეალურად ჩაწერა მოხდა ამისი პირველ საუკუნეში და პირველი საუკუნის პლანეტის ცხოვრება, ყოფიერება განსხვავდება დღევანდელი ამ პლანეტის ყოფიერებისაგან. სულ სხვა მასში ვართ ჩვენ. რაღაცა ესეთი ეკონომიურ გარემო ჩვენი სხვანაირია. და შესაბამისად იოანე ისარგებლებდა იმ სახეხატებით, რომელიც მიღებული იყო იმ პერიოდისთვის მსმენელისთვის და ძალიან გასაგები იქნებოდა პირველი საუკუნის ქრისტიანებისათვის აი აქ წერია. რომ შეიძლება ცდის ჩადარება, ისინი გვაჯობებდნენ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენი გონება დანაგვიანებულია თანამედროვე სიმბოლო ხატებით. და ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ ძროხაც არ იცით თუ არის ან ცხენი. ზოოპარკში მაგიტომ დადიან. ამიტომ აი ეს ცხენები აღწერილი, ცეცხლოვანი რაღაცები, აი ეს სიმბოლოები, რომლებითაც წარმოგვიჩნდება ეს წიგნი ჩვენ, პირველი საუკუნისათვის გასაგები ენაზე იყო ეს მათთვის დაწერილი და ძალიანაც კარგად ისმენდნენ ამას. მათ არ ჭირდებოდათ განმარტებელი და უამრავი თეოლოგები, რომ გაეხსნათ აქ რა წერია. რწმენით ესენი კითხულობდნენ და პირველი საუკუნეების ქრისტიანები განვასხვაოთ დღევანდელი ქრისტიანებისაგან. პირველი საუკუნის ქრისტიანები აბსოლუტურად ყველა თითქმის დაბადებული იყო. დაბადება ძვალრბილში ჰქონდათ გამჯდარი და სულიწმინდის მესამე ჰიპოსტატის აქტიობა იმდენად თვალსაჩინო იყო, რომ კარგ ხნის მანძილზე ძალიან ბევრი აი იმეების გამოვლენა ჰქონდა პირველ საუკუნეში სასწავლებსაც კი. ვიდრე ეს არ დასრულდა ეს წიგნი. ჩვენი დღევანდელი საუკუნის ქრისტიანები იმდენად ისინი არიან იმპოტენტები, რომ საღვთო წერილიც კი არ იციან. ძალიან ბევრი სოფლიოში ეგრეთ წოდებული ქრისტიანებმა საღვთო წერილი არ იციან. არის ქვეყნები, რომლებიც საერთოდ არ მოიძებნება კაცი ეს იცოდეს, ზერელეთ. აი როგორც თემებს სკოლაში ასწავლიდან რუსთაველის პოემის რაღაცა საზეპიროები ისეც ხუთოსანმა იცოდა, დანარჩენმა არც იცოდა, ისე მთავრდებოდა სკოლა თავიდან ბოლომდე რა ეწერა ამ პოემაში. დღესაც საქართველოში ეს წიგნი დაკეტილი წიგნია და თუ ვინც ამას გადაშლის, ეკრძალება გადაშლა, აკრძალვა არის ზეწოლა საზოგადოებიდან, იცი, რატო კითხულობ ამაში, რა უფლება გაქვს, მეც საქმე არა გაქვს, პური მეპურემ უნდა გამოაცხოს, შენ რატო კითხულობ? ასე მიმართავდნენ იმ გიორგი ფალაცავილეს, ვიღაცა ტოლო ამოუწერე, პური მეპურემ უნდა გამოაცხოს. ფაქტობრივად იმან უთხრა, რომ შენ ეს არ წაიკითხო, ეს მღვდლის ის არის. შენ წადპური გამოაცხო. საწერია ბიბლიაში ეს, რომ ეს წიგნი არავინ არ წაიკითხოს. ეს არის სავალდებულო, საჭმელი, სულიერი საჭმელი ყველა იმ ადამიანისა, ვისაც ცოცხალი ღმერთის წმენა აქვს და თავის თავს უწოდებს ქრისტიანს, მიმდევარს. ქრისტეს მიმდევარი იყო და ქრისტეს მითითებები და არ იცხოვრო. ანაირი მორწმუნეობა მე არ ვიცი, ხა შიოლაშვილის მიმდევარი საწავა გასაგებია. გიგანაძისა და მსგავსი მისნი მღვდლებისა. ეს წიგნი სავალდებულოა ყველა მიცოდეს. დააწურილებითაც კი და აღარ ვამბობ გეგმა არ იცოდეთ და პერსონაჟები არ იცნობდე.
აი აქ ჩვენ ვინც კარგად იცოდა ძველი აღთქმა, გავადვილდება გამოცხადების წიგნი აქ. მოსეზე თუ არიცი ვინ არის მოსე, ენოში თუ არიცი ენოქი, ილია თუ არიცი ვინ არის. საინტერესო პიროვნება იყო, რეალური პიროვნება იყო, ხო, რასაკეთებდა ილია, როგორი წინასწარმეტყველია. ამ ორიდან, რომელიც ახლა აქ იყო წარმოჩენილი, 3 დღე რო იქნებიან ასე დახოცილებით, არც დაასაფლავებენ, თითქოს და აქ რაღაცა რემინისცენცია, ახსენდება ესეთი რამე, რომ იესო ქრისტე რო 3 დღე აკლდამაში იყო, მერე დააბრალეს, ქვა რომ მეადეს, დაავლეს მოიტაცეს მოციქულებმა და ესეთი ჭორი გავცელდა და არ აღდგარა, უბრალოდ ეს გვამი მოიტაცა მოციქულებმა. ეს ალბათ გათვალისწინებული იქნება აი ამ დიადიურვის ხანის დროს და ამას ხელს ვერავინ ვერ დაადევს. 3 დღე ნახევარი, აი ესე გვამები მიწაზე ყრია და ამას ყველა შეხედავს. თანამედროვე ტექნიკა ამას წარმოაჩენს. ხო დღეს მსოფლიო გლობალური პროცესების მომსწრე ვართ ჩვენ ამ ინტერნეტისა და ტელევიზიის მეშვეობით. 3 დღეს შემდეგ, 3 დღე ნახევრის მერე გაცოცხლდებიან ესენი. და ეს იქნება შოკის მომგვრები, ამას ყველა დაინახავს. კარგი პარალელებია, როცა ახალი აღთქმა ვიცით და გაგვიადვილდება ძველი და ახალი აღთქმის შუქზე უკვე ბოლო წიგნი, ესხატოლოგიური წიგნი, რომელიც მომავალზე გველაპარაკება იმათვის, ვინც ქრისტიანებია და იმათვის, ვინც ქრისტიანები არ არის. ვინც ქრისტიანები არ არის, იმათვის იმას გვეუბნება, რომ თქვენ მომსწრე არ იქნებით ამ დიადიურვის ხანისა და იქნებით მომსწრე 1000 წლიანი მართლობისა განდებული სხეულით იესოსთან. არ არის ნუ ვისაცემი? რადგან ახლა აი ჯოჯოხეთის სურათები როა დახატული, მაგას მოვესწროთ ჩვენ. ამიტომ ეკლესია ატაცებული იქნება. და ამას ელოდებოდა პირველი საუკუნის ქრისტიანები. ამას ელოდება ყველა ჭეშმარიტი ქრისტიანი ყველა ეპოქაში. ამას ელოდება დღევანდელი მსოფლიოს ქრისტიანები მუდმივ აი რწმენაში არიან. თუ არ მოხდება ეს, ამავე დროს ისინი დაესწრებიან აღდგომის შედეგად და მეორედ მოსulis შედეგად იესო ქრისტე რო გამეფთება იერუსალიმში, მათთან ერთად იმეფებენ, რომლებიც იქ რო სიკვდილი კიდე იმეფებს, სიკვდილს ესენი არ გაივლიან. სიკვდილს გაივლიან იქ ის ხალხი, ვინც მიწიერ ფიზიკურ სხეულში იქნებიან. ხოლოდ გარდაიცვლებიან მოხუცი როგორც ახალგაზრდაო. მაგარი რამეა, ხედავთ, ესე იგი ქრისტიანებისთვის ძალიან ოპტიმისტური წიგნი ეს. ის რომ რა აზრი აქვს ვიღაცამ კითხვა რო დაგვსა, რა აზრი აქვს, აი რამდენი მოკვდა ჩვენამდე და არც ატაცება ყოფილა და არაფერი. რა აზრი აქვს და ამ რწმენით გადაიცვალა ყველა ამ რწმენით. ჩვენც ამ რწმენით ვკითხულობთ ეს ცოცხალი წიგნია. ყველა ვარიანტში შესრულდება და ჩვენ დავეცრებით ატაცებული თუ არ ვიქნებით და გარდაცვლილი რწმენაში, აღმდგარი ვიქნებით და განდიდებული სხეულში. იგივე არ არის? მაგრამ დიადიურის ხანას ჩვენ არ მოვესწრებით. რომც ვიყოთ ამ წუთში ატაცებული ვიქნებით თუ ქრისტიანი ხართ ნამდვილი, დაბადებული და თუ გარდაიცვლები, აღდგები. მართალია კარგია, გარდაცვალება არ გავიაროთ, რომელიც დაშლასთან არის წინაყარი და დაშლა საშინელებაა, ხო? რაღაცა პროცესია ესეთი, რომელიც აშინებს ადამიანს, მაგრამ ჩვენ გვეუბნება ფსალმუნი განსაკუთრებით 22 სულიწმინდა გვეუბნება, რომ ქრისტიანს ამის შიში არ უნდა ქონდეს. გარდაცვალების პროცესი ქრისტიანისთვის საშიშროებას აღარ წარმოადგენს. იქ სხვა იმით გარდაიცვლება, ქრისტიანები სხვანაირად იცვლებიან. ვაი უშველებით არა, მიძინება უფრო ახლოს არის ეს ტერმინი ქრისტიანზე ვიხმაროთ, ვიდრე სხვა, აი როგორ კვდება ცოდვილი გამოუხსნელი ადამიანი, მართლაც ვერ აღწერთ. ამისი კარგი მაგალითი ისტორიაში არის ვოლტერი როგორ გარდაიცვალა. ვინც ამას ესწრებოდა, გულგახეთქილი იყო ის ქალი, როცა სთხოვდნენ მას, რომ კიდე სხვა მოხუცთან დაეყოდო, რომ მან იკითხა, იმას ღმერთი თუ წამსო, ისე მე არ გავეკარებ იმასო. აი ესეთი სურათი ნახა იმ ქალმა, რა დღეში იყო ვოლტერი, როგორ იტანჯებოდა და ამავე დროს ძალიან ესეთი მებრძოლი ათეისტი იყო. რო გეკითხათ, ათეიზმი არ იყო მაშინ, დეიზმი აბარაჯანდაბა არის, ხო? ღმერთის შექმნელად არ აღიარებ თავს და ღმერთს ეკამათები, ხო? თავის ცნობილ რომაში კანდიდში სწორედ ეგ არის. განმანათლებლობა ამისთვის არის პირველი და გონებაა პირველი. საშინლად დაიტანჯა არა მარტო ეს, ძალიან ბევრი ხალხი, რომლებიც პირდაპირ თავის წარმოდგენებით ვარყოფდნენ და ებრძოდნენ თითქოს ღმერთს, ძალიან ცუდად დაასრულეს. ძალიან ცუდად, აი, სულთ მობრძაობის დრო მისთვის ხანა იყო საშინელება. ხო, საშინელება და ამის ყურება ხოძენელია. ქრისტიანებს ესეთის არ აქვთ ნაწინასწარმეტყველები. ქრისტიანების გარდაცვლა არის მიძინება. ამ ცხოვრებაშიც ნაგები აქვთ, შეიძლება აქ შეჭირებები ქონდეთ, მაგრამ ისე გადაფარავს ქრისტიანული სიტყვების თაფლივით სიტყვა. აქაც იქნა განმარტებული თაფლი, გოლეული ველური თაფლს ნიშნავს. ეს არ არის სიტყვების თამაში, როცა მოხსენებულია თაფლივით ტკბილი და გოლეულივითო, გოლეული ველური თაფლი. ეს სიტყვო ამ სიტყვებს დაყვება და როცა ეს გაბატონდება ადამიანის ცნობიერებაში, ის ტანჯვები, რომელიც დედამიწაზე ახლავს ყველა თითოეულ ადამიანს, აი ეს სიყვარული და ეს ნეტარება გადაფარავს და ანესთეზირებას ახდენს. ღვთიური სიტყვა
იმ ფიზიკური ტანჯვებს და ყველანაირი ფორმების ტანჯები არსებობს. და აღარ გვჭირდება დამატებით ანესთეზიები და ნარკოტიკული საშუალებები, რასაც ასე აგრეგატულად ხმარობს არაქრისტიანები. ქრისტიანი არ არსებობს მარიხუანას ეწეოდეს. გამორიცხეთ, მარიხუანა ხო იცით რისთვის არის ეს, რომ ილუზორულად ის ტანჯვები მოგაშოროს სხეულს რო ახლავს, სიმძიმე ხო აქვს სხეულს. აი რომ დგებით და როგორ არის დამძიმებული ხარ, ზანტად რაღაცნაირად და პატარა გავარჯიშება გჭირდება, რომ ისევ ეს ბუნებრივი ადრენალინი აიწიოს. გამოიყოს რაღაცა ესეთი ნივთიერება და ცოტა სტიმული მოგეცეს მუშაობის დაწყებისა. თუ ამას არ აკეთებ, დამატებითი ესეთია ნივთიერებებს იღებ. ყავიდან დაწყებული ჩაი, სასმელი და 1000 პაპიროსი და 1000-ნაირი რაღაცეები. დამადასტურებელი ხომ არის ეს, რომ დამატებითი საშუალებების მიღება დამადასტურებელი ის რომ იტანჯები. საღვთო წერილით გამჯდარი ადამიანი ხალი იქნება კაცი თუ ბავშვი, ეს ისეთი დიდი სიხარული არის მასში, რომ დამატებითი სტიმულატორები არ გჭირდება. შესაბამისად სიკვდილიც იწვევს ტანჯვასთან არის წინაყარი დაშლა და სიკვდილი რომ დაშლა არის, მტკივნეულად იქნება ეს დაშლა გამოუხსნილი ადამიანისათვის და მათაც ჭირდებათ დამატებითი ნივთიერებები, რასაც აძლევენ პრეპარატებით, რომს ბუქებენ ასეთ ადამიანებს, განსაკუთრებით ვინც ონკოლოგიური დაავადებით არიან. და თუ ქრისტიანია ადამიანი და მის ცნობიერება მაღალ დონეზე ქრისტეში არის, თვითონ ეს გამოყავს იმ ნივთიერებას. აბა ღმერთი რისთვის სული წმინდა ეს ანგელოზები რისთვის გვინდა ჩვენ თავისთვის არიან, თუ არ გვეხმარებიან? ამიტომ ქრისტიანს დაშლისა და გარდაცვალების შიში არ უნდა კონდეს, თუ ცხოვრებაში, ამ დარჩენილ ცხოვრებაში ის კარგად არის შესიზღორცებული საღვთო წერილთან. ეს სიტყვა რო არის და ცოცხალი რო არის ეს სიტყვა. ესე იგი, სიცოცხლე რო შემოვა შენში ღვთაებრივი, შეიძლება ცუდად იყო? მარტო სხეული გრძნობს ამას, მაგრამ ის სიხარული, რომელიც ამ სხეულშია გამომწყდეული, უფრო მეტია ვიდრე ეს. ტანჯვას ეს გადაფარავს. ამით უძლებდა პავლე, თორე პავლე გამოუხსნელი და სული წმინდით შეიარაღებული არ ყოფილიყო. იმას გაუძლებს აკაცო, ეს იყო ტანჯვა ჯოჯოხეთი. ერთი საყვედური არ დაცდენია. სიხარული გქონდა მას და იყო ქრისტიანი ამით მოწდება. რამდენად, ესე იგი, სიხარული დაგთამაშებს სახეზე. და ეს სიხარული განსხვავდება მიწიერი სიხარულები რო დათამაშებს ზოგიერთებს, რომ მოწევს პლანს და იცინის და კაცის როლში როა. განსხვავებული არის ამის სიცილი და ამისი სიხარული სულიერებასთან არის წილნაყარი. ის კი ხორციელებასთან და ჩვენ არ გვჭირდება დამატებითი საშუალებებით ვიხემძღვანელოთ. კიდევ მეორე წიგნის მეშვეობით ხდება შემეცნება იმ რეალობისა, რომელიც ახლა ჩვენ ხო ვართ რეალობაში და ეს ზამძიმე რეალობა არის. ახლა ამაზე ბევრი არ ვილაპარაკოთ, მეგობრებო, თანდათან როგორ თვლდება ცხოვრება. მხოლოდ ბავშვის ცნობიერება უნდა კონდეს, რომ ეს არ შემოვიდეს რეალობა და იცით რომ ბავშვის ცნობიერება რითი განსხვავდება გაზრდილის ცნობიერებისაგან. ბავშვი რეალობას არ უშვებს თავში. მისთვის ეს ცხოვრება თამაში არის. თამაში არის ოჯახში ყოფნა, ბედნიერია, ნეტარებს, არაფერზე არ ზრუნავს. არც ისიც რა მოხდა, მისთვის ახლა ამინდის ბიუროს გამოცხადებაც არაფერი არ არის, ხო? მოზარდისთვის, გაზრდილისთვის, ეს რეალობა არის ძალიან მძიმე და ცდილობს ეს რეალობა როგორმე შეცვალოს უკეთესი რეალობით და ამისთვის ყველაფერს, ყველა საშუალებას ხმარობს. დაწყებული ნარკოტიკები და დამთავრებული რა ვიცი, აი ასეთ რაღაცას რეალობიდან გაქცევა. გაურბიხარ რეალობას და მთელი რიგი თეორიები ამისი, როგორ უნდა გავექცეთ რეალობას და ერთობლიობაა ჩართული აქ მთელი კულტურისა. რა მიზანს ემსახურება ტელეგართობები? ადამიანი რეალობას მოწყვიტოს, დააკავოს და ის სიმძიმე, რომელიც ყოფიერებიდან არის მოსული შენთან, დაჯდები ტელევიზორთან და მოგიხსნის. სიცილ ხარხარში, გასართობი გადაცემები, ჭორაობები და რაღაცნაირად ხარხარხა დაიძინებ მე და ისე იწყება მძიმე ცხოვრება. მოკლედ, არის თუ არა თანამედროვე ცხოვრება უფრო მძიმე, ვიდრე ამას გვიხატავენ ოპტიმისტი პოლიტიკოსები და რელიგიის წარმომადგენლები, რომ ყველაფერი კარგად არის, ერთი წელი გაგვიჭირდება, მეორე უფრო კარგი იქნება, მესამე ხომ კარგი და მეოთხე გაფრინდებით. ივანიშვილიც გახსოვს აი ესეთი იმით, ნახეთ, თავში პროგრესი რო აქვს მაგას დარვინისტული გაგებით. მაგრამ არაფერი რო არ შესრულდა. ასე იგი, ივანიშვილმა რაც თქვა ეგა, აგერ 6-7 წელი გავიდა, აბა ნახეთ, დღევანდელი 7 წელი, აი ხა მე-7 წელი და პირველი რო თქვა მან. პირველი და შეადარეთ, რეგრესია თუ პროგრესი. ამდენად ივანიშვილს არ ესმის არაფერი და მან შეგნებულად კი არ მოიტყუა. მას ესეთი გაგება აქვს, ხედვა აქვს ესეთი და ალბათ გაუცდება კაცო რა, როგორ არაფერი არ შესრულდა განა, თქვენ ვერ ხედავთ ამასო. და დააბრალა ტელევიზიებს, რომ ამ რეალობას თქვენ კარგად არ წარმოაჩენთო. და ახლა დაკვირვებული თვალით მიხვდება, რომ უფრო გართულდა დღეს საქართველოში ცხოვრება ვიდრე 5 წლის წინ იყო. ყველა სფეროში ნეპოტიზმი უფრო გაფართოვდა. აღვირახსნილობა არის,
ხო მიშვებულობა არის, ნიჰილიზმია, ქირქილია, მაღალი დონის რაღაცა ნეპოტიზმია გავრცელებული. კორუფცია ხო არის? ნეპოტიზმი ეს მაკაცობა და საძმაკაცო და ნათლიმამობა და ჩაწყობა, ეს ხომ ახლა მასახეზე არის. ვიდრე მაგალითად 5-6-7 წლის უკან. რო შეადერა ეტაპობრივად რო განვიხილოთ. სად არის აქ უკეთესი მდგომარეობა? ესე ადამიანმა თვითონ ხედავს ესე. და საღიხედვა მაგის არის ასევე მთელ მსოფლიოს სურათიც. მთელი მსოფლიოს მოწინავე ხალხი, წინ წლებში მოწინავე ხალხი გვიმტკიცებენ, რომ აი ეს 21 საუკუნე უფრო მაგარი არის. პოსტმოდერნიზმის ფილოსოფია, რელიგია ეს არის. რომ ძალიან მაღალ და ხანდ ადამიანმა რას მიაღწია? სრულად თავისუფალია. არ შეზღუდოთ ადამიანი არაფერში. არავითარი აბსოლუტური ჭეშმარიტება არ არსებობს. ჭეშმარიტი არის ის შენთვის, რაც სასიამოვნო არის. ასე რომ გაიხარე, არავის უფლება არ აქვს გაარჩიოს და გააკრიტიკოს მეორე ადამიანის სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური და თქვათ იგივე ეთიკური ცხოვრება, სექსუალური ცხოვრება. იმიტომ რომ იმისთვის კარგია, რაც არის კარგი, კარგია. და შენც კიდე შენთვის შენი ჭეშმარიტება, ხო იცით რომ არ არის დამოკიდებული მის ჭეშმარიტებაზე. აი ეს პოსტმოდერნისტულმა ეპოქამ ეს შეიმუშავა და შესაბამისად პოსტმოდერნისტულ ეპოქაში ღმერთის ადგილი ვერ გავიგე სად არის. რადგან ჩვენ აი ამ ცნობიერებით, პოსტმოდერნისტული ცნობიერებით ღმერთის რწმენა შემოგვეპარა თუ არა ეს მსოფლიოში და შემოვიდა საქართველოშიც. ესე იგი პოსტმოდერნისტული რეალური ცხოვრება და ამასთან სინთეზირებული რელიგიური წარმოდგენები და რწმენა. დააკვირდით, ერთდროულად მორწმუნე როგორ ატარებს უფრო წუთი სოფლის პოსტმოდერნისტული ნიშნებით უფრო ხასიათდება და პარალელზე მაინც თანამოვლენის სახით აქვს რელიგიური წარმოდგენები შიშის გამო. ეს პროგრესის მაუწყებელია. სწორედ ეს ხალხი იქნება, ხვალ რო დაიწყოს ეს დიადიურვის ხანა და ამას აუცილებლად წინ ატაცება ეკლესიისა მოყვება, მაინტერესებს რამდენი იქნება ატაცებული. ეს ხომ უმცირესობაშია სულ. და საერთოდ ატაცებას დახვდება კიდე რამოდენი კი იქნება ატაცება, მაგრამ იქნებაო ქრისტემაცა თქვა მეორეთ მოსვლას დახვდება ვინმეო მორწმუნეო. ეს კითხვის ნიშანი დასვა. იმდენად მცირე იქნება. განა არავინ და მცირე იქნება. არ იქნება მილიარდი. და ამას ჩვენ თვალყურს ვადევნებთ ახლა. თვალყურის დევნება აგერ გაგვიადვილა ჩვენ თანამედროვე ტექნიკამ. ჩვენ უყურებთ ეგრეთ წოდებულ ქრისტიანულ სამყაროს, რამდენად ქრისტიანულია. როგორ შეიჭრა ლიბერალურ პოსტმოდერნისტული წარმოდგენები კოსმოსზე, სამყაროზე და ღმერთზე. მას საფუძვლები გააჩნია ამ ხედვას. ყველა სფერო მოიცვა მან, არქიტექტურაც მოიცვა. დააკვირდით შენობები როგორ პოსტმოდერნისტული არის. როგორი კონსტრუქციებით არის აგებული, თანამედ რომელიც გასაღებულია როგორც მიღწევა, არქიტექტურის მიღწევა. არ არის ეს არქიტექტურის მიღწევა, არა. ეს დეგრადაცია და კულტურა ხელოვნება ვერაცდებოდა ამ პოსტმოდერნისტულ იდეალებს, გამორიცხულია. ამიტომ უნდა შეფასდეს ეს, სადა ვართ, სად ვიმყოფებით. ეს ეგრეთ წოდებული კიდე მოსამზადებელი სამუშაოებია დიადიურვის ხანის დასაწყებად და დიადიურვის ხანის პირველ ეტაპზე უფრო გაუმტკიცდება ადამიანის რომ პროგრესია, როგორც ბატონ ივანიშვილს ვერ დააჯერებ, რომ საქართველოში ეხლა უფრო ცუდი მდგომარეობაა, ვიდრე 10 წლის უკან. მაგას ვერ დააჯერებ. აი თქვათ ეგრეთ წოდებული პერიოდი რო დაყო მიშას პერიოდი და თქვათ მაგის პერიოდი, ხო? თუმცა ერთი კანტორა ეს. ოცნების პერიოდი და ნაცების პერიოდი. ამას ვერ დააჯერებ, რომ აი ეს პერიოდი ბევრი მავნებელი, უფრო ცუდი მახასიათებლებით შეინიშნება, რომ დავახასიათოთ, ვიდრე მიშას პერიოდი. და იმის გამო, რომ ზიზღი გაქვს ერთი პიროვნებისი, გლობალიზაცია მოხდა ამ პიროვნული ზიზღსა მთელი იმ მოძრაობისა, რომელიც ნაცმოძრაობა იყო. და შედალოცვილო, შენ რითახ არ უკეთესი. ეს ვერ ხედავს. აი ესე მოხდება ანტიქრისტე რო შემოვა, ეს პირველი ის რო ბეჭედი რო აიხსნა და თეთრ ცხენზე ამხედრებული. ხალხი იცი რა კარგათა ვართ. დღესაც ძალიან ბევრს ჯერა რომ ყველაფერი კარგად მიდის. საკმარისია ტელევიზორთან 1 საათი დაყოთ, ჰიპნოზი გაკეთებულია. ჩართეთ ხშირად მაგალითად შოუ გადაცემები და გაბედნიერდებით. ხუმრობებს მოусმინეთ და მოგეხსენებათ სტრესი. ეს ხო ილუზიაა, ილუზიონისტები. ამათი მოვალეობა ადამიანების შეცდომაში შეიყვანონ. აჩვენონ რომ ბედნიერება სახეზია, უბრალოდ შენ ახარ უბედური, თორე ბედნიერება არის. შენ არ გინდა რომ ბედნიერი იყო, ბედნიერებას ვერ ხედავ? ძალიან ბევრი ვერ ხედავს, რომ ივანიშვილმა ისე მოაწყო ქვეყანა, რომ ყველაფერი კარგად არის და შენ ვერ ხედავ? შენ ესე ბერმა ხარ. რა უცნაური არის. აი ეს შეხედულება ახლა ისეთ დონეზე იქნება პლანეტაზე, რომ ყველა დაიჯერებს, რომ დადგა ნანი ნანატრი ხანა. და აი ამის მერე დაიწყება მეორე ნაწილი. 7 წლის მეორე ერთი პერიოდი და მეორე პერიოდი. 3 წელიწად ნახევარი ერთი, ორად რო გაიყოფა ურვის ხანა და მერე დიადი ურვის ხანა. მეორე ნახევარი დიადი. ესე იგი, ასე რო ვთქვათ, ტკივილი და უფრო ძლიერი ტკივილი. და როგორ არის აღქმული ესა?
აი ახლა დღევანდელი პლანეტა საერთოდ მიდის, ყველაფერი კარგად მიდის, გაერთიანება არის, სიყვარული არის, მშვიდობაზე არის თელი ამბავი, არიქა უფლებების დაცვა არის, არიქა ქალის, არიქა ბავშვის, არიქა კაცის, აღარ არის ასაკშორის განსხვავება, 2 წლის ბავშვი იგივე ეს უკვე თავისუფალია და მიეცით უფლება რაც უნდა ისაქნას და აირჩიოს თავისი სქესი, უნდა ქალი იყოს, უნდა კაცი, უფლება წაერთვა მშობელს, შვილს რაღაცა შენიშვნები მისცეს და თუნდაც განურისხდეს, არანაირი უფლება არ აქვს მას. ნახეთ რა ხდება? ეს არის პროგრესი. ესე იგი, ქაოსი პროგრესად რატო დასახეს? ესე იგი, რელიგიური ქაოსი სახეზეა, მორალური ქაოსი სახეზეა. ქაოსი რაც ნიშნავს მოუწესრიგებლობა. ამის საპირისპირო არის კოსმოსი. ქაოსი არის და ქაოსი აღქმული რატო არის კოსმოსად? და ამ კოსმოსში რატომ არის ძალიან ძლიერი დიქტატი და დიქტატურა და ფაქტურად ადამიანი არის იმდენად უკვე დაავადებული, რომ ვერ გძნობს მარწუხებს და ვერც იმას რომ გძნობს დიდ საკონცენტრაციო ბანაკში ერთ-ერთი პატიმარი არის. ეს ხო ნამდვილად არის. აი წინასახეები და ეხლა აქ გძნობ ამას და ღმერთმა არ მოგვასწროს იქს და არც მოგვასწრებს დიადიურვის პერიოდს და ხო იქნება თაობა რომ მოესწრება. ჩვენ კი რატო კითხულობთ ამას? ყველა ეპოქაში საკითხავი წიგნია და ჩვენამდე ადამიანებმა ქრისტიანებმა ეს წიგნი გაიცნეს და რწმენითა და იმედით ელოდებოდნენ და გარდაიცვალნენ და აღსდგნენ და აღსდგებიან და მონაწილეობას მიიღებენ იესო ქრისტესთან ერთად 1000 წლიან მართლობაში. აი ძალიან მაგარი რამეა. ამიტომ კითხულობთ ამას რა. ახლა ქვეყნის დაქცევა კი არ მიხალია. ჯერ ერთი გვაჩვენებენ რომ ჩვენ რას გამოგვარიდებს ღმერთი. თუ ამ წუთში მოხდება არ დავესწრებით, ატაცებული ვიქნებით, თუ სიკვდილს გავივლით, აღდგომილი ვიქნებით და აი ამას სურათებს არ მოვესწრებით. ეს კი მოხდება აუცილებლად და სამაგეროდ მოვესწრებით ამ წიგში ერთ მონაკვეთს. დიადიურვის ხანაში თუ არ ვიქნებით, მას სად ვიქნებით მერე განდებული სხეულით ქრისტიანები 1000 წლიან მართლობაში ვიქნებით სულ ატაცებული ეკლესიისა და აღმდგარი გამოხსნილი ქრისტიანები განდებული სხეულით. რამდენი იქნება? ჩვენ არ ვიცით. მაგრამ მე არ მეინტერესებს რამდენი. ვიქნები თუ არა მე ჩემი რწმენა რას მკარნახობს. ვიქნები თუ არა მონაწილე იმ ბედნიერი ხანისა, ღმერთი რო დაამპირდა. ადამიანი გვატყუებს, ივანიშვილი ადამიანია და ვერაფერი ვერ შეასრულა, მაგრამ ღმერთი არ იტყუება. რაკიღა მან მითხრა, შენ ნუ გეშინია, მე მომყევი და მე მომყევი არ მიგატოვებ. არ დაგაგდებ, სადაც მე ვიქნები, შენც იქნები. ძალიან მოკლედ ბიბლიაში არის, სადაც ღმერთი არის, ღმერთთან არის გამოსყიდული მისი შვილი და შვილობილი. ესე იგი ჩვენ ღმერთთან ვიქნებით. და იმ ადგილს პირობითად ქვია სანიტარული 64 ქართულად, 64. არ ვიცი რა ასოციაციას იწვევს ადამიანებში ეს, მაგრამ ჩემში არანაირ ასოციაციას არ იწვევს, იწვევს ეს არის ადგილი, სადაც არის ნეტარება. პრობლემები სადაც არ არის. სადაც არ არის დაავადება, სადაც არ არის სიკვდილი, სადაც არ არის ცოდვა, სადაც არ არის პური არსობისათვის რომ ვირივით უნდა იმუშაო და იმასაც ვერ ახერხებ. გადაყრილი ხალხი, რა ვიცი, ცხოველი უკეთეს პირობებშია დღეს ვიდრე ადამიანი. მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა გაუსაძლეს მდგომარეობაში, პლანეტის მოსახლეობა იგულისხმება. არაფერს ავლებო აზიისა და აფრიკის კონტინენტებზე. ლაპარაკი არის მაღალ განვითარებულ ქვეყნებზე, ევროპა, ამერიკაზე. გაუსაძლეს მდგომარეობა, საშუალო ამერიკელი, ევროპელი. ეს არის ცხოვრება, ზაუტკრავთ ცხოვრება არის კაცო. 8-10 საათი სამუშაოზე ატარებ, 2 საათი გზაში და ძილში ხარ და ძილსაც არ გაძინებენ ტელევიზორი, ისე ჯიბეში რაკარუკი და სუიბაში ხარ შეყოფილი და საერთოდ გიშადავს ადამიანები და ძილის წამლების ასე ჭარბად ხმარება გამოწეულია სწორედ არასწორი ცხოვრებით. წიგნის დავიწყება. პლანეტა წიგნიერი აღარ არის. კითხველი აღარ არის. არის უფრო ცნობის მოყვარე და ცნობის მოყვარე საშუალებები დაყრილია ოხრად. ხო, ჯიბეშია ყველას. ტუცე თავი და ათვალიერე ვინ ჩაიხადა, ვინ გაიხადა. ხო ეს არის. ერთმანეთს ეჯიბრებიან რა. რაღაც ცხოველები და რაღაც ადამიანები. ცხოველების კოტრიალი მსიამოვნებს იმაში, ადამიანიც რო ცხოველს ემსგავსება, ეს კატასტროფა არის. ხო, ერთდროულად ეს პარალელზე მიდის, ეს ცხოველთა სამყარო. ერთი ცხოველი ადამიანი. ცხოველი ესე იგი სასიცოცხლო ფორმა იგულისხმება და არა პირუტყვი. ცხოველთა პლანეტა არის ეს და გვირგვინი ადამიანი, მაგრამ ისე დაეცა, გვირგვინი წაერთვა და დაამდაბლდა და ცხოველი მასე და კონტროლ უფრო მაღლა დგას და უფრო ჭკვიან არსებად გვევლინება ხანდახან აი ჩანაწერი YouTube-ებში და ასე შემდეგ. აი ეს პლანეტა ახლა პროგრესით ხასიათდება. ამიტომ ჩვენ ამას რო ვკითხულობთ, იმიტომ ჯერ ერთი რო გავარკვიოთ რეალობა რა არის, მე ტექსტზეც გავარკვიოთ, არ ქონდეს ზღაპრული წარმოდგენები, არ შევიდეთ ჩვენი წარმოდგენები, წარმოსახვებით და დაუკავშიროთ ეს ბიბლიის მთელ ტექსტებს. და აქ მოხმობილი იყო ზაქარია, დანიელი, ეზეკიელი. ბევრმა არ იცით ეს ახლა ვინც ჩვენ გვესწრება და ვინც გვისმენს. საერთოდ არ აკითხული და უკრძალავენ კიდე და ქოქოლაც აყრიან წიგრი არ განიხილოთ, შერაუფლება გაქვს. პური მეპურემ გამოაცხოს, ხო და ღმერთმაც გვითხრა ასე. ყველა მცხოველი უნდა იყოს, ხო?
ყველამ უნდა გამოვა პური ჩვენი არსობისა, მოგვეც ჩვენ დღეს. ამ იდიოტებმა ესეც არიციან და პური ჩვენი არსობისა სოცვაში როს თხოვ, ეს არის ღმერთის სიტყვა, გადაშალე, წაიკითხე. ეს თავკომბალები, როდის დავიყვანთ ამ თავკომბალების ტვინამდე იმას თვითონ რომ ზარმაცია და სხვა რო კითხულობს გულზე სკდება, რომ იმან კარგად იცის, ეს დებილია. და იმ წუთში რატო აკეთებ ამას? შევინ მოწამშფლება. პური მეპური გაიგმოძა. აგრე მღდელია და მღდელს მოგუსმინოთ. ტყავი გაძრება ესეთ ადამიანს. ტყავი და ტყავის გაძრობის სურათები არის აგერ. მოესწრებიან ესენი მაგას ხო ტყავი გაძრებთ, არ მოესწრებიან და აი ესეთ ყალბ წარმოდგენებში დარჩებიან, აღდგებიან და ღმერთთან არ იქნებიან. უფრო ჯოჯოხეთში იქნებიან, რა თუნდაც თომას დიადურის ხანა, აქ აღწერილი არის ის რეალობა, რომელიც ერთ მშვენიერ დღეს გათამაშდება და იქნებიან ადამიანები მომწრე ამისი. გარდაცვლილები, გამოუხსნელები და ყალბი ქრისტიანები. ისინი ისე დღეში იქნებიან დიადურის ხანა მოგონება იქნება, იმიტომ რომ დიადურის ხანაში შანსი მაინც აქვს იქ ადამიანებს ქრისტემი იყვნენ. მიიღებენ კიდევაც და ის 154,000 კაცი აბა რასაკეთებს ისრაელი ტომიდან და ვინც აიღებს ნიშანს დაადებენ ამას და ტანჯავენ, აწამებენ და ეს ნაწამი ხალხი მაინც რომ გაიმარჯვებენ, ესეც ვნახეთ უკვე იოანეს საჩვენა ღმერთმა სად იმყოფებიან, რატომ მივიდნენ იქ, იმიტომ რომ ეწამენ ქრისტეს სიყვარულისათვის. ამ ეპოქაში გარდაცვლილები ისე რომ არ მიიღეს იესო ქრისტე, ან დაამახინჯეს, ან რელიგიურად გარდაცვლის პერიოდში ისე დღეში იქნებიან, მიმიქარავს დიადურის ხანა. იმათ საშველი აღარ იქნებათ. ასე რომ სანამ დროა და სანამ გული გულობს, უნდა გაგიმხილოთ ერთი საიდუმლო. გაგვიმხილა ღმერთმა ერთი საიდუმლო. მოდით ჩემთან და გადარჩევით. მივიდეთ ამასთან გადარჩეთ რა. და დაიჭირეთ ხელს ეს წიგნი რა უნდა ამას. რას ვითხოვთ ახლა იმისთანაც ღმერთმა დაგვავალა ეს და რო დაგვავალა ღმერთმა ყველა ჩვენთაგანმა უნდა იკითხოს ეს. აღარ გვინდა ტაძრებში წანწალი, სადაც ტაძრებში სატანა არის გამეფებული, იმიტომ რომ ტაძრები ემზადება დიადი ანტიქრისტეს, ესე ანტიქრისტე ეგ დაჯდება იმ ტაძარში. და ამიტომ ეს ტაძრები არის მრევლი ანტიქრისტეისა. და თაობა აი ესე ვინც მოისწრება მაგას ხო ტყავი გაძრება მერე და ვინც არა და ისე ანტიქრისტესთან იქნებიან მერე რა ეს გარდაცვლილი ხალხი. ახლა დღეს დღევანდელ ტაძარში მართლმადიდებელი რო გარდაიცვლება იგი გამორიცხულია რა, დიადურის ხანა ამას შანსი აღარ აქვს. ამიტომ ვაი არა აქვს ონისეს, როგორც ქიაჩერის ერთ-ერთი გმირი იძახის, ვაი არა აქვს ონისეს და ვაი არა აქვს ეზო ვაქრაძეს, მოკიდე წიგნი და წაიკითხე. და შენი ბედი არ გაინტერესებს, როგორ დასრულდება? ნუ ხარ დამოკიდებული ტაძრების განაწესზე, დღეს ნინოობა, ხვალ თეკლაობა, მასე შორენობა არის და მერე მზიაობა არის. ამაზე ნუ ხარ დამოკიდებული. ნინოობის მილოცვით არაფერი არ გამოდის. არაფერი, ეგ არის რიტუალი, ეს არის რაღაცა სახელმწიფო რელიგიის მიერ შემოთავაზებული უქმე დღეები, დაგაკისრა, დაგაკაბალა, რომ შენ ქრისტეზე არ იფიქრო. ღმერთი გულში არ შემოვიდეს და ხომ მიაღწია საწადებს ამ მართლმადიდებლურმა კათოლიკებმა. აკი კათოლიკი და მართლმადიდებლების დაბადება გამორიცხულია. ესენი არა რელიგიური პიროვნებები. ესენი არიან მორწმუნეები რელიგიისა. რელიგიის მორწმუნე არის იგივე წარმართი. ამიტომ წარმართების ეპოქაში ვართ. იესომ ხო კარგად დაახასიათა ეს. წარმართების ხანა არის აგერ 2000 წელია. და ამ წარმართების ეპოქა ხანაში, წარმართებში რო გავიდა იესო ქრისტე, მადლიც არის აგერ 2000 წელია და აი სულიწმინდის ეპოქა. ამას ვარი უთხრას კაცმა მათსა და სულიწმინდას და იქ ანტიქრისტეს მოსამზადებელი საქმეებში მონაწილეობა მიიღო. რას ფიქრობთ ხალხო? ამიტომ ძირს მოღდელი, ძირს დიაკვანი და გამომაჯოს მაცხოვარ იესო ქრისტეს სამებას სულიწმინდას, რომელიც სულიწმინდას ჩვენ სულში უნდა შემოვიდეს. ჩვენ გვამში უნდა დაიდოს ბინა მას მერე, როცა მაცხოვარის აი ესეთი ვნებით რისხვა რო დაიტეხა თავზე ჩვენი ცოდვა გამოსყიდული იქნა. მადლობა მას იესო ქრისტეს რომ გამოგვიხსენა და გადაგვარჩინა. გადარჩენილები ვართ, გაწმინდავებული და გასუფთავებული. ყველა ქრისტიანი ამღიარებელი იესო ქრისტეს ვითარცა უფლისა და გამომსყიდველის არის წმინდანი. ეს ტიტული იესომ მოგვანიჭა ჩვენ და შიოლაშვილზე არ ქონდეთ იმედი. ყველა ქრისტიანი ჭეშმარიტი სახარებისეული იესო ქრისტეში დაბადებული არის წმინდა, გამართლებული. წმინდაა იგი. მე ვიმეორებ მაცხოვრის სიტყვებს. სულიწმინდის სიტყვებს, რომელიც პავლეს მიერ არის ჩაწერილი სულიწმინდის. მე არ გვიჯერებ არცეთ ოფიციალურ ეკლესიას. ამათ თავიანთი პოლიტიკური მიზნები ამოძრავებს და სიმბოლურად აგერ კონსტანტინოპოლში ბართოლომეუზის, ეს არის ბიზანტიის რაღაცა რემინისცენციები და რომში კათოლიკები. აი ეს დასავლეთი და აღმოსავლეთი. რამე შეიცვალა? ახლა სასაცილოა თურქეთში კონსტანტინოპოლი ქია ძველი იმით და იქ არის მართლმადიდებლების ცენტრი, რაღაცა მსოფლიო მართლმადიდებლური ბართოლომე ამათ პრეზიდენტი.
ეს ხო სასაცილოა, ეს ხო თამაშია. თან ბიზანტიური ჯერა იყო კონსტანტინოპოლის დროს. კონსტანტინე რო იყო თვითონ სახელმწიფო რელიგიად. ეს არაფერი არის, რა გვინდა ეგა? ჩვენ უკან დავბრუნდეთ? ამიტომ ქრისტიანობა ინდივიდუალურად საძებნი არის და თქვენ უნდა მოძებნეთ. თითოეული ჩვენთაგანმა ინტიმური ამბავია, შენ უნდა დაფიქრდე და კოლექტიურად ვერ მიხვალ. ვერც სხვა ვერ დაგაძალებს. ესე იგი მართლმადიდებლობა ერთგვარი მაჭანკალი არის. მაჭანკლობს შენსა და სატანას შორის, რომელიც გასაღებული არის ღმერთად. ამ დროს საყვარელ ადამიანს მაჭანკლობა არ ჭირდება. მაჭანკალი ჭირდება ადამიანს შეუხედავია ქალი, ვერ საღდება, ბიჭიც ვერ მოყავს ცოლი და არის შვამავალი მაჭანკალი ერთსა და მეორეს დააკავშირებს. ქრისტიანს მაჭანკალი არ ჭირდება. ქრისტიანი ინტიმად თვითონ სიყვარული აქვს მას და თვითონ წარდგება ღმერთთან შვამავლის გარეშე. ხვდებით, არ გვჭირდება ჩვენ შვამავალი ადამიანი. ჩვენ ყავს სული წმინდა ღმერთი, ასე რომ ის წარგვადგენს მაცხოვართან და ჩვენ არ გვჭირდება გარიგება. მართლმადიდებლობა ეს გარიგება არის, გარიგებით რწმენა, აი გაურიგდა და არა სიყვარულით. აი ესეთი შედარებებიც რომ მოვახდინოთ მეგობრებო. ამიტომ კიდე შეგონების თვალსაზრისით ამ წიგნმა ეფექტი უნდა მოახდინოს ჩვენზე, რათა გაცოცხლდეს სიტყვა ძლიერი და ცოცხალ მშვინვად ვიქცეთ. დაბადების მანიფესტი არის ბიბლია. დაბადების ნაყოფებზედაც არის ლაპარაკი და ამით ვამოწმებთ ჩვენ ვართ დაბადებული თუ არა. თუ ბიბლიას არ წაიკითხავ, როგორ მიხვდები რომ დაბადებული ხარ? სანთლების ანთებით და კი არც არავინ არ არის საქართველოში მასიურად დაბადებული, აქა-იქ თუ შეხვდებით ადამიანს, ვინც ამ საკითხებზე ფიქრობს და ის რწმენით თვითონ ადასტურებს, რომ გამოხსნილი და ის არის ეკლესიის წევრი. ის არის წევრი ნამდვილი ეკლესიისა, მსოფლიო ეკლესიისა, რომელიც ორგანიზაცია კი არ არის. ღმერთი რო უხილავიდან აკონტროლებს მაგას და აგროვებს ამ ხალხს და დიადურის ხანის წინ ვაიტაცებს ამას. და თუ გარდავიცვლებით ამ წმენაში, ამდგარ იმასთან იქნებით და ვიმონაწილეებით მასთან ერთად იგივე ამ დედამიწაზე, რომელიც შეცვლის ეკოსისტემას და სრულიად გარდაქმნის და მთელი ეს 1000 წელი რა ნეტარება იქნება, რომელიც გაგრძელდება მარადისობაში. გამოცხადების 21 და 22 თავები მაგაზე მიანიშნებს. მე-20 კი მეორეთ მოსვლაზე, აი აქ 1000 წლიან მართლობაზე. დიდებული წიგნია მეგობრებო, ძალიან დიდებული. მადლობა ღმერთს რომ ეს ჩვენ დასული სახსნელად დაგვიტოვა, თორე თუ ეს წიგნი არ იქნებოდა, ჩვენ რომელიღაც რელიგიის, წარმართი რელიგიისა წევრი აუცილებლად ვიქნებოდით. ადამიანი არ არსებობს არარელიგიური. დაბადებული ხარ, იმთავი თუ რელიგიისკენ ხარ, ტოლვილებული და მიდრეკილი შენი წარმოდგენებით. რელიგიას თავისი ფორმები აქვს. რანაირი ფორმები? ესა რელიგია არის ბუდიზმი, ისლამი, თვით ქრისტიანობაში რელიგიური ფორმები გაბატონდა. და სად არის ცოცხალი? სად არის ცოცხალი? აი ეს, სადაც ფეთქავს. აი ამას უნდა, აი სად არის ის ცოცხალი წყალი? ქრისტე რო იძახთას, ვერ შედარები რომ მე ვარ კარი, მე ვარ პური, მე ვარ წყალი. სად არის ეს? აი ამ წიგნიდან გებულოთ. და თქვენი რწმენაც უნდა შემოწმოს ამ წიგნის მეშვეობით შემოკარგება. ამიტომ მუდამ გახსენებასავით ვიზახით ჩვენი ახლობელი ადამიანებისთვის, ვინც ქრისტიანები არიან, ვისაც მართლა სუროგატული ქრისტიანობა კი არ უნდა, ნამდვილად უნდა რა გადარჩენა, აღარ გვინდა ეს ტყუილები რა, არ მინდა რა ეს ტყუილი, ეს რელიგიურობა, ეს პოლიტიკურობა, ეს ქართული რელიგია, ბერძნული რელიგია, იტალიური რელიგია, არ მინდა მე ეს. მე მინდა ქრისტიანობა. ქრისტე ცოცხალი, იესო ქრისტე გველაპარაკება ამ წიგნიდან და თუ რა ელოდება გაკრეპებულ ადამიანებს, აი ეს არის აღწერილი აპოკალიფსში. გამოცხადება რო ქვია და გახსნა ფარდასავი და იოანეს დაანახა, გადაეციეს ყველა ქრისტიანებს. ჩაწერე, შენ აწმყოში გადაეცი, ცოცხალი რო იყო იოანე და რო ჩაწერილი კი ყველა ქრისტიანის შემდგომ რომ დაიბადება, ისინიც ამას გაეცნობიანო. ჩვენც აგერ 2000 წელი ველოდეთ და დავიბადეთ. დავიბადეთ და მოგძებნა ღმერთმა, რამე თუ ჩვენი გული მანიცის და მიდრეკილი რო ქონდა ჩვენი გული, აი ამ რელიგიისკენ, რელიგიის საბორველი გადახსნა და ჭეშმარიტ ქრისტესთან მიგვიყვანა და გვაზიარა. მადლობა მას, რომ ეს წიგნი ჩვენ ენაზეც მოვიდა და ვაი იმას, ვინც კრძალავს ამ წიგნთან ურთიერთობას, ვინც გვიკრძალავს, ეს არ წაიკითხოთ, ვერ გაიგებთ, რთულია, მღვდლის კურთხევის გარეშე არ წაიკითხო. არა და არა, არა თქვათ ეგ არავინ. ეს წიგნი არის სიცოცხლის წიგნი და ეს წიგნი სახში სიმბოლურად კი უდევს ყველას, მაგრამ ხანდახან რო გადაიშალოს ეს და ჩაიხედონ, იმდენ წყაროს ამოიღებენ. აი ფსალმუნები ჯერ მარტო ფსალმუნი რო ყოფილიყო მარტო და სხვა არაფერი. აი აქ რამდენი მასალა არა. ეს არის
იგივე ბიბლია შეკუმშული ფორმით, ხომ? ამაგაზეც რომ მე მივადგებით და ვილაპარაკებთ, ნახავთ რამდენი მას ამოიღეთ მადამ. ამხელა რამდენი მესიანისტური ფსალმუნია, საგალობლები, ლოცვები. ლოცვა მე რა ისე კი არა საქართველოს მართლმადიდებლობას რო ახასიათებს. გაგებაში არ არის რაზბუტბუდე ლოცვა ეს არის ცოცხალი ცოცხალთან საუბრობს. ცოცხალი დავითი საუბრობს ცოცხალ ღმერთთან და თავის ჭირვარამს ელაპარაკება და სთხოვს და იმედი და ფარველობა აქვს ღმერთისა. ლოცვა არის არა რელიგიის რაღაცა საშუალებანი. ყველას აქვს ეგა ხო ინდური მაშიდაც არის და ბუდიზმი ყველგან არის ეგა. მაგრამ ჭეშმარიტი არის მხოლოდ და მხოლოდ ბიბლიაში. ჭეშმარიტი ლოცვა ურთიერთობა ესე იგი არის ქრისტიანობაში. ღმერთსა და ადამიანს შორის. ამას ვარი უთხრათ. რაოდენიმე ესე იგი იუბედურებ თავს. ვაი იმას მე ვინც ხელს უწყობს ადამიანებს გაუბედურებისაკენ. ძირითადად ხალხი რო გამოათაყვანა ეს ახლა საპატრიარქოს ბრალია. მოდი ვთქვათ რომ საპატრიარქო ძალიან დიდი წილი მოდის ქართველების გამოთაყვანებას. ამას ადიყო ეს ერი ხო ვიცნობ ახლა ამერს 25 წლის უკან ეს ის ერია. ბევრი კი არ დახუცილა. ვინ იყო რა ეკლესია რის უნინოობა და რის შოთაობა და რის რაღაცა გამორიცხული იყო ეს ასეთი გამოთაყვანება არ ყოფილა კაც 30-15 წლის უკან. არანაირად. ჯანსაღი იყო ქართული ცნობიერება შედარებით, უფრო ლაღი და ხალისიანი იყო ქუჩაში რო გაყვია, დღეს დაკოპილი დადის ქართველები, აგრესია მაღალ დონეზეა, დაღურემელი სახეებს წააწყდებით, ბავშვიან ქალიანად გაუბედო საშოვარზეა გადაგდა მოხუციც, ბავშვიც, მათხოვრებით გავსებულია ქვეყანა და რელიგიის ეს ფონის გაძლიერება წარმოშობს აი ესეთ მდგომარეობას. ესე იგი, სახეზე არის საქართველოს რელიგიური რესპუბლიკა. სად არის მათ ქრისტიანობა? როგორ ჩემულობენ ქრისტიანობას? და თუ ინმე ქრისტეზე დაიწყებს ლაპარაკას, აი იმავე წუთში აგრესია გარანტირებულია. წიგნი კიდე როგორ შეიძლება იგი? მაშინ ისთვის დაიბეჭდა და რისთვის დებს ეგ? არ შეიძლება ამის გადაშლა კაცო. რატომ? ეს არის აუცილებელი ყველასთვის. თითოეული ადამიანმა ეს კარგად უნდა იცოდეს, განსაკუთრებით ძალიან კარგად უნდა იცოდეს დაბადება. ბიბლიის პირველი წიგნი დაბადება. ძალიან კარგი საკითხავია და ძალიან მაგარია. სიუჟეტები, ყველაფერი, თავები, სად არის? ეს ისე უნდა ქონდეს ზვალიბლში გამჭდა, როგორც სკოლაში. ჩაგვიტენდნენ რომელიმე ილია ჭავჭავაძის შემოქმედებას. რომანები იქნება, მოთხრობები თუ წერილები. ხო გახსოვთ, აი მთელი წელი ილია. ეს ილია ჩვეულებრივი ადამიანია. ილიას ნაწერებით ჩვენ სამოთხეში ვერ შევალთ, ვერ გადავრჩებით. თორემ ილიასაც იგივე პრობლემა ქონდა რა თითოეული ჩვენთაგან საგვაქვს. ილიაც დაბნეული იყო. ილია არ იყო ქრისტიანი, ვერ გავაგებინე ქართველის ილია ქრისტიანი არ იყო მის დასაუბედროდ ეს საწყალი. თორემ განმანათლებელი ეპოქა იყო საქართველოში, რაც იყო საფრანგეთში და გერმანიაში, ვოლტერი, დენიდი, თორემ ის იყო საქართველოში. ესე იგი, ამის რელიგიური წარმოდგენა იყო დეისტური. ყველაზე კაი ვარიანტი რო არ დავაბრალო ათეისტობა. დეისტი იყო ილია ჭავჭავა, დეისტი. არ იძახდა რომ ღმერთმა არ შექმნა სამყარო, კი შექმნა, მაგრამ არ ერევა ჩვენ საქმეებშიო და ახლა ღმერთი თუ არ ჩაერია შენ საქმეებში, ამ ხისთავიანობით რა უნდა ამიშენო მე შენ. ილია კიდევ წმინდანად აქცია საპატრიარქომ და არც თუ უსაფუძვლოდ, იმიტომ რელიგიის თავკაცებმა ილია უნდა დაიღლიანონ თავის სამსახურში და როგორც პატრიოტული რაღაცა დიქტატორი შემოგტენეს და ვერ გავწთით ვერც ილიაობას მან და ვერც აკაკის და ვერც ვაჟას მან და რა. იმიტომ რომ ცხოვრებაზე კი არა ლაპარაკი არის წმენაზე. აი ეს სამეული რომელიც ჩამოთვალე ეს არის საქართველოს აბსტრაქტული ტერიტორია როგორც მინიჭებული აქვს როგორც ცოცხალი ფორმა გაკერპება და ესენი არიან კერპთაყვანისმცემელი და არ ახუნებენებენ კერპეზე თავს ამ კერპთაყვანისმცემლებს ილია ვაჟა და აი ესე აკაკი არა და ესენი არიან მწერალი ხელოვანი ხალხი ესენი არიან მწერლები ხელოვანი ხალხი წერენ თავისი ტერიტორიის უბედურებებს თუ უბედურებებია თუ რამე კარგია კარგზე მაგრამ არანაირად ესენი ქრისტიანები არ არიან არ შეიძლება ამის ერთხელ და სამუდამოდ რა არის ვერ გავიგენ შიოლაშვილი არ არის ქრისტიანი და ახლა ილია ჭავჭავაძე როგორ იქნებოდა ეს არ არის ქრისტიანი არანაირად არ ჩათვალოთ რომ ეს ვისაც ეჭვი ეპარება იმიტომ ეპარება ეჭვი რომ ბიბლიას არ იცნობს ამიტომ ბიბლიას ყველაზე მეტად მტერი ყავს მათ ოფიციალური საპატრიარქო და ავრცელებს ამას არ წაიკითხოთ არა და სისულელებს კი ინსტრუქციას აძლევს ვიღაცებს და ღმერთის ადგილი დაკავებული აქვს შიოლაშვილს და მღვდლები კურთხევას აძლევენ მრევლს რომ თუ შიოლაშვილზე ვინმე თქვენი მეგობარი რაიმე სიტყვის გამოსაფხიზებელი სილად კიცეთ სახეშიო ეს ტყუილი კი არა ესა თქვა ერთ-ერთმა პიროვნებმა ჩემი ყურით მოვისმენ რომ მითხრა გაოცთვი ეს მითხრაო რა არა მე ხო იცი რას გიზამო რატო კაცო გარჩევა შეიძლება გავაკრიტიკო არა მღვდელმა კურთხევა მომცა შეგიძლიათ ტყიპო არ ლაპარაკო იცოდეო ნახეთ საიდან მიდის ყველაფერი ასე რომ გამონაკლისები წეს არ ცვლიან გამონაკლისები ჩვენა ვართ და ის ხალხი ვინც აღიარებს რწმენას ბიბლიიდან და გახდა ბიბლიური
საშუალებით მორწმუნე ქრისტიანი და გაცოცხლდა მასში ეს მიძინებული მკვდარი იმის გამო რომ გამოსყიდული იქნა ცოდვა. თუ ადამიანმა ეს არ აღიარა, ეს თქვენ ეკლესიის სიარულს, ნათლობას, ამ ხატობანას არაფერი აზრი არ აქვს, არანაირად. არა მეგობრებო, დაიღუპებით რა, რელიგიაში უფრო იძირება საქართველო. და როგორც აქ დაიღუპებით, ისე იქ დაიღუპებით. მარადისობაში ამ რელიგიით ვერავინ ვერ შევა. მარადისობაში თუ შევა, იქნება გაუსაძლის მდგომარეობაში. ამიტომ ეს რო ავირიდოთ ჩვენ, არ დავახანოთ მეგობრებო და ვინც ის როდის გაგიღმებს უფალი, გაგვიხოს იმან თავისი სიყვარულით. დავქორწინდეთ იესო ქრისტესთან და გადარჩებით. წიგნი ამას გვასწავლის, დაქორწინდი იესოსთან, ეს ტერმინი. ეს კავშირის გაბმა. ქორწინება რა არის? კავშირი, უღელის დადება. სად არის თავისუფლება? ქალი რო თხოვდება, თავისუფლება ერთმევა. მანამდე თავისუფალია. როგორც კი გათხოვდება ქმარზე დაქორწინება, ის თავისუფალ წართმეული არის. ასევე ქმარი, ესეც რომ დაქორწინდება, მისი თავისუფლებაც ბოლო ეხება. ეგეც დამოკიდებული არის. ზუსტად ეს შედარება გამოვიყენოთ. ქრისტიანობამდე ჩვენ ვიყავით წლებში თავისუფალი, მაგრამ როგორც ქრისტეს ეწამები დაქორწინდები. ეს დაქორწინება ნიშნავს მთლიანად მის სამსახურში ხარ, როგორც ქალი დაქორწინება კაცზე და უნდა როგორ ასიამოვნოს ქმარს. სახლის კერის დამცველი არის და მთლიანად ვისი მოსამსახურია? არ შეგვაშინოს სიტყვა მოსა? ქმრის. ქმარი რას აკეთებს? მზრუნველობს. ორივე ერთად სიყვარულობენ. ეს მეტაფორა გამოვიყენოთ და ეს მეტაფორა ბიბლიდან არის. აღი ისრაელი როგორც სარძლო, ღმერთი რო დასახავს, ისრაელი, ჩემი სარძლო, ადარებს მრუშქალს, რატომ იღალატეთ? თელ სახელმწიფოს თელ ერს. იქიდან აგვაქვს ეს გადამოდის მე ახალ თქმაში ასევე აკეთებს პავლე თავის წერილებში. ასე ეს უნდა ვიცოდეთ შემოყარგებოდ ახლა დაქორწინება შიოლაშვილზე და საპატრიარქოზე, იცით ეს რაზე დაქორწინება? სატანაზე დაქორწინება. მოწინააღმდეგეზე. დაქორწინებული ხარ, შედალოცულო მაინც და თავისუფალ წართმეული ხარ, დაკაბალებული ხარ, არ ჯობია ამაზე დაქორწინდე? რადგან ისეთ რამეზე დაქორწინება, რომ სიყვარული არ გაგაჩნია. სიყვარულით რო გათხოვება უფრო კარგია, ხომ? სიყვარულით რო გათხოვდები, ქმარზე თავისუფლება რო გერთმევ, ეს სიყვარული გატანინებს ამას. ასევე როცა სიყვარულით შენ ქრისტესთან ახარ, შეჭირვებებს კი აღარ განიცდი. ახლა კი რატო არიან დამწუხრებული ჩვენი მორწმუნეები? იმდენი რაღაცეები დაადეს, რომ დაიტანჯნენ, რომელი დღე არის, იმას ზოგს ავიწყდება, რომელი დღე აბა სასწრაფოდ უნდა მიულოცონ, არის ერთი მილოცმოლოცო, ეს წესები ასეთი, ყველას უნდა დაუგზავნო. თავისებული პროპაგანდისტები არიან, თვითონაც არიციან, ვის ულოცავენ, რას ულოცავენ. მე კიდე რა გამკვირვებია, ჩემთან არიან პიროვნებები Facebook-ზე, რომლებმაც ასე თუ ისე იციან ჩემი ყველაფერი. დაწყებული ჭორებიდან სულ ყველაფერი დადებულია ჩემი YouTube-ზე. სულ ყველაფერი, მე არაფერი არ დამიმალია. დევს ყველაფერი. ეხლა ხო იციან რომ მე არა ვარ მართლმადიდებელი. მაინც ვიღაცა ინერციით გამომიგზავნის ვიღაცა ეს Facebook-ის, გილოცავთ ნინოობას, გამეღიმება, განამწყინდა. არაფერი, არ მოქმედებს ჩემს. გიმარ შედალოცილო. რა ვიცი, ან მე არ მიცნო. არა ვარ შენი ადრესატი და რა რიტუალებს ასრულებ. თან მართლმადიდებელი ხარ შენ და თან დაამატებს ყველა მართლმადიდებლებს ულოცავ ნინობას. მე ხო არა ვარ მართლმადიდებელი. აქედან შენ შეცდომას უშვებ. ისევე როგორც მე არ მიულოცავ აღდგომას მუსულმანს. თუ არ არის საჭირო ეგა. რა ვიცი, ეს რიტუალი ჩავატარო, არ წამს, არ ჯერა. არ თუ მუსულმანს, მე არ მიულოცავ აღდგომას და შობას, არა ქრისტიანს. არ არის საჭირო. და მე მიულოცავ ნამდვილად ქრისტიანს. აი რომ რაღაც გრძნობა აქვს, სიყვარული და თან უხარია ესა. როგორც დედას შვილის დაბადების დღეს რო ულოცავს, ისა რომელი დედას თქვა თავი დამანებე. უხარია რა. ასევე თუ არ გწამს და არ ჯერა რას მოცოდა, თან მე მართლმადიდებელი ვარ, ახლა რომ ყველა მართლმადიდებელს ულოცავ ნინოობას. ხო და მიულოცე მართლმადიდებელს. ტყუილა ახლა მისამართით შეგეშალა. ნაწყენი არა ვარ და არაფერი არ მომივა, მაგრამ შენმა იმან გამარკვირა რა, ასეთი უცოდინარი როგორ არის ადამიანი. არ იცი ვის რამ უნდა მიულოცო, ვის რა საჩუქარი მიართვა. ჩაატარა რიტუალი, იმიტომ რომ ღვთელი მოთხრა ყველას გაუგზავნეთ, გადარჩებით. აი ეს არის მეგობრებო, აი ფოკუსზე ნიკობა. ამიტომ ჩვენ რომ აი ამ იმაში არ მოყვეთ, ამ თამაში, განდგომა საჭირო და ქრისტიანი ხარ, ნიშნავს ჰაგიოსი ხარ, გამოყოფილი. წუთისოფლიდან გამოყოფილი, წუთისოფლის ორომტრელიდან რომ მიდის შენ განდეგი გვერდზე და ცხოვრება დაიწყე სხვა მიმართულებით. ქრისტიანული მიმართულებით და იმ გზაზე, ფართო გზაზე რომ მირახუნობდა ხალხი, აქეთ გადმოვიდა. და აირჩია ვიწრო გზით სიარული. ვიწრო გზა ხსნის გზა არის. ფართო გზა დაღუპვის გზა არის. და მაცხოვარი თუ გვიყვარს და ქრისტიანი ხარ, ნიშნავს ქრისტეს უნდა იცნობდე, მაშინ ქრისტეს სიყვარული დაადასტურე, მისი სიტყვების პატივისცემა და მოირგე. მისი სიტყვები კი უხვად არის ახალ აღთქმაში. უშუალოდ. მათე, მარკოზი, ლუკა და მთელი იოანე იესო ქრისტე ლაპარაკობს. ეს ერთადერთი სახარება მონოლოგზე აგებული.
პატარა გამონაკლისები არის პირველი 3:4. აბა ლუკასთან დიალოგებია და მთელი რიგი აქა და მათესთან. იოანე არის მონოლოგზე აგებული. იესო ლაპარაკობს სულ. მე-14, მე-15, მე-16, მე-17 თავი. ეს არის იესო ქრისტეს საუბარი. ნახეთ და იმას არ დაუჯეროთ. მესამე თავიდან რო იწყება მონოლოგია, ხო, ერთი კითხვაზე პასუხს ექცემს ნიკოდიმოსს. ეს ფანტაზია იყო მორწმუნე, ამის არ გიჯერა? მე რატომ ხარ ასე გაღიზიანებული? დარჩი შენ მართლმადიდებლობაში, კაცო. და გვაცალე ჩვენ პურისწყობა. დიახაც მე პურე ვარ და პურს ვაცხობ. პროვინციელებით რო გაივისო ქალაქ თბილისი და ქალაქელებმა ადგილი დაუთმეს მთავრობაშიც პროვინციელებს. და დაგვაჯდნენ თავზე ეს პროვინციელები. უნახავმა რა ნახავ და ეტაკნენ პირველი ფულის გოროებას, ხომ? ტელეშოუც დაიპყრო ამ სოფლიდან ჩამოსულა, თოხები დააგდეს, ძროხები მიატოვეს და ზოგი ბერად შევარ და ზოგი მონაზვნად შევარ და ზოგი ტელევიზორში შევარ და მიკროფონი დაიჭერა, იტყლარჭება და ეპატაჟური გამოხტომებით ამტკიცებს პროგრესულობას. ამ დროს რა დებილია რა და დეგენერატი. ამიტომ როგორ უნდა განუდგეთ ამას? კარგად შევისწავლოთ რეალობა, რომელშიც ცხოვრობთ. სადა ვართ, როგორ ვართ და რა უპირატესობა აქვს ქრისტიანულ მსოფლმხედველობას? უდიდესი. ეს არის ერთადერთი სწორი და ჭეშმარიტი. ამიტომ წიგნთან ყოველი ჩვენი მიახლოება, ამის მეშვეობით ხდება ჩვენი ცნობიერების ზრდა რწმენაში, არის სიხარული. ყოველი დღე მიახლოება. 10 წუთი იქნება, 20 წუთი იქნება, ამ თემაზე ვინც ლაპარაკობს, გვიფაქიზებს ეგ ყურს, ცნობიერება იზრდება და კარგად გვახედებს იმ რეალობაში, რომელშიც ცხოვრობთ. მოჩვენებითი პროგრესურობას დაგვანახებს, რომ პროგრესი კი არა, რეგრესია და არ გაგიტაცოთ წუთის სოფლის ცდუნებები იქნება ძალიან ბევრი. თან 21 საუკუნეს უფრო ძლიერი ხიბლი და ცდუნებები ახლავს, ვიდრე მე-17 საუკუნეს. გადახედეთ, გახვალ, გამოხვალ, გაიარეთ ქალაქში და ცდუნება მაღალ დონეზეა. აგრესიული სახეებიც, იმიტომ არის ჯიბეში ფული არ გიჭყავის და მაღაზია კიდე იქიდან გეჭყანება ნივთები, მიყიდე. შენ კიდე აგრესიული ხარ. არაფერია ვიღაცაზე უნდა დაიბოღმო. ნევროზები როგორ იმატა საქართველოში? რელიგიამ თავისებური ნევროზები წარმოშობა ისე ტყუილი გარდაწერეს რაძაძეს. ამიტომ გავხსნათ საქართველოში ნევროზების წყარო არის საპატრიარქო. ამიტომ რელიგიური საქართველო წარმოშობს ნევროზიან საზოგადოებას, აგრესიულს, რაც სახეზეა მეგობრებო. მადლობა ღმერთს ვილოცოთ ღმერთთან მიმართებაში, რომ ჩვენი ერი ქართულ ენაზე ქართველი ერიდანაც ქართულ ენაზე მოლაპარაკებიც ვიხილოთ მის სამეფოში 1000 წლიან მეფობას რო იქნება დასაწყისი ჩვენ ერთ დღეს და ასევე მარადისობაში. ღმერთი გვეუბნება იქნება ყველა ერიდან, ყველა ენიდან. და აგერ მოწმობთ ჩვენ ვინც ქრისტეს არ უარყოფს ბიბლიურ წიგნზე დაყრდნობით, აი ეს ჩაითვლება ეკლესიის წევრად და ქრისტიანებად. თუ ასეთი ბევრია ღმერთმა გვიმრავლოს ესეთი ხალხი, ქართულ ენაზე მოლაპარაკე ქრისტიანები, რომლებიც სოფლიო, აი ოჯახში, ქრისტიან ოჯახში შევა ვითარცა ერთი მიწიერი ქართული ტერიტორიიდან. ამას ვნახავთ, მართლმადიდებლობიდან გამორიცხული. არც ერთი მართლმადიდებელი იესო ქრისტესთან 1000 წლება არ იქნება. გამორიცხულია. მართლმადიდებლურ წმენაში გარდაცვლილი ადამიანი არც იქ მოხდება და არც მარადისობაში არ იქნება. იქნებიან ერთ ძალიან ცუდ ადგილზე. ხმამაღლა ვაცხადებ, არანაირი ყოველთვის გავიმეორებ. მართლმადიდებელი ვერ მოხდება იქ, გამორიცხულია. სხვაზე აღარ ელაპარაკი მუსულმანზე. აი ამაზე არ ელაპარაკი. ქრისტიანობას ვეხებით ჩვენ ახლა. ვერც კათოლიკები მოხდება იქ, გამორიცხულია. პროტესტანტებიდან ძალიან ბევრი ვერ მოხდება. ახლა უცნაური ვიღაცებს რა აგვიხირე კაცოს. მოხდება ის, ვინც ჭეშმარიტ ეკლესიის წევრი არის და ეს გასაკვები არის იმ შემთხვევაში, თუ მაქსიმალურად ბიბლიაზე დაყრდნობით ადამიანმა რწმენაში გაცოცხლება დაიწყო. ისე ამას უკუაგდებ, დაგიწუნებს ღმერთის. ბიბლია არ იცი. სახარებას არ იცნობ. რას გთხოვს ღმერთი? ცოცხალ ღმერთს არ იცნობ. ლოცვა ვის მიმართლაც არ იცი. სხვის კონსპექტებით ლოცულობ. და ეს მეუბნებო გამორიცხულია. მთელი კათოლიკური სამყარო, მართლმადიდებლური სამყარო, პროტესტანტული ლიბერალური სამყარო ვერ შევლენ, ვერა იქა გამორიცხულია. ამიტომ გაიწელა დროში ესა და ეკლესიის წევრებს ქრისტიანებს და ჩვენ ვიცოდეთ, ჩვენ ვართ, მე არც მართლმადიდებელი ვარ, არც კათოლიკე, არც ბუდისტი, არც პროტესტანტი. მე ვარ ქრისტიანი. არ გაუქრისტიანები ვარ არავის, არც პოლიტიკას, არც სახელმწიფოს. წიგნის წაკითხვის შედეგად ვიწამე ღმერთი იესო ქრისტე, გამაქრისტიანა სული წმინდამ. ვენაცვალე მის მართლსა და იესო ქრისტეს დიდი მადლობა, რომ ჩემი ცოდვები, ვიგინდა რა კაცის ცოდვები აიღო მან და რისხვა დაიტეხა მამა ღმერთისა და სიკვდილის პროცესში ეგეთ რისხვა მე ამარითა. მადლობა მას, ის არის ჩემი ფარი და მახვილი. ყველა თქვენთაგანს მე უსურვებ ფარად და მახვილად თქვენ ცხოვრებაში იესო ქრისტეს სიტყვა ყოფილიყოს და თავად იესო ქრისტე. მე ამით დავამთავრებ დღეს და დიდი მადლობა მოსმენისათვის. ღმერთმა ისმინოს ჩვენი ლოცვა, ღმერთი იყოს ჩვენთან და არის
და თვალყურიადევნოს მის სიტყვებს დამახინჯებას არ კონდეს ადგილი. თითოეულ ჩვენთან გაასწოროს ეს და დაგვახმაროს ადამიანები, ვინც შენიშვნას მოგცემს თუ გადაუხვიეთ ბიბლიურ ჭეშმარიტებებისგან. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ღმერთს და თქვენს მსმენელებს.